TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობისა, 27 ივნისია საქმიანი დილა BM Business Media საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად პირველზე მომდევნო 3 საათის განმავლობაში საინტერესო ნამბებს გვერდებათ. 26 ივნისის ვაჭრობის შედეგად კი ეროვნულმა ვალუტამ ახალ მწვერვალებს მიაღწია, ოღონდ ნეგატიურ კონტექსტში დოლარი გამყარდა და 2 ლარი და 85 თეთრი ღირს გამყარდა ევროც. ევროს ფასი 3 ლარი და 24 თეთრია. 2020 წლიდან კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარის ნაცვლად 5-კაციანი საბჭო ხელმძღვანელებს, რისთვისაც ბიუჯეტიდან დამატებით 965,000 ლარი გამოიყოფა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა ყაზახური ავიაკომპანია Air Astana-ს პრეზიდენტს შეხვდა. კომპანიაში ამბობენ, რომ მათი საქმიანობა საქართველოში წარმატებულია. უნგრული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Wizz კი ქუთაისის აეროპორტიდან 12 ახალ მიმართულებას ევროპისაკენ ამატებს. პირდაპირ ფრენები იქნება ისტორიაში პირველად ფინეთისა და შვედეთის მიმართულებით. საერთო ჯამში ქუთაისიდან ფრენები ევროკავშირის 39 მიმართულებით განხორციელდება. ევროპაში ქართულ ღვინოზე მოთხოვნა ძალიან გაზრდილია. სტატიას ამსათაურით გერმანული Deutsche Welle-ს რუსულ ენოვანი განყოფილება აქვეყნებს. ჟურნალისტი წერს, რომ გერმანიასა და ავსტრიაში რუსეთის როსპოტნებნაძორის მიერ შავსიაში შეყვანილი არაერთი ღვინო იყიდება. ყველაზე კონკურენტუნარიანი და მოთხოვნადი კი ქართულ ბაზარზე ალკოჰოლური სასმელია. Georgian Healthcare Group-ის სამედიცინო ტურიზმში აქტიურ ჩართვას აანონსებს. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი მომდევნო 5 წლის სამიზნე პრიორიტეტებთან დაკავშირებით აცხადებს და უმსხვილესი სამედიცინო და ფარმაცევტული კომპანია შემოსავლების ორნიშნა ზრდას უმიზნებს. ერევანში არბიტრაჟის სფეროში საქართველოს სომხეთის თანამშრომლობის პერსპექტივებს განიხილავენ. თბილისის მერის დაკვეთით დედაქალაქის მასშტაბით აეროფოტო და 3D რუკის შესაქმნელად საჰაერო გადაღებები მიმდინარეობს. ფრენებს ტენდერში გამარჯვებული ებრაული კომპანია ოფიკი საფრენი აპარატებით ქესნა 172 ახორციელებს. ავტომანქანის ფერის შეცვლის ვაუჩერის აღების მსურველებმა ტაქსის მძღოლებმა შესაბამის კომპანიას 10 აგვისტომდე უნდა მიმართონ, რაც შეეხება ფერის შეცვლას. ამის შესაძლებლობა მათ 1 ოქტომბრამდე ექნებათ. ბიზნეს გაერთიანებები ოქროს სიასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას კიდევ ერთხელ ითხოვენ და განცხადებით, რომელსაც ისინი აქვეყნებენ, აღნიშნავენ, რომ ფინანსთა სამინისტროსგან მათ ოფიციალური პასუხი არ მიუღიათ. ამდენი ღვინის გაშორდა ფერგანს და მაინც ვიძახი იმ ვინო ვერგას. ამდენი ღვინის გაშორდა ფერგანს სული დაუძლურდა ლამძინავს სასუნდა სიფხიზმის გორგილი ამღაროს. მე ამით ჩველი სულს, მე ამით ჩველი
ვერიდანს ამიტომ ვიძახი ვინმინო ვერიდანს ეს საქართველოა ულამაზესი ხედებით, სტუმართმოყვარე ადამიანებით, მრავალფეროვანი ბუნებით და უამრავი გამოწვევით, რომელიც ამ ქვეყანას აქვს. ეს ვიდეორგული, რომელსაც ახლა პარალელურად თვალს ადევნებთ, ლატვიელმა ბლოგერმა ალექსანდრა ალიმოვმა გამოაქვეყნა 20 წუთიან ვიდეობლოგში იმერეთის, აჭარის, სვანეთის ტურისტული ღირსშესანიშნაობებია წარმოდგენილი. ის ადგილებია, სადაც უნდა წახვიდეთ, სადაც ბევრი სტუმარი უნდა ჩამოვიდეს. ამისთვის კიდევ ბევრი უნდა გავაკეთოთ, ძალიან ბევრმა უნდა გაატაროს ზაფხული საქართველოში და იმედია ამაში ყველა ის აქტივობა შეიტანს წვრილს, რომელსაც საქართველოდან თუ მის ფარგლებს გარეთ მოხალისეები, ამ საქმის სპეციალისტები, სახელმწიფო და მედია საშუალებები ახორციელებენ. სად უნდა წავიდეთ? სწორედ ასეთი სათაურით გამოაქვეყნა Bloomberg-მა სტატია, რომელშიც მედია საშუალება მკითხველს საქართველოში მოგზაურობას ურჩევს და ქვეყნის სხვადასხვა კუთხეს აღწერს. სტატიაში წარმოდგენილია ტურისტული ადგილების ქართული კერძების და ღვინის ამსახველი ფოტოგალერეა. საქართველოს უძველესი აბრეშუმის გზის მნიშვნელოვან სავაჭრო მარშრუტზე მდებარეობს, რომელიც აღმოსავლეთს დასავლეთთან აკავშირებს. დღეს საქართველოს ვიზიტორებს მრავალფეროვან და დაუვიწყარ თავგადასავლებს თავაზობს. სამხრეთ კავკასიონის კალთებზე ტურისტებს ლაგოდეხის ეროვნულ პარკში შეუძლიათ ლაშქრობა. მოგზაურებს კი შეუძლიათ ეწვიონ თვალწარმტაც ქუთაის უმშვენიერეს თბილისს, რომელიც გამორჩეულია ღამის ცხოვრებით და მდიდარი კულტურით. თქვენ სამოგზაურო სიაში აუცილებლად უნდა მოხვდეს ვარძია. ეს არის ქალაქი გამოქვაბულში, გერგეტის სამება, მყინვარწვენთან მდებარე ტაძარი. ეს არის ადგილი, რომელიც ქვეყნის მდიდარი ლანდშაფტის დინამიურ სილუეტს ქმნის, აღნიშნულია სტატიაში. სტატიის ავტორი მკითხველს ხაჭაპურის და ხინკალის დაგემოვნებასაც ურჩევს. სტატიაში საუბარი ასევე ქართველების ხასიათზე. საქართველოს უდიდეს მრავალფეროვნებას ქმნის კულტურული საზოგადოება. ეს არის მხიარული, მეგობრული, ამაყი, მაგრამ უშუალო ხალხი. საქართველო არის როგორც ტრადიციული, ასევე მოდის მიმდევარი. თბილისი გამორჩეულია ფერადი სახლებით, გუმბათოვანი გოგირდის აბანოებით, ნეომავრიტანული სტილის ოპერის სახლით, თანამედროვე მშვიდობის ხიდით და ასე შემდეგ, წერს სტატიის ავტორი. და იქვე აღწერს საქართველოს სხვადასხვა ქალაქსაც. მაგალითად, ბათუმი არის საზღვაო ქალაქი კაფე-ბარებით, ძველი ელეგანტური შენობებით. აქ არის ევროპის მოედანი, თანამედროვე ამბანის კოშკი, ალისა და ნინოს ძეგლი. მცხეთას იუნესკოს მსოფლიოს კულტურული მემკვიდრეობის ადგილად გამოცხადებასაც არ ივიწყებენ. ერთ დროს აღმოსავლეთ საქართველოს სამეფოს დედაქალაქი გარშემორტყმულია ციხესიმაგრეებით და მონასტრებით. ნათქვამია Bloomberg-ში გამოქვეყნებულ სტატიაში. ასევე განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ქართულ ღვინოს, მის 8000 წლის ისტორიას და დამზადების წესს. ვაზის 500-ზე მეტი სახეობაა საქართველოში. კულტურული პირობებით, მთებით, ბუნებრივი წყლებითა და მინერალებით მდიდარი მდინარეებით გარშემორტყმული ვენახები ქართულ ღვინოს განსაკუთრებულ რეპუტაციას ანიჭებენ. ქვევრიც იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის სიაშია შესული, როგორც ღვინის დამზადების უწყვეტი ტრადიცია, წერს ჟურნალისტი ჯოანა ფეიტონი. საქართველოს შესახებ Bloomberg-ზე ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ მასშტაბური კამპანია დაიწყო. მათი ინფორმაციით, სარეკლამო კამპანია Bloomberg-ის მრავალმილიონიან აუდიტორიას ევროპაში, ახლო აღმოსავლეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ტურისტულ პოტენციალს გააცნობს. ტელეკომპანია Bloomberg-ს მსოფლიოს 70-ზე მეტ ქვეყანაში 433 მილიონი მაყურებელი ჰყავს. ჩვენს მაყურებლებს კი უნდა მოვყვეთ იმაზე, კიდევ რა უნდა გავაკეთოთ, კიდევ რაზე უნდა ვიშრომოთ, რომ ხილში არ ჩავარდეთ და ვიყოთ კონკურენტუნარიანები დანარჩენ მსოფლიოსთან. მშვიდობის საქმიანი დილა, მე ანა ვაპიაშვილი ვარ და მომდევნო 3 საათი მაქსიმალურად ვეცდებით, რომ საქმიანი იყოს. მიუხედავად იმისა, რომ საქმეს როგორც ჩანს 6-7-10 საათი გაურკვეველ საუბრებს ირჩევენ ისინი, ვინც ყველაზე საქმიანები უნდა იყვნენ და ვის საქმესაც ჩვენ უნდა ვაკონტროლებდეთ. საქმე კი ძალიან ბევრია, ძალიან ბევრი, თუნდაც იმიტომ, რომ რეიტინგში, რომელიც ახლა ნანუკა ჯოხაძემ უნდა გაგვაცნოს, საქართველოს კარგი პოზიციები ჰქონდეს. არადა აქ დიდად ვერ დავიკვეხნით. ამერიკულმა საკონსულტაციო კომპანია Mercer-მა ყოველწლიური რეიტინგი გაასაჯაროვა, რომელმაც საცხოვრებლად ყველაზე ძვირი ქალაქები გააერთიანა. Mercer-ის რეიტინგმა საერთო ჯამში 209 ქალაქი მოახოდრა ჩამონათვალში, სადაც თბილისი მხოლოდ 202 ადგილს იგავებს. აქ შემავალი ქალაქები ტრანსპორტის, საკვების, ტანსაცმლის, საყოფაცხოვრებო, კომუნალური და გასართობი მომსახურებების ხარჯების მიხედვით შეფასდა. უფრო მეტ დეტალს ახლა ანუკა გაგვაცნობს, რომელიც აქ მენდელის ეთერში გვერდება. ანუკა, დილამშვიდობისა. ანა, დილამშვიდობისა. Mercer-ის ძვირადღირებული ქალაქების რეიტინგის 10 ლიდერ ქალაქს შორის
აღსანიშნავია, რომ 8 აზიურია. მათგან უკვე მეორე წელია პირობლობას ჰონგ-კონგი არც ერთ ქალაქს არ უთმობს. მას კი ისეთი ქალაქები მოსდევს, როგორებიცაა ტოკიო და სინგაპური. კვლევის ავტორებმა საერთო ჯამში 500 ქალაქზე შეაგროვეს ინფორმაცია და ანა, როგორც შენაღნიშნე, რეიტინგმა 209 გააერთიანა. საცხოვრებლად 10 ყველაზე ძვირადღირებულ ქალაქს შორის მხოლოდ ერთი ევროპული ქალაქი, ციურიხი სახელდება, რომელიც მე-5 ადგილს იკავებს. კვლევის ავტორები ამგვარ შედეგს ცალკეული ქვეყნების ვალუტების დოლართან მიმართებაში გაუფასურებას უკავშირებენ, რამაც ამ ქვეყნების პოზიციები გარკვეულწილად შეასუსტა. მერსერის ექსპერტები იმასაც ამბობენ, რომ ერთ-ერთი ქვეყანა, რომელმაც ყველაზე მეტი პოზიციით გადაინაცვლა, თურქმენეთის დედაქალაქი აშხაბადია. აშხაბადი გასულ წელს 53 პოზიციაზე იყო. 2019 წლის მონაცემებით კი ეს ადგილი ის მე-7 ადგილს იკავებს. ამ ცვლილებებს ექსპერტები სავალუტო კრიზისს უკავშირებენ, რამაც იმპორტირებული საქონელი საგრძნობლად გააძვირა. ანუკა, შენ მანამდე ახსენე რეიტინგში მოხვედრილი ქალაქების ბოლო ათეულში საქართველოს დედაქალაქიც რომ არის დასახელებული. გვაძლევს თუ არა კვლევა იმის საშუალებას, რომ შევადაროთ მაგალითად სხვადასხვა პარამეტრების მიხედვით მოწინავე პოზიციებზე მოხვედრილ ქალაქებს თბილისი. ანა, როგორც მანამდე ვახსენეთ, რეიტინგი მერსერმა რამდენიმე პარამეტრის მიხედვით შეადგინა. მაგალითისთვის კინოსეანსზე დასაწყები ბილეთის ფასი ყველაზე ძვირი დაახლოებით $23 ამერიკული ლონდონშია. ხოლო ყველაზე იაფად კინოში წასვლას მეხიკოში შეძლებთ, სადაც ბილეთის ფასი დაახლოებით $4. თბილისში კი ეს ფასი 25 ივნისის ოფიციალური გაცვლითი კურსის თუ ვიმსჯელებ დაახლოებით $5.28. ყველაზე ძვირადღირებულ კაფეში კი ერთი ჭიქა ესპრესოს დაგემოვნება, ყველაზე ძვირი დაახლოებით $7 ჰონგ-კონგში ღირს. ყველაზე იაფი კი კოლუმბიის დედაქალაქ ბოგოტაში. აქ ესპრესო დაახლოებით $1.60 დაგიჯდებათ. რაც შეეხება თბილისს, ეს ფასი საშუალოდ $2.32. გადავიდეთ კვებაზე. სწრაფი კვების ობიექტში Big Mac მენიუს დაგემოვნება ყველაზე ძვირი ციურიხში ღირს. ამ შემთხვევაში კი მისი ფასი დაახლოებით $13 ამერიკული. ყველაზე ცოტას კი ამ კუთხით იოჰანესბურგში დახარჯავთ. აქ Big Mac მენიუს ყიდვა დაახლოებით $3 დაგიჯდებათ. რაც შეეხება თბილისს, Big Mac მენიუს ყიდვა ჩვენთან დაახლოებით $5.59 ღირს. და როგორია მონაცემები საწვავის მიმართულებით, სად ღირს საწვავი ყველაზე ძვირი და ყველაზე იაფი ამ რეიტინგში მოხვედრილი ქალაქებიდან? ანა, მერსერმა ამ სტატისტიკითაც გაგვანებივრა, მათი მონაცემებით 1 ლიტრის საწვავი ყველაზე ძვირი $2.02 ჰონგ-კონგში ღირს, ყველაზე იაფი კი ანგოლას დედაქალაქში ლუანდაში. 1 ლიტრი საწვავის შეძენას აქ დაახლოებით 40 ცენტად შეძლებთ. თბილისში კი 1 ლიტრი პრემიუმის შეძენა დაახლოებით 86 ცენტად შეიძლება. და ბოლოს კიდევ ერთი მონაცემი, რომელიც მერსერის კვლევარებმა გაითვალისწინეს, მამაკაცის ჯინსების ღირებულებაა. ჯინსები ყველაზე ძვირი $150 ამერიკული კეიპტაუნში ღირს. ყველაზე იაფად კი მეხიკოში გამოწვევით, აქ ჯინსების შეძენას დაახლოებით $42 შეძლებთ. თბილისში კი საშუალოდ მამაკაც ჯინსების შეძენა $51 ამერიკული უჯდება. მადლობა ანუკა, ტურიზმი ნამდვილად მნიშვნელოვანია, ნამდვილად და ცალსახად ერთ-ერთი პრიორიტეტული გამოწვევა იქნება, რომელიც უნდა ამ სეზონზე გადავლახოთ, თუმცა ტურიზმთან ერთად კიდევ ძალიან ბევრი თემა არის, რომელიც ასევე ტურიზმს უკავშირდება და ახლა სწორედ იმ თემაზე მინდა გადავიდე, რომელიც რამდენიმე დღის წინაც მინდოდა თქვენთვის მომეყოლა, არც თუ უკონტექსტოდ. რატომ ამასაც მიხვდებით? ეს არის საქართველოს სპორტებთან დაკავშირებული ამბები, აშენებულიც და ასაშენებელიც. დავიწყოთ და გადავხედოთ, ვის ეკუთვნის საქართველოს სპორტები და ასე ვნახოთ, ვინ აშენებს ანაკლიის სპორტს, ვის ხელშია საკუთრების თვალსაზრისით საქართველოს საზღვაო კარიბჭეები. მოკლედ, კორპორაცია ფოთის საზღვაო ნავსადგურის მფლობელი ჰოლანდიური კომპანია APM Terminals ფოთია, რომელმაც ფოთის სპორტი 2011 წელს შეიძინა. 2018 წლის 12 იანვარს APM Terminals ფოთს და ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმს შორის ხელი მოეწერა ურთიერთგაგების მემორანდუმს, რომელიც $100 მილიონ მეტი ინვესტიციის განხორციელებას ითვალისწინებს ახალი ნაყარი ტვირთების ტერმინალის მშენებლობაში. ახალი ტერმინალის აშენება APM Terminals ფოთის კუთვნილ მიწაზე განიხილება. ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმში ქართველი და უცხოელი ბიზნესმენებიც არიან გაერთიანებული. საქართველოს მხრიდან მაგალითად თამაზ ჩხიკვიშვილი არის ჩართული, რომელიც 2005 წლიდან დღემდე ფოთის საზღვაო ნავსადგურის მე-5 ტერმინალის გრძელვადიანი იჯარის მფლობელი ფირმის პარტნიორია. ამ წლის 7 ივნისს APM Terminals ფოთის გენერალურმა დირექტორმა კლაუს ლოურსენმა განაცხადა, არავინ ფიქრობს, რომ ქვეყანას ორი ღრმაწყლოვანი ნავსადგური სჭირდება, ამისთვის საკმარისი ტვირთი არ არსებობს. ამ განცხადებიდან ალბათ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ APM Terminals-მა რამდენიმე წლის წინ სწორად ვერ გათვალა ტვირთბრუნვის პერსპექტივა. 2017-2018 წლებში საქართველოს ნავსადგურებში გადამუშავებული ტვირთების წონა 14%-ით შემცირდა, თუმცა ამავე პერიოდში გადამუშავებული კონტეინერების რაოდენობა 38%-ით გაიზარდა და 454,000 ტეუს მიაღწია.
ამ წლის იანვარ-აპრილში 2018 წლის იანვარ-აპრილთან შედარებით კონტეინერების რაოდენობა 27% არის გაზრდილი. 10% არის გაზრდილი წონაში გამოხატული გადამუშავებული ტვირთების მოცულობა. ფოთის პორტში ნავთობპროდუქტების ტერმინალებს კომპანია პეტროგაზი ფლობს, რომლის 59%-ის მფლობელი რუსული სახელმწიფო კომპანია როსნეფტია. როსნეფტი ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზეც საქმიანობს, რითაც ის სავარაუდოდ არღოს საქართველოს კანონს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. ასევე ფოთის პორტში 8 ნავმისადგომს და ტერმინალს პეიჯ ჯგუფი ფლობს, პეიჯ ჯგუფში კი 9 კომპანია ერთიანდება, რომლებიც სხვადასხვა სახის მომსახურებას წევენ. კომპანიის მფლობელობაშია შეპს პეიჯ ჯორჯია. საჯარო რეესტრის ამონაწერის თანახმად კომპანიების წილები ასე ნაწილდება. ირაკლი თათეიშვილი 10%, თამაზ კაპანაძე 4%, ირაკლი კერვალიშვილი 38%, თეიმურაზ კერვალიშვილი 10% და ლაურა ლარიონი 38%. პეიჯ ჯგუფი 1992 წლიდან ფუნქციონირებს. რაც შეეხება შეპს პეიჯ ჯორჯიას, ის 2000 წელს არის დაარსებული. შეპს პეიჯ ჯორჯია სამშენებლო კომპანია და ის შემდეგი კომპანიების ჯგუფის შეპს პეიჯ შიპინგის 100%-ის წილის, შეპს სარფი ქასთომს ბროკერი 100%-ის წილით და შეპს პეიჯ ბათუმი ასევე 100%-ით და პეტრანსი 100%-ის წილის მფლობელობაშია. თამაზ კაპანაძე, რომელიც დღეს პეიჯ ჯგუფში 4%-ს ფლობს, კომპანიას მეტწილად 2010 წლიდან არის დაფიქსირებული. ის 2 წლის განმავლობაში 2010-დან 12 წლებში კომპანიის 7%-ის მფლობელიც იყო, 4%-მდე კი მისი წილი 2012 წლის მარტში შემცირდა. კაპანაძის მონაწილეობა სხვადასხვა სფეროში არ ფიქსირდება, გარდა პარტიისათვის შემოწირულობებისა, მასზე სხვა ტიპის ინფორმაცია ინტერნეტში არ მოიძებნა. ირაკლი კერვალიშვილი და ასევე პეიჯ ჯგუფის კომპანიების სხვა პარტნიორები, პარტია ქართული ოცნების მსხვილი შემომწირულები არიან. 2017 წელს მაგალითად კერვალიშვილმა ქართულ ოცნებას 60,000 ლარი და 2018 წელს სალომე ზურაბიშვილს ასევე 60,000 ლარი შესწირა. რაც შეეხება ლაურა ლარისონს, რომელიც კომპანიის ერთ-ერთი უმსხვილესი მეწილია. მისი სახელი ფიქსირდება პანამის დოკუმენტებში. ის 38%-ს ფლობს, როგორც გითხარით. კერძოდ, ლარიონი ფლობს წილს პანამაში რეგისტრირებულ Wellbridge Resources-ში კომპანია თბილისში ჭავჭავაძის 33 ნომერშია რეგისტრირებული. ლარიონი სხვა კომპანიის მეწილედ საქართველოში არც ერთ დოკუმენტში არ არის დაფიქსირებული. ის პეიჯ ჯორჯის მეწილე 2010 წლიდან გახდა. ამ პერიოდში კომპანიის 35%-ს ფლობდა, მალევე კი მისი წილი 38%-მდე გაიზარდა. პეიჯ ჯორჯიას 38%-ის წილის მფლობელმა ლარიონიმ 60,000 შესწირა ასევე ქართულ ოცნებას და სალომე ზურაბიშვილს 2017 და 2018 წლებში მიმდინარე არჩევნებში. TAs მონაცემებით მთლიანობაში კომპანიის ყველა მეწილემ 2017-2018 წლებში სახელმწიფო პარტიას და მის მიერ მხარდაჭერილ კანდიდატს 620,000 ლარი შესწირეს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მონაცემებით პეიჯ ჯგუფში შემავალი კომპანიების ერთ-ერთმა მთავარმა პარტნიორმა ირაკლი კერვალიშვილმა გასულ წელს ყოფილი გენერალური პროკურორისაგან ოთარ ფარცხალაძისაგან 2 მილიონ ლარად შეპს BSRC და DG Development-ის 100%-იანი წილი იყიდა. ფოთის პორტში წარმოდგენილი ასევე ჩინური კომპანიების ინტერესებიც. 2017 წელს მაგალითად ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის 75%-იანი წილის მფლობელი ჩინური კომპანია SEPS China Energy გახდა. ინდუსტრიული ზონის მუშაობა მნიშვნელოვნად არის დაკავშირებული ფოთის სპორტის ტვირთბრუნვაზეც. 2014-2016 წლებში SEPS-ის სწრაფად მზარდი კომპანია იყო, რომლის ბრუნვამაც 2016 წელს $40 მილიონ მიაღწია. თუმცა 2017 წელს ეს კომპანია ამ კომპანიის ერთ-ერთი ხელმძღვანელი პირი დააპატიმრეს, მას ბრალად ჩინური კომპანიის სასარგებლოდ აფრიკის ქვეყნების თანამდებობის პირების მოგრთამვა წაუყენეს. ასევე SEPS-ი იარაღით ვაჭრობისა და ირანის სანქციებისათვის თავის არიდებას ედავებიან. ზებნაშია კომპანიის დაფუძნებელი და ყოფილი ხელმძღვანელიც, რომელიც 2016 წელს საქართველოშიც იყო ჩამოსული და მაშინდელ პრემიერსაც შეხვდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კიდევ ორ პირს ასახელებს ჩინურ კომპანიასთან კვეთაში. ესენია პარტია ქართული ოცნების პოლიტიკური მდივანი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც თავის დროზე სწორედ ჩინური კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს მრჩეველი გახდა, მას შემდეგ რაც პრემიერის თანამდებობა დატოვა და ქართული ბიზნესმენი ვანო ჩხარტიშვილი, რომლის სახელს უკავშირდება მსოფლიოში
ერთ-ერთი უმსხვილესი ჩინური კომპანიის შემოსვლა ქვეყანაში. ჩხარტიშვილი 2016 წლის 3 ოქტომბერს დაფუძნებული საქართველოს ჩინეთის ეკონომიკურ-კულტურული განვითარების ცენტრის აღმასრულებელი დირექტორია. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატამ და საქართველოს ჩინეთის ეკონომიკურ-კულტურული განვითარების ცენტრმა ერთობლივი ინიციატივით დააარსეს ასევე საქართველოს ჩინეთის მეგობრობის ასოციაცია, რომლის საპატიო პრეზიდენტად 2016 წლის 18 ოქტომბერს CFC China Energy-ს აღმასრულებელი დირექტორიც აირჩიეს. ეს არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობის მიერ მომზადებულ მიმოხილვაში აღნიშნული. ეს რაც ეხება ფოთის სპორტს, თუმცა საქმიანდილოს მაყურებელმა სრულად უნდა იცოდეს, რომ ეს ყველაფერი აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც წლის დასაწყისიდან ანაკლიის სპორტის მშენებლობის საკითხი კვლავ გახურდა. ხო და სრული სურათისათვის ახლა გადავხედოთ, ვის ეკუთვნის ანაკლიის კონსორციუმი და ის ჯგუფი, რომელიც აშენებს ღრმაწყლოვან პორტს საქართველოში და ამ პორტის მშენებლობისათვის თანხების მოსაზიდად მე-6-ჯერ გაუგრძელდა ვადა ამ წლის ბოლომდე. ახლა ჩავიხედოთ, ვინ არიან ანაკლიის განვითარების კონსორციუმის მფლობელები. ანაკლიის განვითარების კონსორციუმი არის 2014 წელს შექმნილი გაერთიანება. მისი დამფუძნებლები კი მამუკა ხაზარაძე და კურტ კონტი არიან. კონსორციუმმა ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობის ტენდერში 2016 წლის დასაწყისშივე გაიმარჯვა. შეფასე ანაკლიის განვითარების კონსორციუმს სამეთვალყურო საბჭო მართავს და მასში შედიან საბჭოს თავმჯდომარე მამუკა ხაზარაძე, თავმჯდომარის მოადგილე ბადრი ჯაფარიძე, საბჭოს წევრი ნიდერლანდების მოქალაქე ბობ მეიერი და დიმიტრი აბდუშელიშვილი. კონსორციუმის გენერალური დირექტორი ლევან ახვლედიანია. ამასთან კონსორციუმს კიდევ 4 დირექტორი ჰყავს: ზურაბ ბიჩხაია, ვანდა კაკიაშვილი, რონი სოლბერგი და ანზორ მანსკავა. კონსორციუმის 99.9% სააქციო საზოგადოება ანაკლიის ჰოლდინგი ფლობს და 1/10% სახელმწიფო. ანაკლია ჰოლდინგის მმართველი ორგანო სამეთვალყურო საბჭოა და მისი თავმჯდომარე მამუკა ხაზარაძეა. თავმჯდომარის მოადგილე კი ბადრი ჯაფარიძე. წევრები დიმიტრი აბდუშელიშვილი და ბობ მეიერი არიან. ჰოლდინგის გენერალური დირექტორი ლევან ახვლედიანი გახლავთ. ანაკლიის განვითარების კონსორციუმში შედიან ასევე TBC ჰოლდინგი, კონტი ინტერნეშნალი, SSA მარინი, British Wondernet Express და G-Star. ეს ბულგარული კომპანია. ალბათ განმარტება არ არის ამაზე საჭირო, მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ, რომ TBC ჰოლდინგი რეგიონული საინვესტიციო და დეველოპერული კომპანიაა, რომლის ჯგუფის წარმომადგენელი ერთ-ერთი უმსხვილესი ქართული ბანკი TBC-ია. კონტი ინტერნეშნალი კი 1906 წელს დაარსდა და ის ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის განვითარებაზე დამხმარებლობს და პროგრამის მენეჯერია. ამასთან კონტი ინტერნეშნალი ანაკლიის განვითარების კონსორციუმის დამფუძნებელი, ძირითადი პარტნიორი და პროექტების დეველოპერიც გახლავთ. SSA მარინი არის ერთ-ერთი უმსხვილესი სანავსადგურო ტერმინალის ოპერატორი მსოფლიოში, რომლის სათავო ოფისიც სიეტლში მდებარეობს. კომპანია მსოფლიოს 5 კონტინენტზე 250-ზე მეტ ლოკაციაზე მუშაობს და წლიურად 27,200,000 კონტეინერს ემსახურება. Wondernet Express-ი საერთაშორისო კომპანია, რომლის ძირითადი საქმიანობაც ექსპორტ-იმპორტის ტრანსპორტირებაა ტვირთის, რკინიგზის საშუალებით და გადაზიდვა სხვადასხვა ტიპის სატრანზიტო გადაზიდვებით DZS ქვეყნებისა და ბალტიისპირეთში, კონკრეტულად კი საქართველოში, აზერბაიჯანში, ყაზახეთში, ლატვიაში, ლიტვაში, ტაჯიკეთში, თურქმენეთში, უზბეკეთსა და ესტონეთში. G-Star-ი, რომლის სათავო ოფისიც ბულგარეთში მდებარეობს, არაერთ ჩვილობილ კომპანიას ფლობს მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში. G-Star-ი ბიზნესის სხვადასხვა სფეროში ოპერირებს, რომელთა შორისაც არის საერთაშორისო სავალუტო ბაზრის ოპერაციები და ინვესტიციები უზრავი ქონების სფეროში. ეს რეალობაა დღეს. ასეთია ჩვენი საპორტო ბაზარი და ახლა რუსეთის მორიგი გაფართხალებისას ალბათ კიდევ უფრო მარტივად გასაგები და დასანახი გახდა, ვინ მეგობარია და ვინ მტერი. რატომ აქვს ოკუპირებულ ტერიტორიასთან ახლოს ამერიკული კომპანიის ინვესტიციას შეუფასებელი ღირებულება და რატომ არის პრინციპულად მნიშვნელოვანი ამ პროექტის ბოლომდე მიყვანა. საუბარ ყველა მხარისგან არსებობს და იმედია ასეც იქნება. წლის ბოლომდე კონსორციუმმა უნდა მოახერხოს და ის მოთხოვნილი თანხები და გარანტიები, რომელიც საერთაშორისო საფინანსო კომპანიებს აქვთ, მათ უნდა მობილიზაცია გაუკეთონ იმისათვის, რომ პორტი აშენდეს და თუ ყველაფერი ამ 6 თვეში ჩაეტარა, მაშინ როგორც კონსორციუმის წარმომადგენლები ამბობენ, მაშინ დათქმული ვადები შესაძლოა გადასახედი აღარც გახდეს. ახლა უკვე ბიზნეს სიახლეებზე გადავიდეთ და იმაზე, რაც უკვე მოხდა. ესტონურმა მედიამ ბათუმში ევროპის ყველაზე სწრაფად და ტურისტულ მიმართულებებს შორის დაასახელა. ბიზნესის კონკურენციის სააგენტოსგან კონცენტრაციის ნებართვის მისაღებად კი შესაძლოა საქმის განხილვის საფასურით დაწესდეს. პარლამენტის წევრი რომან კაკულია კონკურენციის შესახებ კანონში ცვლილებებს ითხოვს. შესაბამისი საკანონმდებლო წინადადება კი უკვე პარლამენტშია წარდგენილი. ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას ინფორმაციით ამ ეტაპზე ქუთაისის აეროპორტის პრივატიზაციის საკითხი არ განიხილება. თურნავას შეფასებით აეროპორტის სახელმწიფო საკუთრებაში ფლობა მიმზიდველი ფასების არსებობის საშუალებას იძლევა.
2019 წლის მაისში წინა თვესთან, ანუ აპრილთან შედარებით საქართველოს კომერციულ ბანკებში განვითარებული დეპოზიტები, განთავსებული დეპოზიტები 87 მილიონი ლარით გაიზარდა. უცხოურ ვალუტაში განთავსებული დეპოზიტები კი 554 მილიონი ლარით. ხოლო ლარში განთავსებული დეპოზიტები 402 მილიონ ლარიან ზრდას აჩვენებს. შედეგად მაისის ბოლოს დეპოზიტების დოლარიზაციის კოეფიციენტმა 62.6% შეადგინა. აპრილის ბოლოს დოლარიზაცია 62.8% იყო, ხოლო ერთი წლის წინ ის 62.7%-ზე ფიქსირდებოდა. ჯამში უცხოურ ვალუტაში 15 მილიარდ 700 მილიონი ლარის და ლარში 9.5 მილიარდი ლარის დეპოზიტებია განხორციელებული. 2018 წლის 1 ივნისთან შედარებით 2019 წლის 1 ივნისს ლარში განთავსებული დეპოზიტები 1.5 მილიარდი ლარით არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში დეპოზიტები 256 მილიონი დოლარით. 2019 წლის 1 ივნისის მონაცემებით დოლარში განხორციელებულ დეპოზიტებზე საშუალო წლიური საპროცენტო განაკვეთი 3%-ია. ერთი წლის წინაც 3% იყო. ლარში განხორციელებულ დეპოზიტებზე საშუალო წლიური საპროცენტო განაკვეთი კი 7.8%-ია. დღეისთვის ერთი წლის წინ ის 8.4% იყო. 2019 წლის მაისში წინა თვესთან შედარებით, ანუ ისევ აპრილთან შედარებით, საქართველოს კომერციული ბანკების მიერ ლარში გაცემული სესხების მოცულობა 262 მილიონი ლარით, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები 85 მილიონი დოლარით გაიზარდა. ლარის კურსის გაუფასურების გამო ლარში გამოსახული უცხოური ვალუტით სესხები 704 მილიონი ლარით არის გაზრდილი. 1 ივნისის მდგომარეობით კი ორივე ვალუტაში ერთად 27 მილიარდ 900 მილიონი ლარის სესხებია ბანკების მიერ გაცემული. აქედან 12 მილიარდ 100 მილიონი ლარში გაიცა. მაისში ბანკების მიერ გაცემული სამომხმარებლო სესხები 43.5 მილიონი ლარით გაიზარდა. ზრდა ძირითადად ლარში გაცემულ გრძელვადიან სესხებზე მოდის. ბოლო ერთ წელიწადში ლარში გაცემული სესხები 1.7 მილიონი ლარით არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები 511 მილიონი დოლარით. საერთო სესხებში უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების წილი არის 56.9%-ზე დაფიქსირებული. ერთი წლის წინ ეს მაჩვენებელი კი 54.9% იყო. 2019 წლის მაისში აპრილთან შედარებით ლარში გაცემულ სესხებზე საშუალო წლიური საბაზრო საპროცენტო განაკვეთი 1/10 პუნქტით გაიზარდა და 14.8% შეადგინა. უცხოურ ვალუტაში გაცემულ სესხებზე კი მაისში განაკვეთი უცვლელი დარჩა და ის 7.3%-ია. საქართველოს საფინანსო ბაზარზე ბოლო ერთი წლის განმავლობაში რეგისტრაცია 14 მიკროსაფინანსო ორგანიზაციას გაუქმდა. ამასთან ერთი ერთეულით შემცირდა არასაბანკო სადეპოზიტო დაწესებულება. კომერციულმა ბანკებმა კი დამატებით 9 სერვის ცენტრი გახსნეს. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით წინა წლის მაისთან შედარებით ბაზარზე მიკროსაფინანსოების რაოდენობა 73-დან 58-მდეა შემცირებული და დღეს ქვეყანაში ჯამში 58 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ოპერირებს. ამასთან ბოლო ერთი წლის განმავლობაში გაიზარდა კომერციული ბანკების სერვის ცენტრებიც. 2018 წლის მაისის მონაცემებით თუ კომერციული ბანკები სულ 791 სერვის ცენტრით მუშაობდნენ, წელს მაისში მათი რაოდენობა უკვე 800 იყო. რაც შეეხება ფილიალების რაოდენობას, 2019 წლის მაისში 134 ერთეული ოპერირებს, ისევე როგორც 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში. ასევე ერთი წლის განმავლობაში 3-დან 2-მდე შემცირდა არასაბანკო სადეპოზიტო დაწესებულებების რიცხვი, საანგარიშო პერიოდში 204 ერთეულით შემცირდა ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რაოდენობაც. მესხი ფერმერები ცდილობენ საკუთარი პროდუქცია იმ სტანდარტებს მიუახლოვონ, რასაც ევროპის ბაზარი და შესაბამისი კანონმდებლობა ითხოვს. მესხეთიდან ევროპულ ბაზარზე გასასვლელად პერსპექტივა რამდენიმე პროდუქტს აქვს, მათ შორის თაფლს, სტაფილოს, ყველს და ღვინოს. რა პერსპექტივა აქვს მესხურ პროდუქციას ევროპულ ბაზარზე, მას შემდეგ რაც 2014 წელს საქართველოს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას ხელი მოაწერა, საუბარი დაიწყო ევროპის ბაზრისა და მისი პერსპექტივების შესახებ. უკვე მეხუთე წელია ფერმერები ცდილობენ საკუთარი პროდუქცია იმ სტანდარტებს მიუახლოვონ, რასაც ევროპის ბაზარი და შესაბამისი კანონმდებლობა ითხოვს. მათ შორის მოთხოვნებში არის უვნებლობა, ხარისხობრივი მაჩვენებლები, ეტიკეტირება და ერთგვაროვანი პროდუქტის დიდი ოდენობა. ის ძირითადი მაჩვენებლები, რომელთა დაკმაყოფილების გარშეც ფერმერებს ფართო ასპარეზზე გასვლა უჭირთ, თუმცა ევროპა და შესაბამისი კანონმდებლობა ამ მაჩვენებელთან ერთად გაცილებით მეც მოითხოვს.
ავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, ყველა აბრეს შეიცვლება, სადაც სოფლის დასახელება შეცდომით არის დაწერილი. სამუშაოები კი 1 ივლისიდან უნდა დაიწყოს. გარდა ახალქალაქისა საავტომობილო გზების დეპარტამენტში სამხრეთის კარიბჭესთან თქვეს, რომ რეგიონის მასშტაბით წარწერები ყველა იმ აბრაზე იქნება ჩანაცვლებული, სადაც შეცდომით წერია როგორც შეცდომით წერია დასახელება, რომლებიც დეპარტამენტის ბალანსია ამ დრომდე აღრიცხული. ევროპაში ქართულ ღვინოზე მოთხოვნა ძალიან გაზრდილია. სტატია ამსათაურით გერმანულმა Deutsche Welle-მ რუსულ ენოვან განყოფილებაში გამოაქვეყნა. ჟურნალისტი წერს, რომ გერმანიასა და ავსტრიაში რუსეთის როსპოტებნაძორის მიერ შავსიაში შეყვანილი არაერთი ღვინო იყიდება. ყველაზე კონკურენტუნარიანი და მოთხოვნადი კი ბაზარზე ქართული ალკოჰოლური სასმელია. ქართული ღვინის ხარისხით, რომელსაც რუსეთში იწუნებენ, ევროპაში აღფრთოვანებულები არიან, აღნიშნავს რეპორტიორი. გამოცემამ ევროპელი მეღვინეებიც გამოკითხვა. პროფესიონალი სომელიები ამბობენ, რომ ქართული ღვინის ხარისხით არანაირი პრობლემა არ აქვს, როგორც ჟურნალისტ ფრანკფურტის ღვინის მაღაზიათა ქსელის მეპატრონემ განუცხადა, საქართველოდან იმპორტირებული ღვინის ხარისხი მუდმივად ლაბორატორიულად მოწმდება და ყოველ ჯერზე დგინდება, რომ მას უმაღლესი ხარისხი გააჩნია. არაფერი შეცვლილა საქართველოში რუს ტურისტებს ისევ ელიან. ამსათაურით კი სტატია რუსულმა მედიამ გაავრცელა. ლაიფის გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა ბათუმში, როგორც გამოცემასთან საუბარში. რუსი ტურისტები ამბობდნენ, მათ საფრთხე არ ემუქრება და საქართველოში შესანიშნავად ისვენებენ. ქართველი რესპონდენტები კი ამბობენ, რომ რუს ტურისტებს არაფერს ერჩიან და მათ საქართველოში ელოდებიან. ამასობაში რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით ავიაბილეთების ღირებულება 1/13-ით გაიზარდა. ამასთან დაკავშირებით უკვე RBK-მ სამოგზაურო სერვისების მიერ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე დაწერა. ექსპერტებმა რუსეთის ქალაქებიდან საქართველოს მიმართულებით ავიაბილეთებზე მოთხოვნა შეისწავლეს და აღმოჩნდა, რომ ბილეთების ფასი საშუალოდ 34%-ით არის გაზრდილი. 1-დან 7 ივლისის პერიოდში ყველაზე იაფი პირდაპირ ავიაფრენის ფასმა 315 ლარი შეადგინა, ანუ 7000 რუბლი, ტრანზიტულის ფასი კი 430 ლარი, ანუ 9500 რუბლი იყო. პოპულარული ესპანური გამოცემა El Español საქართველოს შესახებ აქვეყნებს მორიგ სტატიას, სათაურით საქართველოს სტუმართმოყვარე და თბილი ქვეყანაა. სტატია საქართველოს ტურისტულ პოტენციალს ეძღვნება, ავტორი კი საუბრობს თბილისის ღირსშესანიშნაობების, ტურისტული მარშრუტების, ისტორიული უბნებისა და არქიტექტურის შესახებ. ყურადღება გამოხულებულია ასევე საუკუნოვან ტრადიციებზე და სტუმართმოყვარე ხალხზე. სტატიის ავტორი ტურისტებს კულტურული ძეგლების, განსაკუთრებით კი უფლის ციხის უნიკალური არქიტექტურის დათვალიერებას ურჩევს. ბათუმი ევროპის ყველაზე სწრაფად მზარ ტურისტულ მიმართულებებად არის დასახელებული. ამასთან დაკავშირებით უკვე ესტონურმა მეჰელემ დაწერა სტატია და იქვე აღნიშნა, რომ შავი ზღვის პირას მდებარე ქალაქმა ეს ტიტული ივნისში მიიღო. ბათუმში დამსვენებელს საშუალება აქვს დაისვენოს სანაპიროზე, დალიოს ხარისხიანი ღვინო და მიირთვას უგემრიელესი კერძები. ასევე გაისერნოს ულამაზეს ქუჩებში. ეს ქალაქი იაფი და პოპულარული ტურისტული მიმართულებაა, წერს სტატიის ავტორი. ესტონური გამოცემის ცნობით, ბათუმთან ერთად ევროპის ყველაზე მზარდი ტურისტული მიმართულების წოდებისთვის იბრძოდა ბაქო, კუტნა-ჰორა, ლუბლიანა, იტალიური მატერა და სოფია. ვიდრე ქართული სახლები Airbnb-ზე სრულად დაიტვირთება და ის მცირედი კლება, რომელიც ამ დღეებში დაფიქსირდება, ისევ აღდგება. ნახლა Airbnb-ის ძალიან საინტერესო მიმართულებაზე უნდა მოგიყვეთ. Airbnb-მ რამდენიმე დღის წინ ახალი სერვისი Airbnb Luxi ჩაუშვა, რომლის დახმარებითაც მილიარდერები თავიანთი ვილების და კერძო კუნძულების გაქირავება შეძლებენ. ინფორმაცია სააგენტო Bloomberg-ი აქვეყნებს და ძვირადღირებული დასვენებისათვის რამდენიმე ვარიანტსაც თავაზობს მსურველებს. უფრო მეტ დეტალს ახლა ნანუკა ჯოხაძე სიუჟეტიდან შევიტყობთ. Airbnb Luxi. ასე ქვია ახალ სერვისს, რომელიც Airbnb-მ 25 ივნისს ოფიციალურად ჩაუშვა. ახალი სერვისი მომხმარებლებს პირადი მენეჯერის საშუალებით მთლიანი ტურის დაგეგმვის შესაძლებლობას მისცემს, რომელშიც როგორც მგზავრობა, ისე განთავსების ადგილი და იქ არსებული პერსონალის მომსახურებაც შედის. და მაინც, რას გვთავაზობს Airbnb Luxi? მოდით სულ რაღაც 2 წუთით ერთად ვიმოგზავროთ და ის ადგილები დავათვალიეროთ, რომლებიც ონლაინ პლატფორმაზე უკვე განთავსდა.
იამაიკის კუნძულ ორკაბესაზე არსებული ფლემინგების ვილა ერთ-ერთია, რომელიც Airbnb Luxe-ზე უკვე განთავსდა. ეს სწორედ ის ადგილია, სადაც იან ფლემინგს ჯეიმს ბონდის ნოველების ინსპირაცია გაუჩნდა. 5 საძინებელი პირადი აუზი, იოგა და სპა დარბაზები. ამ მომსახურებებით სარგებლობა ერთ ადამიანს ერთი ღამე 4455 ამერიკული დოლარი დაუჯდება. თუმცა ერთი შეზღუდვით. ფლემინგების ვილის დაქირავების შემთხვევაში ადგილზე მინიმუმ 3 დღე მაინც უნდა გაჩერდეთ. Airbnb Luxe საფრანგეთშიც გამოგზაურებს. თუ გრძელვადიან შვებულებაში მიდიხართ, ეს ვარიანტი ნამდვილად თქვენთვისაა. 30 დღის გატარება საფრანგეთში კოტ-დ'იზურის 9 საძინებლით აღჭურვილ ვილაში ერთ ადამიანს 13265 ამერიკული დოლარი დაუჯდება. ეს ის ადგილია, სადაც სრულფასოვნად დასვენებას ნამდვილად შეძლებთ. იდეალურ გარემოს კი თქვენთვის პირადი შეფზარეული და მომსახურე პერსონალი უზრუნველყოფს. 7 დღით 146,000 ამერიკულ დოლარად ქირავდება კერძო კუნძული ნუკუტეპიპი, რომელიც საფრანგეთის პოლონეზიაში მდებარეობს. კუნძული აერთიანებს როგორც რამდენიმე სახლს, ისე ბუნგალოებს. პალმების ხეივანი კი ამ გარემოს კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის. მომსახურე პერსონალი კი, რომელიც ადგილზე დაგხვდებათ, მოიცავს შეფზარეულს, ექიმს, მენეჯერებსა და თერაპევტებს. როგორც Bloomberg-ი წერს, ეს ადგილი საუკეთესოა სხვადასხვა ღონისძიებების დასაგეგმად. 25 ივნისის შემდეგ ვებგვერდზე 2000-მდე ახალი შეთავაზება გაჩნდა. მათგან კი ყველაზე ძვირადღირებული სპასი ერთი კვირის განმავლობაში $1,000,000 ამერიკულ დოლარსაც კი უტოლდება. არ მგონია ასეთ ადგილზე მოხდრილებისათვის ამინდი გადამწყვეტი მნიშვნელობის იყოს, მაგრამ ალბათ ამინდიც არ იცვლება და ზუსტად ისეთია, როგორც კადრებში ჩანდა, მაგრამ ჩვენს რეალობას რო დაუბრუნდეთ, ამინდიც მნიშვნელოვანი იქნება დღის დასაგეგმად და მოდი გადავხედოთ, როგორ ამინდს უნდა ველოდოთ სხვადასხვა ქალაქში. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვაცნობებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან შესაძლოა იყოს სეტყვაც. იქ როლებს ცვალებადი მიმართულების ქარი, რომელიც ელჭექის დროს ზოგან შესაძლოა გაძლიერდეს კიდეც. სოხუმში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 28 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში 27 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ქობულეთში და სამივე შემთხვევაში ხანმოკლე წვიმა ელჭექით ნავარაუდები. ისევ როგორც ქუთაისში, ზუგდიდში, ანაკლიასა და ოზურგეთში. რაც შეეხება ტემპერატურულ მაჩვენებლებს, ქუთაისში 30 გრადუსს ველოდებით, ზუგდიდსა და ანაკლიაში მაქსიმუმ 29 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ოზურგეთში 32 გრადუსი იქნება, ონში 30 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. გორში 33 გრადუსი იქნება და დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსალოდნელი. ცხინვალში 32 გრადუსი დაფიქსირდება, 36 გრადუსს მიაღწევს მარნეულსა და რუსთავში დღის განმავლობაში ტემპერატურა, ახალციხეში კი 29 გრადუსია მოსალოდნელი. ბორჯომში 30 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 24 და ახალქალაქში 25, სტეფანწმინდაში 22 გრადუსი დაფიქსირდება, თელავში კი 34 გრადუსია ნავარაუდები. დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმის და ელჭექის ფონზე. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსალოდნელი და იქ როლებს ცვალებადი მიმართულების ქარიც, რომელიც ელჭექის დროს შესაძლოა გაძლიერდეს კიდეც. ჰაერის ტემპერატურა მაქსიმუმ 35 გრადუსი იქნება. აი ესეთი საკმაოდ ცხელი დღე გველოდება დედაქალაქში და არა მხოლოდ თბილისში. საინტერესო დღეს გისურვებთ და ეს საინტერესო დღე აუცილებლად საქმეად უნდა დაიწყოს. პირველ სტუმრებს კი პირველი რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. This way, kids. Keep in line. Be careful. Don't touch the exhibits. Pirosmani's paintings were influenced Pirosmanis by the ნახატებში social მკაფიოდ იგრძნობა conditions მისი of his თანამედროვე time სოციალური and place. მდგომარეობის გავლენა. There are many works about children, მაღაზიის მეპატრონეებს, workmen, მუშებს and noblemen groups. პიროსმანს უყვარდა ბუნება და სოფლის. That's why he rarely employed city landscapes. Usually, Pirosmani painted უახლესი ტექნოლოგია სილქნეტისგან, ჯეოსელის ყველაზე სწრაფი 4.9G მობილური ინტერნეტი. უწყვეტი კავშირი იმისთვის, რომ გაიგო მეტი ყველგან სადაც ხარ. Unlike other artists, Nico didn't aim at a pure imitation of the nature. მოემზადე ზაფხულისთვის. გამოიწერე სასურველი ნივთები ამერიკიდან მალეოს დახმარებით და ისარგებლე უფასო საკურიერო სერვისით. შოპინგი მალეოსთან ერთად უკეთესია. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. კარგი სარეცხი მანქანა არაფერია კარგი სარეცხი ფხვნილის გარეშე. საქართველოს ერთ-ერთი წამყვანი სარეცხი მანქანა კი უბრალოდ წარმოუდგენელია ევროპის ნომერ პირველი სარეცხი საშუალების გარეშე. შეიძინეთ ბეკოს სარეცხი მანქანა ბეკოს ნებისმიერ მაღაზიაში და მიიღეთ არიელი საჩუქრად. არიელი და ბეკო ხარისხის კომბინაცია. აქცია Nova-ში. მეტალოგრამიტის და პროფილირებული ფენილის სახურავი ხაოიანი ზედაპირით 9.90-დან. ლამინირებული იატაკი 12.90-დან. კერამიკული ფილა 9.90-დან. სამზარეულო სონგანი 18 ლარიდან. პოლიეთილენის 100 ლიტრიანი ავზი 69 ლარიდან. Nova იყიდე პირველისგან. თუ მას არ შეუძლია აკვეთ ყოველ ნაბიჯში, დისკრით შეუძლია. მისი მოქნილი დიზაინის და კომფორტის დამსახურებით არაფერს გრძნობს სისუფთავის გარდა. საოცარი სისუფთავი შეგრძნება. დისკრეტი. იმოგზაურეთ სიყვარულით. Love Travel-თან ერთად. გიორგი, არ შეეხო. გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობებისგან პლუსზე. ასილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. ახალი Head & Shoulders-ი Derma & Pure ფორმულა არ შეიცავს პარაბინებს, ებრძვის ქავილს, ხიმიანობას და სიმშრალეს. Head & Shoulders-ი 100%-მდე დაცვა ქერტლისგან.
თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, იქნებ მოგინდეთ წინ რომ სახლი დგას. ფიქრობთ, ვინმე რომ ძეგლი დამიდგას. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ, იქნებ ის გინდათ სხვას რაც არ აქვს. სურვილებსაც ხომ ბოლო არ აქვს. 1000 ლარსაც თუ სურვილებში თვლით ყოველ თვის ბოლოს 25 წლით მიდით ინატრეთ რაც გულსწადია ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდათ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის მტრედი ბარათის გათამაშებაში, რომელშიც თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 5ჯერ 10000, 25000, 50000 ლარი და ერთგულების ჯილდო 1000 ლარი ყოველთვე 25 წლის მანძილზე, ანუ 300000 ლარი. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი, უნიკალური, დაუმწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით, მხოლოდ ბარამბოსგან. გალფში იტალიური ზაფხული დაიწყო. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 25 ლარის საწვავის შენაძენზე მიიღეთ გათამაშების 1 ელექტრონული ბილეთი. 3 თვის განმავლობაში მოიგეთ 3 Fiat 500, 9 Vespa მოპედი და 3 საგზური იტალიაში. გამარჯვებულები კი ყოველი თვის ბოლოს პირდაპირ ეთერში გამოვლინდებიან. შენი გზაც რომში მიდის. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. წერტი ასე ქვია მაღაზიას, ქართული წარმოების პროდუქციის ახალ მაღაზიას ყალტოფოს ქუჩაზე, რომელიც სულ ახლახანს გაიხსნა და რომელიც მომხმარებელს კომპანიის აგროქიზიყის და მისი პარტნიორი ფერმერების მიერ წარმოებულ პროდუქციას თავაზობს. ნატურალური ფერმერული მეურნეობის პროდუქციის სიახლეები კი ძალიან ვეცადეთ, რომ თქვათ მაღაზიიდან შემოგვეთავაზებინა გუშინ, მაგრამ ისე გამოვიდა, რომ ორი გონაშვილის სტუმრობა მაინც სტუდიაში უნდა შემდგარიყო და მას ვისლობთ ახლა ჩვენ სტუმრებს საქმიანი დილის ეთერში. ძალიან კარგი ამბები უნდა მოგვიყვნენ და ჩვენთან ერთად არიან ბექა გონაშვილი, წერტის დაფუძნებელი და ბიძინა გონაშვილი, ასევე წერტის დირექტორი. ვიხდოვთ, რომ ძმები გყავს დღეს სტუდიაში. ძალიან საინტერესო ბიზნესი. ბექა ჩვენი მაყურებელი ძალიან ბევრი მიმართულებით იცნობს, მაგრამ ეს არის სიახლე შენს ბიზნესში, ბექა. რატომ გადაწყვეტეთ, რომ ამ მიმართულებით წასულიყავით, გადასულიყავით უკვე უშუალოდ თქვენ საცალო ბიზნესის მიმართულებით და მე მინდა რომ უკვე ბიძინა მომყვეს კონცეფციის შესახებ, რომელსაც ეს მაღაზია ატარებს. გამარჯობათ, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს და მსმენელებს. ზოგადად ჩვენი საქმიანობა დაახლოებით 4 წლის განმავლობაში დაკავშირებული იყო ფერმერებთან და ფერმერულ მეურნეობების ასე ვთქვათ მიწოდებასთან იმ საშუალებებს რაც ჭირდებათ. ეს არის ვეტერინარია, ვეტერინარი სერვისი, ეს არის ვთქვათ ჯიშების გაუმჯობესება და ასევე საკვების წარმოება. აქედან გამომდინარე, ის ადამიანები, რომლებიც ჩვენთან იყვნენ დაკავშირებულები და ასე ვთქვათ მივეცით საუკეთესო რაღაც შედეგი მივეცით. ხშირად გქონდათ მე რა თქმა უნდა პრობლემა რეალიზაციაზე და სხვა მსგავს საკითხები იყო რა. რადგანაც გადავწყვეტეთ რომ ჩვენ თვითონ შევსულიყავით საცალო გაყიდვის წერტილი გაკეთებული იყო და აქედან წარმოვიდა რა თქმა უნდა წერტის იდეაც. უბრალოდ აქ მთავარი და ესეთი გამორჩეული არის რომ ის ფერმერებთან ჩვენ თანამშრომლობთ უკვე რამდენიმე წელია, გვაქვს ის ურთიერთობები ამ ადამიანებთან, ვიცით რა აწარმოებენ, როგორ აწარმოებენ, მით უმეტესად ჩვენ საკვებზე აწარმოებენ, ან თქვა ჩვენი ვეტერინარი სერვისი ემსახურება მათ, ასე თქვა მათი ყოველდღიური არსებობა რითი სულხმობენ, ვიცით ხო? შესაბამისად, მე ჩვენ გვინდა რომ ანალოგიურად იმას, რაც ჩვენ შვილებს და ჩემ საკუთარ ოჯახს მოგვახმარ, შესაბამისად თავაზობთ იმასაც, რასაც მაშინ დარწმუნებული ვართ. სამწუხაროდ დღეს საქართველოში შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ უჭირს მას კარგი პროდუქტის რეალიზაცია, ესეც საკითხია და ესეც პრობლემაა. არის ხშირად როცა პროდუქციას აწარმოებენ, წინიდან ძალიან ადვილად, მაგრამ ძალიან არა სანდო პროდუქციას აწარმოებენ. ამიტომ ჩვენ ვეცადეთ რომ გავუკეთებინა
ასე ვთქვათ, ორივე ჩვენს მიერ რამდენიმე წლის განმავლობაში დაგროვილი ის გამოცდილება შეგვეხმარებინა იმასთან, რომ მომხმარებლისთვის უკვე თბილისში მიგვეწოდებინა ეს პროდუქცია. მომხმარებელთან ურთიერთობაზე აუცილებლად კიდევ გავაგრძელებთ, მაგრამ ახლა ბიზნეს მინდა ვკითხო, წყალტუბოს ქუჩაზე მოსული მომხმარებელი უკვე რას ახვედრებთ მათ და რატო უნდა იყოს საინტერესო მათთვის, რომ მოვიდეს ერთ კონკრეტულ ადგილას კონკრეტული პროდუქტის შესაძენად ან რამდენიმე დასახელების პროდუქტის შესაძენად? ჩვენი კონცეფცია შედგება ორი ძირითადი ბლოკისგან, ასე ვთქვათ. ერთი არის, სადაც მომხმარებელი ხედავს თუ სად არის, ანუ როგორ არის განლაგებული ეს ხორცი და ეს კარგად აღიქვავს ადამიანი ამას, რომ ყველაფერი არის ძალიან სუფთად და ისეთ გარემოში, ანუ ჩვენ რომ არაფერს არ ვმალავთ, ასე ვთქვათ, და ასევე არის მარჯვნივ თუ არ ვცდები სურათ გამოჩნდება კიდეც მასში რა ქვია სიუჟეტში ნახევარფაბრიკატების წარმოება. ნუ რატო შევაჩერეთ ნახევარფაბრიკატებზე ყურადღება, იმიტომ რომ დღეს თბილისში, საქართველოში საკმაოდ მოთხოვნადი არის ნახევარფაბრიკატები, სახში საჭმელს მე მგონი ძალიან იშვიათად ანუ აღარ აკეთებენ ისეთ სიხშირით და გვინდოდა რომ ამ კუთხით გავუკეთებინა აქცენტი და ნახევარფაბრიკატების წარმოებაზეც არის საკმაოდ დიდი აქცენტი გაკეთებული და ესეც ადგილზე ხდება წერტის ანუ მომხმარებელი როცა შემოდის ხედავს სრულ პროცესს. ანუ ამით ფაქტიურად ჩვენ შევიზღუდეთ ჭყალებში რო თქვა რაღაცა მოტყუების და რაღაცა ცუდი რაღაცის გაკეთების შანსი, მაგრამ მომხმარებელს მიეცით საშუალება, რომ სრულიად დაინახოს მთელი ეს value chain და ეხლა რაც შეეხება იმას თუ რატო გადაუწყვიტეთ ზუსტად ეს ხორცი და ნახევარფაბრიკატები, ზუსტად იმიტომ რომ ჩვენ საკმაოდ მაღალი ცნობადობა გვაქვს სოფლის მეურნეობაში, ეს დადასტურდა კიდეც უკვე, იმიტომ რომ გახსნის დღიდან საკმაოდ დიდი მოთხოვნა წამოვიდა, სიმართლე გითხრათ არ ველოდით ასეთ მოთხოვნას და რაღაც დროებით Facebook-ზე ბუსტიც კი გავაჩერეთ, იმიტომ რომ ანუ ეს ნახევარფაბრიკატებზე განსაკუთრებით ახლა მომხმარებელი მოდიოდა და რაღაც იმ რაოდენობას ვერ თავაზობდით, ან რაღაცა არჩევანი არ ქონდა და ნუ საკმაოდ ისე გამოდიოდა რა, ხო და ახლა უკვე ყველაფერი რადგან ეს პროცესები დავალაგეთ, თან ისეთი პერიოდია უკვე მარხვა არის, ზაფხული არის და ნუ მოკლედ ვემზადებით სექტემბრისთვის. ფიქრობ თუ არა რომ ხორცის პროდუქტების და ნახევარფაბრიკატების გარდა სხვა ტიპის პროდუქცია, რძის და ყველის წარმოების ნაწილი შეიძლება რომ იყოს თქვენს მაღაზიაში წარმოებული. ასე ზუსტად. ჩვენთან რძის პროდუქტების ანალოგიურად მოდის იმ ფერმიდან ნაწარმოების რძით, რომელსაც ჩვენ ემსახურებით და უკვე რამდენიმე წელია. ერთ-ერთ სიუჟეტში იყო ზუსტად ადრეც და ვახსენე, რომ ჩვენთან ყველა პროდუქტი შეუძლია თავის თავზე გესაუბროს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ რძე თუნდაც რომელი ფერმიდან მოდის, როგორ მოდის, კახა ავაზაშვილის ფერმიდან მოდის რძე და იმერული ყველი, აი ეს არის ახმეტა სოფელი ქისტაურში, არსებობს თქვათ სულგუნი არის დედოფლის წყაროში, სოფელი ჯაფარიდან სამრეკლოდან მოდის ეს პროდუქცია, ანუ ყველა პროდუქცია შემიძლია საუბარი, ახსნა, საიდან მოდის, როგორ მოდის. თუ ვიღაცა კითხვას დასვავს, რომ საიდან მოდის, თქვათ ის საქონლის ხორცი, რომელსაც თქვენ გიდით, ძალიან მარტივად შეუძლია ჩემ Facebook-ზე შევიდეს და ჩემი ბავშვებიც კი მონაწილეობენ, ესე ვთქვათ, ამ ფერმის ემაში. ასევე სხვა არის ახლა ასე თუ ისე მე მგონი ყველა მიცავს, რაღაცა დაკავშირებულები ვართ, მთელი ოჯახი და ჩვენი საკუთარი არის. ასევე ჩვენ გვაქვს წყარსაცავი დედოფლის წყაროში, სადაც იქ ნამდვილად ეს ბიოლოგიურად იზრდება თევზი, ყოველგვარი დანამატების გარეშეა და ეს თევზი ჩვენ დაგვემატება უკვე სექტემბრის თვიდან. ცოტა ბიზნესურ ნაწილზე მინდა გითხრა, გასაგებია რომ შენი პროდუქტის ის რაც თქვენ გაქვთ, მისი რეალიზებისათვის კარგი შესაძლებლობა, მაგრამ აი რატომ არის საინტერესო სხვა ფერმერებისათვის, ვინც თქვენი პარტნიორები არიან წლების განმავლობაში სხვა მიმართულებით, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე საცალო ბიზნესში, რატომ უნდა იყოს მათთვის საინტერესო, მაგალითად ერთ კონკრეტულ ადგილზე ამა თუ იმ პროდუქტის შეტანა და არა ქსელურ მარკეტებში ან რომელიმე დიდ მაღაზიაში, სადაც უკვე მიჩვეული არის მომხმარებელი და თანაც არ ჭირდება რომ ერთ კონკრეტულ ადგილზე და ქუჩაზე წავიდეს. ამ შემთხვევაში წყალტუბოს ქუჩაზე მოხდეს საიმსოდ რომ წერტიში მივიდეს. კი პასუხებთ იმას, რომ სამწუხაროდ სანამ წერტი გაიხსნებოდა ძალიან ბევრი მცდელობა ჩვენ პირადადაც ქონდა მე იქამდე რამდენიმე წელს ადრე რომ თქვათ აი ეს ქსელში შევსულიყავით საბითუმო მიმართულება გაგვევითარებია, მაგრამ საკმაოდ რთული არის ეს. რთული არის იმ კუთხით, რომ
ძალიან ესე ვთქვათ ნისი არის ძალიან მოქმედი ამ სექტორში. ანუ ხარისხს, პროდუქციის ხარისხს იმდენად ყურადღებას არ აქცევენ ხოლმე, როდესაც თქვათ იქ რაღაცა ფულის გაჩერებაზეა საუბარი. აქედან გამომდინარე, იმ ფერმერებსაც, რომელიც ჩვენი პარტნიორი ფერმერები არიან, ყოველთვის ქონათ მაინც ის პრობლემა, ზუსტად რომ ვიღაცასთვის უნდა ჩაებარებინათ. ანუ უბრალოდ ნახეთ, სად არის პრობლემა, არის ფერმერი, რომელიც მაგალითად ზედის სიტყვაზე ავიღოთ საქონელს. მას ჭირდება საკვები, მას ჭირდება ვეტერინარია, მას ჭირდება თქვათ რაღაც მოულა, უნდა მოუაროს და მას უნდა გაყიდოს. აი ამ მთელ ჯაჭვში მოულა არის, რომელზეც თვითონ არის პასუხისმგებელი, ანუ ფაქტობრივად თვითონ არის ჩართული საკვები, საიდანაც უნდა მოიტანოს, იქერი უნდა მოიტანოს, და აღება შეუძლოს. ანუ ჯერ ერთი რომ ფული ჭირდებათ, მე საიდანაც ეს ყველაფერი უნდა მოიტანოს. შემდეგ არის უკვე რეალიზაციის საკითხი. ანუ ჩვენ აქამდე რასაც ვაკეთებდით, იყო ზუსტად ის რომ ვეტერინარია მოუგვარეთ, საკვები დარეკავს ტელეფონზე და მიიღებს საკვებს და ასე შემდეგ, მაგრამ რჩებოდა უკვე რეალიზაცია. სულ რომ ჩვენგან საკვები თქვათ განმოდებით არა იყო ეს საკვები და თავისი ქეში ფულით ეყიდა, მე პრობლემა უდგებოდა ზუსტად რეალიზაციაზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საქართველოს საკმაოდ დაუგეგმავი არის ხოლმე აგრობიზნესი მით უმეტეს. ანუ ადამიანები მოიყვანენ რაღაცას და მე იტყვიან ხო ფიქრობენ, აი გაიყიდება არა უშავს, იქ ვიღაც შეიძლება 100 ჰექტარზე ნუში გააშენოს და გავყიდი არა უშავს. აი ასეთი მიდგომით ბევრი ფერმერი ჭყალებში ვთქვათ სწოდავს, ხო? მაგრამ ჩვენ რასაც ვაკეთებთ ამით არის ის რომ ჩვენ დაახლოებით წინასწარ რაოდენობა ვიცით, ვთქვათ 4 და 5 თვის მერე, ვთქვათ საქონელი რამდენი იყოს, რამდენი გვეყოლება გასაყიდი. უხეშად, მაგრამ ის პლუს მინუსი უკვე ეტევა ამ ყველაფერში. ანუ ამას ვთავაზობთ იმ ჩვენ ფერმერებსაც, რომ მათ გარანტირებულად იციან სად გაკიდენ. საბაზრო ფასზე ლაპარაკი, არაფერი რაღაც დამიკელი და მომიმატე და იმაზე არ არის საუბარი. პირიქით, ჩვეულებრივი საბაზრო ფასი რაც არის, იმ ფასში ვყიდულობთ უბრალოდ ის როცა საკვებით იკვებება, მე ვიცი უბრალოდ იმაში მე რა საკვებში მე რა ვხმარობ და ის ვიცი რომ ჩემი მომხმარებელი თქვენ რომ რაღაცას იყიდით იქ ჩვენ ასე ვთქვათ, რამე პრობლემა არ გვექნება, ანტიბიოტიკებს არ გამოვიყენებთ და ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე ვარ მე თქვენთან როცა საუბრობ ფონდში ასე ვთქვათ. კი, თქვენ რომ მოდიხართ, ვთქვათ, წერტში რომ ამიხვიდეთ, მე უნდა გაგცეთ ამაზე პასუხი, რომ ეს პროდუქცია საიდან არის და როგორ არის შექმნილი. ამაზე იყო ზუსტად ვიძინავ რაც გითხრათ, რომ ჩვენ ღიად ვაკეთებთ ამ ყველაფერს თავისი გადამუშავებით. თქვენ უბრალოდ წარმოიდგინეთ და აღიქვით, როცა თქვენ რაღაცას აკეთებთ, თუნდაც სამზარეულოში ტრიალებთ და ერთი 100 კაცი შემოვიდეს და გიყურებდეს ამას. თქვენ თუნ იძაბებით, მაგრამ ავირჩიეთ ესე რომ დავიძაბოთ, ანუ არ არის ეს ადვილი, როცა ვთქვათ, შუშებში ხარ და შიგით მუშაობ და ვიღაცა გაგვირდება როგორ მუშაობ, მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად გადავლახოთ ერთხელ ამ ქვეყანაში ეს სანდოობის ის მოვიპოვოთ. იმ გამოხმაურებიდან, რაც თქვენ როგორც აღნიშნეთ, პირველ დღეებში იყო საკმაოდ მოსაოდნელზე კიდევ უფრო მაღალი და იმ გათვლებით, რაც თქვენ გქონდეთ წერტის გაკეთებისას. გეგმაში არის თუ არა გარდა პროდუქციის ჩამონათვალის გაფართოებისა, თავად წერტის ფილიალების გაჩენა, წერტის ახალი მაღაზიების გაჩენა უახლოეს მომავალში. და ბოდიში ბეკა საუბრობდა, რომ ჩვენ ვიცით ამ ფერმერებს რა საკვებს ვაძლევთ, იგივე ვთქვათ, ცხოველების გამოსაკვებად იქნოთ თუ სხვა, მაგრამ თუ კი ენდომებად ისეთ ვთქვათ ფერმერებს თქვენთან თანამშრომლობა, ვისი უშუალო მომსახურებითაც დღეს არ ახართ დაკავებულები, ამ შემთხვევაში რა არის საჭირო საკომუნიკაციო? რა თქმა უნდა, ანუ პირველ რიგში ჩვენ არ ვართ დახურული, ასე ვთქვათ, სხვა ფერმერებისთვის, რომლებიც აქამდე ჩვენთვის ნაცნობები არ იყვნენ, პირიქით, ჩვენ ყოველთვის ვათვათ მათთან ვითანამშრომლობთ, უბრალოდ თავარი არის ხარისხი და ის სტანდარტები დააკმაყოფილოს, რასაც ჩვენ ვითხოვთ. ანუ რაც შეეხება საომავლო გეგმებს, ჩვენ გეგმავთ ქსელის გაფართოებას, თუნდაც იმიტომ, რომ ამ ჩვენი ფერმერების, ასე ვთქვათ, სარეალიზაციო ბაზარი კიდევ უფრო გავზარდოთ. თან, აშკარად ფაქტია, რომ დიდი მოთხოვნა არის დღესდღეობით სოფლის პროდუქციაზე და ჯანსაღ პროდუქციაზე. შემდეგ ფილიალს სად ვაპირებთ, როგორ ვაპირებთ, ამას არ გავაჟღერებ ეთერში, მაგრამ იგეგმება და იგეგმება, რაღაცები უფრო იხვეწება რა, კიდე ამ ნელ-ნელა მუშაობაში გამოჩნდა, რომ რაღაცები არის კიდევ საჭირო, რაცაც მომხმარებელი უფრო კარგად მიიღებდა რა, უფრო აი რძის პროდუქტების მიმართულებით ფიქრობთ, რომ აი როგორც ახლა ნახევარფაბრიკატების წარმოება ხდება ადგილზე და როგორც ამ ხორცს პროდუქტების, ანუ იქ გვაქვს ჩვენ, ასე ვთქვათ, homemade sausage-ს ვაკეთებთ კიდე ადგილზე რა, რომელიც ძალიან მოთხოვნადი პროდუქტი გახდა უკვე და ასევე იქნება რძის წარმოება. ანუ
გეგმავთ რომ ნედლირძე მივიღოთ უკვე და ნედლირძის დამუშავება მოხდეს ესეთ ღია იმაში რა ქვია. ვინ არის თქვენი კონკურენტი და ვისი კონკურენტები ხართ? თქვენ საფასო სეგმენტი იქნება ეს ხარისხობრივი თუ ჩამონათვალი პროდუქციისა, რომელსაც თავაზობთ მომხმარებელს? საფასო სეგმენტში, ანუ ვცდილობთ ახლა ვინაიდან თუნდაც ლოკაციურად ახლა ჩვენ არ ვართ რაღაც ძალიან ისეთ მაღალ შემოსავლიან უბანში ხო როგორც ანუ ესე უბნის ჭრილში რო ავიღოთ. ამიტომ საფასო სეგმენტი შევარჩიეთ ისეთი რომ უბნისთვისაც მისაღები ყოფილიყო და ნუ სხვა ნებისმიერი სურვილისთვის და საფასო პოლიტიკა გვიჭირავს ასეთი ანუ არსებობს დღეს თბილისში ასე ვთქვათ ძვირიანი სუპერმარკეტი, ჰიპერმარკეტები, ხო, ანუ პრემიუმ ხაზი და იქ საკმაოდ ძვირი ღირს და არსებობს შედარებით უფრო იაფიანი და რაღაც უფრო საშუალო ფასი გვიჭირავს რა და ესე გვინდა რომ გავაგრძელოთ რა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ანუ დაახლოებით აი ორივე სეგმენტს გვინდა რომ ანუ საშუალო შემოსავლიანსაც და მაღალ შემოსავლიან სეგმენტზეც გვინდა რომ გავიგოთ. და ორისთვის იყოს თავი ხარისხი განსხვავებული იმისთვის რომ მოხდეს სტრატეჟია. მოხმარებლის აზრით დიზაინი იძლევა მის საშუალებებს საკმაოდ პრემიუმ ანუ ვაკეში უნდა იყოს ეს მაღაზია ბალაიცაღის. იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ჩაიდო, ბევრი ჩაიდო ამ ფულზე არის უბრალოდ აქ დიდი ენერგია ჩაიდო იმაში რომ დიზაინი ყოფილიყო განსაკუთრებული და გამორჩეოდა ჩემი აზრით თბილისში ან თქვათ საქართველოში ერთ-ერთი გამორჩეულები ვართ მაგითაც რომ ასე ვთქვათ ინტერიერი არა მხოლოდ ის რომ პროცესი არის ღია, არამედ თვითონ ეს პროცესი ეს დავამატებ კიდე აი გარშემო საკმაოდ ბევრი ოფისები არის რა, ანუ იქ არის ბანკები, სხვადასხვა ოფისები და მათთვის დავამატეთ რაღაც 2 დღის წინ მზაკვება რა, ანუ ეს ყველაფერი ადგილზე კეთდება, სხვადასხვა სალათები არის, სხვადასხვა კატლეტები, ანუ შეუძლიათ რომ ადგილზე მიირთვან, ანუ დასაჯდომი არის რაღაც ბარის სტილის არის და ასევე შეუძლიათ რომ სპეციალური ლანჩბოქსებით წაიღონ რა და მაგალითად საკმაოდ ისეთი წყალტუბოს ქუჩაზე ვიმუშავებ საინტერესო შეთავაზებები აქვს. ძალიან დიდი მადლობა და აუცილებლად გესტუმრებით რომ მხოლოდ კადრებით არ ვნახოთ რა ხდება წყალტუბოს ქუჩაზე წერტიში. წერტი ახალი მაღაზიაა, რომელიც შესაბამისად გვთავაზობს ყველა იმ პროდუქტს, რომელზეც ახლა ვსაუბრობდით და ეს არის კომპანია აგროქიზიყის და მისი პარტნიორი ფერმერების მიერ წარმოდგენილი პროდუქცია, როგორც ნახევარფაბრიკატები, ასევე ლანჩისათვის საჭირო პროდუქტები და რა თქმა უნდა, სწორედ ის ხორცეული იქნება თურქეთის ნაწარმი, რომელსაც აგროქიზიყი და მისი პარტნიორი კომპანიები ამუშავებენ. ბექა გონაშვილს, წერტის დამფუძნებელს და ფიცინე გონაშვილს, წერტის დირექტორს მოსმენდით საქმე ინტელისათი შედარწმუნებული რომ საუკეთესო ხარისხის პროდუქტი, საუკეთესო რესტორნის სტატუსის მისაღებად ერთ-ერთი განსაზღვრელი. არ ვიცი წერტის პროდუქტი მოხდებოდა თუ არა იმ რესტორნებში, რომელზეც ახლა უნდა გესაუბროთ, მაგრამ უნდა გაგაცნოთ 2019 წლის საუკეთესო 50 რესტორანი მსოფლიოს მასშტაბით, რომელიც რესტორანტმა შეადგინა და მიმდინარე წლის მონაცემებს ეყრდნობა, თუმცა განსაკუთრებული ყურადღება აქ შეფმზარეულებზია გამახვილებული და არა ვიზუალურ მხარეზე. ცხადია ის უკანასკნელიც მნიშვნელოვანი ფაქტორია. კვლევა ასევე 26 ქვეყნის 1000-ზე მეტი კრიტიკოსის დასკვნების საფუძველზეა შემდგარი, სამწუხაროდ საქართველოს რეიტინგში ჯერ ვერ მოხვდა, მაგრამ ჩვენს მოქალაქეებს მოგზაურობის პერიოდში შეუძლიათ ივახშმენ განსაკუთრებულ ადგილებში, თუსად ამას უკვე მარიამ ადამია გვეტყვის. მიშელინის ვარსკვლავები, განსხვავებული ინგრედიენტები, ტრადიციული ელემენტები და მათი დიზაინი. ეს იმ კრიტერიუმების არასრული ჩამონათვალია, რომლებიც რესტორნის გამორჩეულობას განაპირობებს. მოგზაურობის პერიოდში კი ადგილობრივი კვების ობიექტები დამატებით ღირსშესანიშნაობად ითვლება, ამიტომაც გამოცემადი რესტორანტმა მოიარა მსოფლიოს რესტორნები და მათგან საუკეთესო 50 შეერჩია, რომლის ტოპ 10-ს საფრანგეთის მენტონი ხსნის. მსოფლიოს ყველაზე ფერად ქალაქში მდებარე, ასევე ფერადმა მერაზუმამ სახელი არგენტინელი შეფმზარეული მეშვეობით, მის მიერ მომზადებული ზღვის პროდუქტებითა და ხედით გაითქვა. მისი ისტორია 2006 წელს დაიწყო და 3 წელიწადში საუკეთესოთა რიგებშიც მოხვდა. მიმდინარე წელს კი მიშელინის 3 ვარსკვლავის მოპოვებაც შეძლო. კოპენჰაგენში მოგზაურობისას ტურისტებს უკვე წესად აქვს ქცეული რესტორან ნომაში ვიზიტი, რომელიც ქალაქის ცენტრში სანაპიროსთან ახლოს ერთ ძველებურ სახლში მდებარეობს, სადაც 2004 წლამდე საწყობი იყო განთავსებული. ახლა აქ ჩრდილო ატლანტიკის ხელოვნებისა და კულტურის ცენტრი და ეს რესტორანია განლაგებული, სადაც გურმანებს ნორდიკულ სამზარეულოს მოლეკულური ინტერპრეტაციით სთავაზობენ.
მიშელინის წითელი გიდის სიაშია ბასკურ სოფელში მდებარე პატარა რესტორანი ასადორ ექსდებარიც, რომელიც გასტრონომიულ სამყაროში რევოლუციური გარდატეხაა. სწორედ აქ ჩამოაყალიბა ახალი ბასკური სამზარეულო შეფმზარეულმა, რომელიც თვითნასწავლი ვიქტორ არგინსონისია. ის ძირითადად წვავს ხორცს ღია ცეცხლზე და ატარებს ექსპერიმენტებს ნახშირთან და შეშის სხვადასხვა ნაირსახეობებთან. ექსპერიმენტები კი უმეტესწილად ამართლებს და ამიტომაც ის ერთ-ერთი საუკეთესოა. ჩვენი შემდეგი გაჩერება ბანგკოკი და რესტორანი გაგანია, რომელსაც ინდოელი შეფმზარეული გაგან ანანდი მართავს და შესაბამისად მის სახელსაც ატარებს. საუკეთესოთა რიგებშია კოპენჰაგენში მდებარე კიდევ ერთი რესტორანი, გერანიუმიც. დანიის დედაქალაქი კი უკვე დიდი ხანია ჩრდილოეთ ევროპის კულინარიულ დედაქალაქად იქცა, სადაც სამზარეულო კერძები და ტრადიციული ინგრედიენტები სხვა საფეხურზეა აყვანილი. ასე ხდება გერანიუმის შემთხვევაშიც. გადავინაცვლოთ ლიმაში. აქ განსაკუთრებული რესტორანი ცენტრალია, რომელიც მფლობელისა და შეფმზარეულის ვირგილიო მარტინესის ბავშვობის სახლშია განთავსებული. რესტორანი ყველაფერთან ერთად გამოირჩევა იმით, რომ მენიუ იცვლება 6 თვეში ერთხელ, თუმცა მასში ყოველთვის არის ადგილობრივი დელიკატესები. კიდევ ერთი რესტორანი პერუს დედაქალაქიდან მაიდოა. ქართულად კი სახელი ასე ჟღერს, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. როგორც ექსპერტები ამბობენ, ატმოსფერო სახელს ამართლებს და აქ ყოველთვის მეგობრული გარემოა, თანაც მსოფლიოში საუკეთესო სუში და ტრადიციული ეროვნული კერძები მზადდება. რეიტინგში კიდევ ერთი ფრანგული სამზარეულო მოხვდა სახელად არპეჯი. მისი მფლობელი ამავე დროს შეფმზარეული ალენ პასარია. რესტორნის სპეციალიზაცია, რა თქმა უნდა, ფრანგული სამზარეულოა. ორიენტაცია კი ძირითადად ბოსტნეულზე და თევზაულზე კეთდება, რომლებიც საკუთარ ფერმაში მოყავს და ეკოლოგიურად სუფთაა. ბოლო პოზიციას კი ბარსელონაში მდებარე თანამედროვე და ამავე დროს ავანგარდული სტილის სამზარეულო რის ფრუთარი იკავებს. გადაცემის სპონსორია ნოვა, ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. ტრადიციული ლიტვური 0%-იანი დაბალკალორიული პური. არ შეიცავს საფუარს, საღებავს და შაქარს. ლიტვური 0%-იანი პური. სრულყოფილი სხეულის ფორმულა. ლიტვური საცხობი. კარტლის აგროსისტემების ისტორია 22 წლის წინ დაიწყო. ამ ხნის მანძილზე დავამუშავეთ 50,000-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი. 5,000 ჰექტარზე მოვაწყეთ წვეთოვანი სარწყავი სისტემა და მცენარეთა დაცვის საშუალებების, სასუქების, სათესლე მასალებისა და სარწყავი სისტემების მიმართულებით ლიდერ კომპანიად ჩამოვყალიბდით. კარტლისი, მათთვის, ვინც ცარიელ მინდვრებში ხედავს უსაზღვრო შესაძლებლობებს. ფასდაკლება კარტლში. ძეხვი 4 ლარი და 95 თეთრი. ღორის ხორცი 9 ლარი და 90 თეთრი. თევზი 5 ლარი და 95 თეთრი. ქათამი 4 ლარი და 95 თეთრი. კარაქი 5 ლარი და 50 თეთრი. საქანელა 129 ლარი. მაისური 3 ლარი და 95 თეთრი. გვეწვიეთ კარტული. ყოველთვის დაბალი ფასები. მას არ შეუძლია აქვთ ყოველ ნაბიჯში, დისკრით შეუძლია. მისი მოკნილი დიზაინის და კომფორტის დამსახურებით არაფერს გრძნობს სისუფთავის გარდა. საოცარი სისუფთავი შეგრძნება. დისკრიტი. მაგთის ახალი პაკეტი ინტერმეტი. ულიმიტო მობილური ინტერნეტი. აქტივაციიდან 5 საათის განმავლობაში 2 ლარად. მოიწყე ინტერნეტ დღესასწაული. კარგი სარეცხი მანქანა არაფერია კარგი სარეცხი ფხვნილის გარეშე. საქართველოს ერთ-ერთი წამყვანი სარეცხი მანქანა კი უბრალოდ წარმოუდგენელია ევროპის ნომერ 1 სარეცხი საშუალების გარეშე. შეიძინეთ ბეკოს სარეცხი მანქანა ბეკოს ნებისმიერ მაღაზიაში და მიიღეთ არიელი საჩუქრად. არიელი და ბეკო ხარისხის კომბინაცია. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის საკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენგელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. პირდაპირი რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლი ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი. მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. გიორგი, არ შეეხო.
გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობებისგან პლუსზე. ასილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის. ისარგებლე განახლებული ენერგი ბარათით. მიიღე საოცარი ფასდაკლება და დააგროვე ქულები. ფასდაკლება დამოკიდებულია წინათვის მანძილზე შეძენილი საწვავის რაოდენობაზე. თუმცა სოკარი გთავაზობთ საზაფხულო აქციას. 3 ივნისიდან 3 სექტემბრამდე. ისარგებლე სპეციალური ფიქსირებული ფასდაკლებით. ბენზინსა და დიზელზე 9 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 3 ქულა, ხოლო ბუნებრივ აირზე 5 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 2 ქულა. 1 ქულა უდრის 1 თეთრს. დაგროვილი ქულები შეგიძლია გადაცვალოს საწვავში და სხვა პროდუქტებში. გადმოიწერე აპლიკაცია Soccer Geo და მართე განახლებული ენერგი ბარათის სამივე ფუნქცია: დაგროვება, ფასდაკლება და ქულების გადასვლა. Soccer, მართე ენერგია. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებელ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. ჩემს გათახარა და მოწუხარ გურჯაანის ნაბილია სამეფო და თავადური ცნობილია და გათქმული გურჯაანის ნაბილია სამოდაქებულია იმიტომ რომ კახურია გურჯაანის ნაბილია დღეს მე მაიას წვეწვევი შეხედეთ როგორ გულმოდგინით ამზადებს ოჯახურ სადილს საძილი დასრულდა და ჯურჯლის რეცხვა იწყება. სულ ცოტა ფეირი აშორებს ცხიმს. დიდხანს ყოფნის და რეცხავს მეც და უფრო მეც და მეც. ფეირი ისეთი ეკონომიურია, თითქოს არადა არ მთავრდება. გარემოს საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურება კანონით ისჭება. თუ კი ფოთლებსა და ბაღის ნარჩენებს დავწოვთ, 200 ლარით დავჯარიმდებით. 5 ან მეტი საბურავით გარემოს დანაგვიანების შემთხვევაში კი 500 ლარით. ხოლო თუ ნარჩენებს ავტომობილიდან გადავაგდებთ, 120 ლარის გადახდა მოგვიწევს. ჯარიმების შესახებ დამატებით ინფორმაციას შეგიძლიათ გაეცნოთ ნარჩენების მართვის კოდექსში. თუ გინდა ზრუნვა, აქვეა ურნა. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. ვიზების გაუქმება, სუბსიდირება და სადღეგრძელო საქართველოზე ასეთია ტურიზმის ინდუსტრიის გზავნილები ხელისუფლების შესაბამისი უწყებების მიმართ. საბანკო სფეროს წარმომადგენლებთან გამართა გუშინ ნათია თურნავა მორიგი შეხვედრა. ინდუსტრიული ჰოლდინგი AI გრუპი ქუთაისში ელექტრომობილების საწარმოს მშენებლობის პროექტს წარადგენს. პრეზენტაცია გუშინ გაიმართა. აუტიზმის სპექტრის დარღვევის მქონე ბავშვთა რეაბილიტაციის პროგრამაში 15-დან 18 წლამდე ბავშვებიც ჩაერთვებიან. საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ ოფიციალური წერილი გაავრცელა, რომელშიც აღნიშნულია, რომ სრულად იზიარებენ პროტესტს, რაც რუსეთის ფედერაციის დუმის წარმომადგენლების მიერ ჩვენი ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში უმაღლესი თანამდებობის პირის ადგილის დაკავებას მოჰყვა. ამავდროულად ასოციაციის წევრები, ისევ როგორც ჩვენი ქვეყნის ყველა თანამემამულე, აღნიშნავენ, რომ შეწუხებულები არიან ტრაგიკული მოვლენით, რაც 20 ივნისის საღამოს რუსთაველის გამზირზე განვითარდა. ასოციაცია არაადეკვატურს უწოდებს განკარგულებას ტურისტულ ემბარგოსთან დაკავშირებით.
აღნიშნავენ, რომ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრი კომპანიები აცნობიერებენ იმ მოკლევადიან ეკონომიკურ სირთულეებს, რაც შეიძლება გამოიწვიოს რუსეთის ფედერაციის ხელისუფლების ქმედებებმა. შესაბამისად, მზადყოფნას გამოთქვამენ გადადგან ყველა საჭირო ნაბიჯი, რათა მაქსიმალურად შემსუბუქდეს ამ ქმედებების ნეგატიური ეფექტი ქართულ ეკონომიკაში და ბიზნესზე. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია გამოთქვამს მზადყოფნას საქართველოს ხელისუფლებასთან და ყველა სხვა დაინტერესებულ მხარესთან მჭიდრო კომუნიკაციით შემუშავდეს ეფექტური სამოქმედო გეგმა, რითაც დარწმუნებულები არიან, რომ ქვეყანა დაძლევს ამ მოკლევადიან გამოწვევას. ბიზნეს გაერთიანებები ოქროს სიასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრს მიმართავენ და მამუკა ბახტაძესთან შეხვედრას ითხოვენ. როგორც მათ მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული, ბიზნეს გაერთიანებებს დღემდე არ მიუღიათ პასუხი წერილზე, რომელშიც ფინანსთა მინისტრს ოქროსიისა და სხვა საბაჟო შეღავათების გაუქმების შესახებ ახსნა განმარტებას თხოვდნენ. შესაბამისად, მათ აუცილებლად მიაჩნიათ, რომ უახლოეს დღეებში მამუკა ბახტაძემ ბიზნესის და სამთავრობო უწყებების წარმომადგენლებთან ერთად შეხვედრა უნდა გამართოს. კონკურენციის შესახებ კანონში შესაძლოა ცვლილებები შევიდეს. კერძოდ, პარლამენტისათვის რომან კაკულიას მიერ წარდგენილი კანონპროექტით იცვლება სააგენტოს როგორც ფუნქციების ნაწილი, ასევე მისი მმართველი ორგანო. მოქმედი კანონმდებლობით სააგენტოს კომპეტენციას მიკუთვნებულ ყველა საკითხზე გადაწყვეტილებას სააგენტოს თავმჯდომარე იღებს. ის თავიდანვე არ არის ჩართული მოკვლევის პროცესში, იცნობს საქმის მიმდინარეობას და ამასთან წარმოადგენს საბოლოო გადაწყვეტილების მიმღებ პირსაც. როგორც კანონპროექტის განმარტებით ბარათში აღნიშნული, საქმის შესწავლის და გადაწყვეტილების მიღების ფუნქციები არ არის გამიჯნური და ამასთან გადაწყვეტილების მიღება, მათ შორის დარღვევის, დადასტურების, ჯარიმის ოდენობის განსაზღვრის, კონცენტრაციაზე თანხმობის უარის საკითხზე ხდება ერთპიროვნულად. შემოთავაზებული კანონპროექტით კი სააგენტოს მართვის ორგანო იქნება საბჭო, რომელიც 5 წლის ვადით არჩეული 5 წევრისგან დაკომპლექტდება. საბჭოს წევრთა კანდიდატებს საქართველოს პარლამენტს წარუდგენს პრემიერ-მინისტრი. პირის საბჭოს წევრად და თავმჯდომარედ არჩეული შეიძლება იყოს ზედიზედ მხოლოდ ორჯერ. საბჭოს თავმჯდომარე ამავდროულად არის სააგენტოს თავმჯდომარე. საბჭოს მიერ გადაწყვეტილება კი მიიღება ხმათა უმრავლესობით, თითო ხმას შესაბამისად თითო წევრს ეკუთვნის, გადამწყვეტი კი საბჭოს თავმჯდომარის ხმა იქნება. კანონპროექტის მიღება მოახდენს გავლენას მათ შორის ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილზე დაახლოებით 665,000 ლარით, აქედან თანამდებობრივი სარგოსთვის უნდა გამოიყოს 420,000 ლარი. ბიზნეს კონკურენციის სააგენტოსაგან კონცენტრაციის ნებართვის მისაღებად შესაძლოა საქმის განხილვის საფასურიც დაუწესდეს. პარლამენტის წევრი რომან კაკულია კონკურენციის შესახებ კანონში ცვლილებებს ითხოვს და პროექტი, რომელიც პარლამენტშია წარდგენილი, აღნიშნავს, რომ უნდა შემოვიდეს კონცენტრაციის შეტყობინების განხილვის საფუძველი 5,000 ლარი. როგორც კანონპროექტში ვკითხულობთ, ეს საფასური დაწესებული არის ევროკავშირის ქვეყნების უმრავლესობაში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთში და მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში. თანხის გადახდა მხოლოდ სააგენტოს მიერ შეტყობინების განხილვის შემთხვევაში მოხდება. სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით, კონცენტრაციის შესახებ შეტყობინების განხილვისათვის პროექტის მიხედვით შემოთავაზებული საფასური არ არის იმოდენობის, რომ მნიშვნელოვანი შემოსავალი მოუტანოს სააგენტოს. მოსაკრებელი ემსახურება კონკურენციის სააგენტოს დამოუკიდებლობის გაზრდას იმ თვალსაზრისით, რომ უწყება სრულად სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსებაზე დამოკიდებული აღარ იქნება. კანონპროექტის შესაბამისად საფასური ექვემდებარება გადახდას მას შემდეგ, რაც სააგენტო 5 სამუშაო დღის ვადაში განიხილავს შეტყობინებას და აცნობებს ეკონომიკურ აგენტს, რომ კონცენტრაცია ექცევა კანონის რეგულირების სფეროში. კონცენტრაციაში მონაწილე პირების მიერ თანხის გადახდის დამადასტურებელი დოკუმენტის წარმოდგენის შემდგომ უკვე სააგენტოში იწყება შეტყობინების განხილვა. ნათქვამია კანონპროექტში, რომლის ერთ-ერთი წარდგენიც რომან კაკულია გახლავთ. კომპანიების ბრუნვა, ამ კომპანიების წილი ბაზარზე შევისწავლეთ, ფარმაციის ბაზარზე და ტაქსის რეფორმის ფარგლებში გადაღების ფირის გადაკვრის და ქიმწმენდის ვაუჩერების მიღება ტაქსის მძღოლებს ამ წლის 10 აგვისტომდე შეეძლებათ, მისი განაღდება კი 1 ოქტომბრამდე უნდა მოხდეს. ვადებით თბილისის მერმა კახაკალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე ტაქსის მძღოლებს გუშინ კიდევ ერთხელ შეახსენა და რეფორმის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. მერის მიერ შემუშავებული ვაუჩერების გაცემის ვადა ამ წლის 10 აგვისტოდ ითვლება, რაც იმას ნიშნავს, რომ სურვილებმა შესაბამის მისამართზე უნდა მიმართონ შესაბამის კომპანიას. ვაუჩერის განაღდების ბოლო და კი 1 ოქტომბერია. ეს იმას ნიშნავს, რომ ვაუჩერის გამოყენება ავტომანქანის ფერის შეცვლა სწორედ 1 ოქტომბრამდე უნდა მოხდეს მაქსიმუმ. სხვა შემთხვევაში უკვე ვაუჩერით ვეღარ მოახერხებენ ტაქსის მძღოლები სარგებლობას.
ტაქსის მძღოლებისათვის სპეციალური საბაკო პროდუქტით შეიქმნა. ამასთან დაკავშირებით ეს გუშინ თბილისის მერის სხდომაზე გახდა ცნობილი. კახაკალაძემ აღნიშნა, რომ პროდუქტი ითვალისწინებს ტაქსის მომსახურების საფასურის გადახდას QR კოდის საშუალებით. QR კოდი ბანკის მიერ A კატეგორიის ტაქსის ნებართვის მფლობელ პირებს გადაეცემა, რომელიც ავტომანქანის ინტერიერში განთავსდება მგზავრიკის smartphone-ის მეშვეობით. QR კოდის მომსახურების საფასურის გადახდა შეძლებს. კონკრეტული პროდუქტი, რომელიც ტაქსის მძღოლებისთვის არის შექმნილი, ითვალისწინებს ტაქსის მომსახურების საფასურის გადახდას QR კოდის საშუალებით. ესე იგი, QR კოდი ბანკის მიერ A კატეგორიის ავტომანქანის ინტერიერში იქნება განთავსებული, მგზავრიკის smartphone-ის მეშვეობით შეძლებს საფასურის გადახდას. ძალიან მარტივად მოხდება ეს ყველაფერი და არ დაჭირდებათ ეს ხშირად არის ხოლმე ხო მიცემ თქვა 20 ლარიანს და ხან ხურდა არ აქვს და პრობლემებია და დამელოდე დავახურდა და ასე შემდეგ. ეს პრობლემა იქნება მოხსნილი. თბილისის მერი მოსახლეობას ასევე აფრთხილებს, რომ მომდენო დღეების განმავლობაში დედაქალაქში დაავადებულ ფიჭვებს მოჭრიან. კახაკალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე ისიც თქვა, რომ ხშირად ხდება ამ თემით მანიპულირება და მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა თითქოს მერია ჯანსაღებს ჭრის, რაც მისივე თქმით სიმართლეს არ შეესაბამება. არის ძალიან ბევრი ფიჭვი გამხმარი დღეს დედაქალაქში და რა თქმა უნდა აუცილებელია ამის მოჭრა, თუმცა ამავდროულად ხდება ჩანაცვლება ახალი ხენარგავებით, ჩვენ საგაზაფხულო რგვები უკვე განვახორციელეთ და ანალოგიურს ვაპირებთ საშემოდგომო პერიოდში, როდესაც ამის სეზონი იქნება, რომ ახალი ხელმძღვანელების დარგვა განვახორციელოთ. თუ ვიცით, რომ კომპანია ვერ შეასრულებს დაკისრებულ ვალდებულებას, ჯობს ჩაიშალოს ტენდერი, ის დრო დაიკარგოს ახალი ტენდერის გამოცხადებაში, ვიდრე ასეთმა კომპანიებმა გვაწვალონ, აწვალონ ხალხი, ამან გამოიწვიოს დისკომფორტი და გაღიზიანება. ეს თქვა გუშინ თბილისის მერმა მთავრობის ხდომაზე, როგორც კახაკალაძემ აღნიშნა, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებისას ხშირად არის, რომ კომპანიები ვერ ასრულებენ დაკისრებულ ვალდებულებებს და მერიას ასეთი კომპანიების უკვე შემდგომ უწევს ჩახსნა. არის ასეთი შემთხვევები, როდესაც კომპანიები იქცევიან არაკეთილსინდისიერად და ვერ ასრულებენ იმ სამუშაოებს და ამას მოყვება ძალიან დიდი ნეგატივი და გულისხმობა საზოგადოების მხრიდან და ეს ზუსტადაც ასე უნდა იყოს, მაგრამ ჩვენთვის, მთავრობისთვის, ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ ყველა გვადანაშაულებს ჩვენ. მოსახლეობას არ აინტერესებს, რომ იქ კონტრაქტორის ბრალია, ის ვერ ასრულებს, არაჯეროვნად მუშაობს, არაკეთილსინდისიერად მუშაობს და ამას ვერც აუხსნი მოსახლეობას, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პასუხისმგებლები, რომ კომპანიებმა კი მესმის რთულია, ეს ყველაფერი ხდება ტენდერის მეშვეობით და რთულია შეარჩიო და მოთხოვო ეს ყველაფერი, თუმცა მუშაობის პროცესის დროს საჭიროა მეტი ყურადღება. თბილისის მერის ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახურმა საბურთალოს რაიონში კანდელაკის ქუჩის კაპიტალური რეაბილიტაცია 4 თვის წინ დაიწყო. 28 თებერვალს დაიწყო სამუშაოები და ის ამ დრომდე მიმდინარეობს. მერიაში, როგორც მერიაში, ასევე კონტრაქტორ კომპანიაში ამბობენ, რომ გარდა გზის საფარის შეცვლის ეს სამუშაოები მიწისქვეშა კომუნიკაციების სრულად შეცვლასაც ითვალისწინებს, რის გამოც ამ მონაკვეთზე სამუშაოები სექტემბრის დასაწყისამდე უნდა გაგრძელდეს. კანდელაკზე ჯამში 9 კომპანია ახორციელებს სამუშაოებს და ბიუჯეტს 1.410.000 ლარი უჯდება ეს ყველაფერი. ნინი ლონგურაშვილი დაინტერესდა სამუშაო პროცესით და მისი დასრულების ვადებით. 2019 წლის 28 თებერვალს კანდელაკის ქუჩის რეაბილიტაცია დაიწყო და დღემდე აღნიშნულ მონაკვეთზე მოქალაქეებს გადაადგილება უჭირთ. ამ ეტაპზე კანდელაკის ქუჩის მხოლოდ ერთი ნაწილის რეაბილიტაცია სრულდება და კონტრაქტორი კომპანიის ინფორმაციით გზის ერთი მხარე საავტომობილო მოძრაობისთვის დაახლოებით 2 კვირის ვადაში გაიხსნება. შემდეგ დაიწყება გზის მეორე ნაწილის რეაბილიტაციაც. პროექტის განსახორციელებლად დედაქალაქის ბიუჯეტიდან 1.500.000 ლარამდე დაიხარჯება. სამუშაოებს კონტრაქტორი კომპანია დინ გრუპი ახორციელებს. ჩვენი კომპანია თებერვლის დასაწყისში შემოვიდა. პირველ დღეებში ჩვენმა კომპანიამ მოხსნა ასფალტის საფარი, რათა მიეცა სხვა კომპანიებისთვის. სხვა კომპანია აქ სამუშაოდ. ძირითადად აქ შეიცვალა საკანალიზაციო ქსელი, ისე რომ მოსახლეობას არ შეუწყდა
ადგილობრივ მოსახლეობას მოხმარება კანალიზაციის, ასევე წყალი, ასევე არ შეუწყნათ. ეს მოითხოვს გარკვეულ პერიოდს, რომ ისე შეიცვალოს ეს ყველაფერი, მოსახლეობას დისკომფორტი არ შეუქმნათ. ძალიან დიდი სირთულეები აღმოჩნდა მიწის ქვეშ, იმიტომ რომ იყო კომუნისტების დროიდან მოწყობილი ეს ყველა ქსელი და ამან გარკვეული პერიოდი მოითხოვა. ვინაიდან შეზღუდვა ვერ მოახერხეთ თლიანად ქუჩის დაკეტვა და მანქანების გადაადგილება ვერ შევზღუდეთ, მოგვიწია ნახევარის გაკეთება, ესეც ასე უნდა გარკვეულ პერიოდს მოითხოვს და ვფიქრობთ, რომ აგვისტოს შუა რიცხვებამდე, მაქსიმუმ აგვისტოს ბოლომდე თლიანად ეს ქუჩა იქნება გახსნილი და დამთავრებული. თითქმის 4 თვეში გაკეთდა ის, რომ კანდელაკის ქუჩის მხოლოდ ერთი ნაწილი სრულდება და ახლა იწყება პირველადი საფარის დაგება. ამას მოჰყვება გზის მეორე ნაწილის რეაბილიტაცია, რაც დაახლოებით აგვისტოს შუა რიცხვებამდე გასტანს. რაც შეეხება ბუდაპეშტის ქუჩას, თებერვლის თვიდან დღემდე აქაც მხოლოდ პირველადი საფარი არის დაგებული. ძირითადი დრო აქამდე წავიდა მიწისქვეშა კომუნიკაციების შესვლაზე, აქ იმუშავა როგორც G კომპანია GVP წყალანერების ქსელის სრული რეაბილიტაციაზე, წყალმომარაგების ქსელის სრული რეაბილიტაციაზე, ძალიან შეიცვალა გაზმომარაგების ქსელი, მოეწყო ახალი სანიაღვრე, ასევე შევიდა კომპანია MACT და ყველა საჰაერო კომუნიკაციების ჩატანხმება მიწისქვეშ. უშუალოდ გზის სამუშაოების სულ რამდენიმე დღე არის, 2 კვირა არას დაიწყო და უკვე ბუდაპეშტის ქუჩა დაგებულია და სულ მალე დაიგება კანდელაკის ცალი მხარეც. შეპესა დინგ გრუპის გენერალური დირექტორის თქმით, კანდელაკის ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულების საბოლოო ვადა 7 სექტემბრამდე აქვთ, თუმცა მათი ვარაუდით სრული რეაბილიტაცია აგვისტოს შუა რიცხვებში უნდა დასრულდეს. იმ ფონზე, რომ მთელი ქვეყანა და მამის მთელი მსოფლიო საქართველოს როგორც უსაფრთხო ტურისტული მიმართულების რეკლამირებისათვის დაირაზმა, 2 დღის წინ გამოუგნებელი აგრესიის მოწმეები გავხდით. გუდაურში ადგილობრივმა მოსახლეობამ მაუნთაინსზე დღასბეკის საფესტივალო ტერიტორია დაარბია. დაზიანებულია ინფრასტრუქტურა, მიზეზი სრულიად აუხსნელი და გაურკვეველი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 2 მუხლით დაიწყო ამ ფაქტზე. პირველი არის ქურდობა და მეორე სხვისი ნივთის განადგურება ან დაზიანება. ამ დროისათვის საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება. ფესტივალი კი ყაზბეგში 29 და 30 ივნისს აუცილებლად გაიმართება. შეიძლება თუ არა გეგმები და რა მოხდა გუდაურში, დეტალების გარკვევა შევეცდებით ახლა ჩვენ სტუმართან. სალომე უკლება მაუნთაინსეთის ორგანიზატორი არის ჩვენთან ერთად სტუდიაში. მოგესალმებით სალომე, მადლობა იმისთვის რომ ხარ ჩვენთან ერთად. მიუხედავად იმისა, რომ ასეთი დღეები გამოიეთ და წინ ასეთი საინტერესო ფესტივალი გელოდებათ. მოდი დავიწყოთ პირველი კითხვით. რა პირობებში გაიმართება ფესტივალი? დღეს რა მოცემულობა გაქვთ? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ ამ თემაზე სასაუბროთ. დეტალებზე მე კიდევ უფრო ღრმად ვისაუბრებ. თავარი ის არის, რომ მოვედით იქამდე, რომ ფესტივალი არ ჩაიშალა. ფესტივალი გაიმართება იგივე რიცხვებში 28, 29 და 30 ივნისს. ოღონდ შეიცვალა რა თქმა უნდა ლოკაცია, კუსტუბაზე Space Hall-ში ლაინაპიც იგივეა, შემსრულებლები ყველა ჩამოდიან და ყველას ძალიან ისე ველოდებით ამ ამბებს. ვინაცნობ დედაქალაქში. კი ბატონო, მოგვიწია, რომ ფიზიკურად დრო აღარ იყო იმის, რომ თუნდაც რაღაც ძალიან უსაფრთხო ლოკაცია მოგვეძებნა, ვერ მოვახერხებდით, რომ მოგვეწყო ისე, რომ ზაობა ყოფილიყო ამ ხელა მასშტაბის ფესტივალის. რა მოხდა და რა გახდა მიზეზი იმისა, რომ ფესტივალამდე 4 დღით ადრე ფაქტობრივად ვიხილეთ სცენა, როდესაც ადამიანები სხვის ქონებას ანადგურებდნენ მიწაზე, რომელიც არავისი საკუთრება არ არის და არის სახელმწიფო საკუთრება. როგორ განვითარდა? წინასწარ იყო თუ არა რაიმე ფორმით შეტყობინება მათი მხრიდან, პრეტენზია, გაფრთხილება, რა კომუნიკაცია ჰქონდათ ადგილობრივებთან? თავდაპირველი ლოკაცია ეს არ იყო, სადაც დარბევა მოხდა. თავდაპირველი ლოკაცია იყო კერძოდ სტეფანწმინდის მიმდებარე ტერიტორიაზე. ამ ლოკაციასაც ჩვენ 8 თვის განმავლობაში ძალიან ინტენსიურად მუშაობდით, ვეძებდით ლოკაციას, კომუნიკაცია ჰქონდა არტისტებთან. თავდაპირველად ყველა კანონმდებლობით, ყველაფრით, ყველა ინსტანცია გავიარეთ, რომ უფლება მოგვენიჭებინა ჩვენთვის, რომ რაღაცნაირად გაგვემართა ეს ფესტივალი კონკრეტულად ამ ლოკაციაზე. პირველივე დღეს რომ დაანონსდა, უკვე წამოვიდა მუქარები, ძალიან ისეთი აგრესია. თავიდან ვფიქრობდით, რაც რამოდენიმე გაბოროტებული ადამიანის აზრი იყო, თუმცა მე მივხვდით, რომ რაღაც უსაფრთხოებას ვეღარ უზრუნველყოფდით, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს ლოკაცია შეგვეცა. ანუ ეს მიუღებელი არის ფესტივალის გამართვა, მუსიკა არის მათთვის. წინა წლებში ტარდებოდა მსგავსი ტიპის ფესტივალი, რომლის შემდგომაც აღმოჩნდა, რომ უკმაყოფილება იყო ტურისტების ყოფნა ყაზბეგში, რაც გაუგებარია, იმიტომ რომ ყაზბეგის ტურისტებით არის სავსე, ეს ერთი. მეორე ის, რომ წმინდა მიწა იყო, თუმცა იქ მე რაღაც სიწმინდეები არ მინახავს, მაგრამ ჩვენ მარტო იმიტომ არ არის უსაფრთხოების და ჩვენი სტუმრების გამო ჩავთვალეთ, რომ რაღაცა
შეიძლება გონივრული აზრი რაღაც ახსნა მოეძებნებოდა და თulit რომ მოდი გავითვალისწინოთ ეს ადამიანები და ფესტივალამდე კი რა თქმა უნდა და ფესტივალამდე 3 კვირით ადრე შევცვალთ ლოკაცია, ეს არის ურთულესი. გადავედით გუდაურის ტერიტორიაზე, კერძოდ ბიდარაში. ბიდარ არის დაუსახლებელი ადგილი, 5 კილომეტრის რადიუსით ერთი სახლის არ დგას. შესაბამისად ის რომ მუსიკა ვინმე შეაწუხებდა, ან თუნდაც ის რომ იქ რამე სიწმინდე არ იყო ეს თემა. ბიდარას შემთხვევაში რაღაც აქტიურად მქარები არ ყოფილიყო, 1-2 შეტყობინება, ისედაც შეიძლება თბილისიდანაც ყოფილიყო, ისეთი არაფერი რომ ჩვენ ამაზე გვეფიქრა. თან გაფრთხილებული იყო უკვე ადგილობრივი მუნიციპალიტეტი იმ ფაქტების მერე, ყველამ ყველაფერი იცოდა. აუშვით 2 კვირით ადრე ჩვენი საორგანიზაციო ჯგუფი უკვე მომზადებული იყო ყველაფერი და ესეთ რაღაც დაგვემართა, რომ სადღაც 500-მდე ადამიანი აბსოლუტურად უმართავი მივიდა და ყველაფერი მიწასთან დაასწორა. კიდე არ ვლაპარაკობ მორალურ ზარალზე, რაც იქ მყოფმა ადამიანებმა მიიღეს. იქ მისული ადამიანს ვცდილობ რომ გავიგო რა შეიძლება გახდეს ხვისი კერძო საკუთრების დაზიანების მიზეზი, არგუმენტები. მისული ადამიანები ამბობდნენ თუ არა რამეს, რა იყო მიზეზი, ან იყო თუ არა იგივე ადგილობრივ ხელისუფლებასთან რაიმე ფორმით მათი კომუნიკაცია ჰქონდათ, თუ არა თქვენ მოკითხული შემდეგ ადგილობრივ ხელისუფლებასთან, რომ მათ თუნდაც ეთქვათ რომ აი არ გამოდის და ვერ მოგცემთ ნებას, იმიტომ რომ ნებართვა თქვენ მიღებული კი, რა თქმა უნდა. იცით რა არის, ან ჩართულობა სახელმწიფოს ამ შემთხვევაში ძალიან ნაკლებია მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მასშტაბური ფესტივალი კეთდებოდა და ფინანსურ მხარეს ორგანიზატორებმა ავიღეთ ჩვენ თავს და ერთადერთი რაც ვითხოვდით, რომ დაცულები ყოფილიყავით ტერიტორიაზე. სადღაც 10 პოლიციელი იყო ჩვენთან ერთად და მათგან ჩვენ მხარდაჭერა არ გვიგრძნია, რასაც ქვია, იმიტომ რომ რაღაცა ნეიტრალური პოზიცია იკავათ. მიზეზი ის იყო, რომ არ უნდათ ნებისმიერ ადგილას მათ გარშემო მთაში გარყვნილებას ეძახდნენ მუსიკის მოსმენას და არ უნდათ რომ ეს ჩატარებულიყო. სხვა ესეთი კონკრეტული მიზეზი არ ჩაგატარებინებთ და დალეწეს ყველაფერი. რა მოცულობის ზარალზე და ზიანზე არის საუბარი, რა ხარჯები გაწიეთ ფაქტობრივად არაფრისთვის? ფინანსურად თუ ინფრასტრუქტურაზე ვისაუბრობ, სადაც 25000 ლარზე ლაპარაკი, მაგრამ ამის იქეთ კიდე ერთი იმდენი ზარალი, იმიტომ რომ ჩვენ იქ ავიყვანოთ სტაფი. უზრუნველყავით რომ იქ ეცხოვრათ, კვება, საველე სამუშაოები რაც ჩატარდა. თვითონ სოციალური ქსელის რეკლამა გადავიღეთ, ვიდეო რგოლი კონკრეტულად ბიდარას გზის, რომელიც უკვე აღარ ვარ გაიქ. მარკეტინგულად ძალიან ბევრი ხარჯი, საკმაოდ დიდი ბიუჯეტი ქონდა და ეს ყველაფერი გაბათილდა ამ ქმედების შემდეგ. თუმცა აი არ შემიძლია რომ არ აღნიშნო მოსახლეობის ხარდაჭერა და იმ ადამიანების, ვინც აი პოსტის დადების დღიდანვე პირად შეტყობინებებში ისეთ რაღაცებს უწყებდნენ, რომ აი არ შეიძლებოდა რომ ჩვენ ეს ფესტივალი რაღაცნაირად არ გამოგვეყვანა ამ მდგომარეობიდან და არ ჩაგვეტარებინა. რა ხდება საგამოძიებო მიმართულებით? მე ვახსენე ის მუხლები, რომელზეც მუშაობს შინაგან საქმეთა სამინისტრო, რა ინფორმაცია აქვს მათთვის გადაცემული და რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ მიღებული მათგან? ყველაფერი იციან და ერთ-ერთი პასუხი ახლა გვაქვს, რომ მიმდინარეობს გამოძიება. ვერაფერს ჯერ ისეთ კონკრეტულს ვერ ვიტყობთ, რომ ჩვენ თვითონ არ ვართ ინფორმირებული. ველოდებით, როდის გაგვაგებია. ამ გამოძიების ფარგლებში ან საჩივრის ფარგლებში, რომელიც თქვენ შეიძლება მოამზადოთ, არის თუ რა მათ შორის ფინანსური ზარალის ანაზღაურებაზე საუბარი და შესაძლებლობა. ჩვენ ვითხოვთ, რა თქმა უნდა, და აი როგორ დაკმაყოფილდება და როგორ განვითარდება თვითონ გამოძიება, ამაზე სამწუხაროდ ახლა კონკრეტულად ვერ ვისაუბრებ. ფესტივალი იქნება თბილისში. ფესტივალი იქნება თბილისში. მარტო შეიძლება როგორც აღნიშნა ლოკაცია, ყველა არტისტი უკლებლივ ჩამოდის. ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნად არტისტებზე ახლა საუბარი, ჩვენ ყავს ძალიან სერიოზული პარტნიორი Mix Magic, ეცოდინებათ ალბათ, ვინც პირდაპირ ტრანსლაციას განახორციელებს main stage-დან და რა ვიცი, ყოველს თელი გულით ველოდებით და გვინდა რომ რაღაც ფიქრობთ, რომ დავიწყავი 3 დღე გველოდება კუსტრის Space Hall-ის ლოკაციაზე და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა Space Hall-ს გამოვიყენებთ თქვენ ეზერსო, ესე უცებ დაგვეხმარა და რაღაც საერთო აზრზე შევჯერდით და დაგვითმო ეს მოწყობილი ლოკაცია. მადლობა თქვენ. მერადამ ეს ის შემთხვევა, როდესაც იმაზე, რაზეც ბოლო ერთი კვირა ვსაუბრობთ, მათ შორის ტურისტების მოზიდვის ნაწილში, ასეთი ფესტივალებით შეგვიძლია, რომ უფრო მეტი სტუმარი მივიღოთ, უფრო მეტი დაინტერესებული ადამიანი ჩამოვიყვანოთ ქვეყანაში და ტურიზმის ნაწილშიც ასეთი განსხვავებული შეთავაზებები გავაკეთოთ. ყაზბეგი იქნება თუ გუდაური, შემდეგ მათი ხარჯები უკვე სხვა მიმართულებითაც გადანაწილდება და ეს არის შესაძლებლობა, რომელსაც ხელი უნდა შეუწყოს თითოეულ მოქალაქემ, რომ შემდეგ მათ შორის არ ვიხილოთ ისეთი აქციები, რომლებიც გარკვეულ პრეტენზიებს შემოსავლების შესაძლო კრებასთან დაკავშირებით უკავშირდება და რაც შეეხება უკვე კერძო საკუთრების დაზიანებას, ნუ ამაზე ალბათ კანონმა უნდა იმუშაოს და კანონის დამცველებმა უნდა იმუშაონ ისე, როგორც ზოგადად მოქმედებენ ხოლმე და კანონის ჩარჩოში არსებობს. მადლობა თქვენ და წარმატებას გისურვებთ ამ უქმეებზე, საქმე უკლებას Mountain-ის ორგანიზატორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ახლა ფრენების განრიგს უნდა გადავხედოთ და შემდეგ აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელს უკვე მარიამ ადამი უმასპინძლებს.
გადაცემის სპონსორია Nova. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. მე მინდა დეოდორანტი მაქსიმალური დაცვით. ჩემთვის მნიშვნელოვანია ალუმინის გარეშე. მე მომწონს ნაზი გრილის სურნელი. მე მინდა რომ არ დატოვოს ლაქები ტანსაცმელზე. მნიშვნელობა არ აქვს რომელი ტიპის დეოდორანტი გინდათ. PSP-ში ყველაზე დიდი არჩევანია. სპრეი, ბურთულიანი, ალუმინით, მის გარეშე. მთელი ივნისის განმავლობაში ყიდულობ ორს, იღებ მესამეს საჩუქრად. იღებ პასდაკრებას. PSP, სილამაზის ექსპერტი. ლიტვური საცხობის უგემრიელესი ნამცხრები სხვადასხვა ნატურალური ჯემით. ლიტვური საცხობი ევროპული ხარისხის გარანტი. ველოსიპედი შეიძინე, ეკოისტი ხარ. ჩაერთე GPI ჰოლდინგის ლოიალობის პროგრამაში. გადმოწერე აპლიკაცია MyGPI და გამოიმუშავე ეკომონეტები ყოველდღიური ეკოქცევით. ახალი Head & Shoulders-ი Derma & Pure ფორმულა არ შეიცავს პარაბინებს, ებრძვის ქავილს, ხიმიანობას და სიმშრალეს. Head & Shoulders-ი 100%-მდე დაცვა ქერტლისგან. გაინტერესებთ ანალიტიკური ინფორმაცია ბიზნეს სექტორზე? ეძებთ კორპორატიულ და საცალო კლიენტებთან დაკავშირების გზებს. BAG მოგაწვდით საქართველოში მოქმედი კომპანიების შესახებ ინფორმაციის მუდმივად განახლებად მონაცემთა ბაზას. გახდით ხელმისაწვდომი პარტნიორი ათასობით ქართული და უცხოური ბიზნესისათვის. წარმატება დეტალებშია. დეტალები BAG-ში. გიორგი, არ შეეხო. გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობებისგან პლუსზე. ასილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხმა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიკი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირ რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. მიუხედავად იმისა, რომ შენ გსურს ყოველდღიურ ცხოვრებაში ყველაფერი ისე იყოს, როგორც შენ მინდა, ზოგჯერ არჩევანის გაკეთება გიწევს. Always Platinum-ის ახალი თაობის საფენი გამოირჩევა დაუჯერებელი სირბილით და სრულყოფილი დაცვით გაჟონვისგან. 1000-მდე მიკრობალიში ორივე მხარეს. ნომერ პირველი Always-ი, დაცვა და სირბილე. გარემოს საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურება კანონით ისჯება. თუ კი ფოთლებსა და ბაღის ნარჩენებს დავწოვთ, 200 ლარით დავჯარიმდებით. 5 ან მეტი საბურავით გარემოს დანაგვიანების შემთხვევაში კი 500 ლარით. ხოლო თუ ნარჩენებს ავტომობილიდან გადავაგდებთ, 120 ლარის გადახდა მოგვიწევს. ჯარიმების შესახებ დამატებით ინფორმაციას შეგიძლიათ გაეცნოთ ნარჩენების მართვის კოდექსში. თუ გინდა ზრუნვა, აქვეა ურნა. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. კარგი სარეცხი მანქანა არაფერია კარგი სარეცხი ფხვნილის გარეშე. საქართველოს ერთ-ერთი წამყვანი სარეცხი მანქანა კი უბრალოდ წარმოუდგენელია ევროპის ნომერ პირველი სარეცხი საშუალების გარეშე. შეიძინეთ ბეკოს სარეცხი მანქანა ბეკოს ნებისმიერ მაღაზიაში და მიიღეთ არიელი საჩუქრად. არიელი და ბეკო ხარისხის კომბინაცია. თუ მას არ შეუძლია აკვად ყოველ ნაბიჯში, დისკრით შეუძლია. მისი მოქნილი დიზაინის და კომფორტის დამსახურებით არაფერს გრძნობს სისუფთავის გარდა.
საოცარი სისუფთავე შეგრძნება. დისკრეტი. ბლენდამედი წარმოგიდგენთ. მსმენია, რომ ჩემი საყვარელი საკვები კბილებს აყვითლებს. როგორ გავითეთროთ კბილები ემალის დაზიანების გარეშე? კარგი ამბავი ის არის, რომ აქ ბლენდამედის ინსტიტუტში ჩვენ ეს შევქმნით. გააძლიერეს შენი კბილები ყოველდღიურად. აშორებს 100%-მდე ლაქებს და ყოველდღიურად აძლიერებს თქვენს კბილებს. ახლა მე ჯანმრთელი და შესანიშნავი ღიმილი მაქვს. დღეს მე მაიას ვეწვევი. შეხედეთ, როგორ გულმოდგინედ ამზადებს ოჯახურ სადილს. სადილი დასრულდა და ჭურჭლის რეცვა იწყება. სულ ცოტა ფეირი აშორებს ცხიმს. დიდხანს ყოფნის და რეცხავს მეც და უფრო მეც და მეც. ფეირი ისეთი ეკონომიურია, თითქოს არადა არ მთავრდება. ბედეკ ფაიფიქ სტანდარტი, ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ 100, უნივერსალური ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ 115, უნივერსალური ბათქაში ბედეკ ფაიფიქ P40, თვითწორებადი დუღაბი ბედეკ ფაიფიქ SL40, ბედეკ ფაიფიქსი, გახადე საქმე გარანტირებული, წლის რჩეული ბრენდი. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ფრანკფურტი, ჰამბურგი, ბადენ-ბადენი, ვენეცია, ნეაპოლი, ниცა, პიზა, სტოკჰოლმი, ნიუპერგი, პოზნანი, ჰერაკლიონი და ტურკუ. ეს ის 12 მიმართულებაა, რომლებიც ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დაბალ ბიუჯეტიანმა ავიაკომპანია ვიზიარმა დაამატა. 7 ევროპულ ქვეყანაში ფრენები 2019 წლის ბოლოდან დაიწყება, დარჩენილი 5 კი 2020 წლის ზაფხულიდან. დაანონსებული რეისები უკვე გაყიდვაშია და სასიხარულოა ის ამბავიც, რომ ისტორიაში პირველად ფინეთისა და შვედეთის პირდაპირ რეგულარული საჰაერო მიმოსვლა შესრულდება. თუმცა სიახლეები ამით არ მთავრდება და როგორც გუშინ შეხვედრაზე ეკონომიკის მინისტრმა დაანონსა, მუშაობა მიმდინარეობს ნორვეგიაში ფრენების დანიშვნაზეც. რა მნიშვნელობის მატარებელია ეს ყველა სიახლე ქვეყნისთვის, ეკონომიკისათვის, განსაკუთრებით მიმდინარე მოვლენების ფონზე ტურიზმისათვის? ამაზე მარიამ ადამი უკვე სტუმართან ერთად ისაუბრებს. მარიამ დილამშვიდობის და მერჩენობის შენსტუმარს. ვიზიარმა საქართველოში დამატებით 202 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა და არსებული 27 ევროპული მიმართულების გარდა 12 ახალი მიმართულება დაამატა, რაც გარდა იმისა, რომ შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს, ასევე მნიშვნელოვან როლს შეასრულებს საქართველოში ევროკავშირის ქვეყნებიდან ახალი ტურისტული ნაკადების მოზიდვაში და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში. უნგრული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის ვიზიარის ლოჯისტიკის დირექტორმა ანდრაშ სებოკმა კი ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, რომ სკანდინავიური ქვეყნებისთვის განსაკუთრებით მიმზიდველია საქართველო, როგორც ტურისტული მიმართულება და მზარდია მათგან ინტერესიც. ეს ყველაფერი კი განაპირობებს ქუთაისი გახდეს რეგიონული ცენტრი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიებისთვის და ავიაშეთავაზებებისთვის. სწორედ ამ თემაზე და ასევე რუსულ ემბარგოს გავლენაზე უნდა ვისაუბროთ საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელთან გიორგი ჩოკოვაძესთან ერთად. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. რა არის საჭირო და გასაკეთებელი რა დარჩა იმისათვის, რომ ქუთაისი რეალურად გადაიქცეს რეგიონულ ჰაბად დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების შეთავაზების მიმართულებით? ჩვენ გარკვეული პერიოდის წინ შექმნით ახალი მიდგომა და სტრატეგია, რომელიც სწორედ გულისხმობს, რომ ქუთაისი იყოს დაბალბიუჯეტიანი შეთავაზებების, საავიაციო შეთავაზებების ცენტრი. და ეს ყველაფერი არა მარტო უცხოელ ამ შემთხვევაში ევროკავშირის ტურისტებს აძლევს საშუალებას, რომ მოგზაურონ საქართველოს, კონკრეტულად ქუთაისის მიმართულებით და მე გეტყვით, რომ ყველა ეს 40-ვე მიმართულება, რომელიც 2020 წლისთვის იქნება შესრულებული ვიზიარიდან, არის მხოლოდ და მხოლოდ ევროკავშირის ქალაქები. ასევე საშუალებას მიცემს ჩვენ თანამოქალაქეებს, რომ მოგზაურონ ევროპაში, რაც დაგვაახლოვებს ევროპასთან და ეს ყველაფერი ასევე საშუალებას მიცემს რეგიონის სხვადასხვა მოქალაქეს, მათ შორის სომხეთის, აზერბაიჯანის, აღმოსავლეთ თურქეთის და ჩრდილოეთ რუსეთის მოქალაქეებს ყველაზე ახლო გეოგრაფიული ცნობა ამხელა რაოდენობის და ამ რაოდენობის გაზრდას, რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ ვაპირებთ დაბალბიუჯეტიან შეთავაზებებთან, ექნება სწორედ საქართველოს და კონკრეტულად ქუთაისის გავლით. ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი როდესაც დაგეგმავენ თავიანთ მოგზაურობას ევროპაში ქუთაისის გავლით, ალბათობა იმისა, რომ რომელიმე საქართველოს ქალაქში იქნება ეს თბილისი, ქუთაისი თუ ბათუმი გაჩერდნენ ერთი დღე ან რამოდენიმე დღე იზრდება, შესაბამისად ტურიზმის ნაწილშიც მნიშვნელოვანია და ეკონომიკური ეფექტიც ექნება ამ ყველაფერს.
და რა თქმა უნდა ევროპაზე აქცენტი ჩვენ 2015 წელს შევმუშავეთ 10 წლიანი სტრატეგია ტურიზმის განვითარების და ეს სტრატეგია სწორედ გულისხმობს რომ მეტი კავშირი უნდა იყოს ევროპასთან და იმიტომ რომ ჩვენ სახმელეთო კავშირი არ აქვს საზღვარი არ აქვს ევროკავშირთან ერთადერთი გზა და გამოსავალი არის რომ რაც შეიძლება მეტი პირდაპირ რეისი დაინიშნოს ევროპის მიმართულებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დაბალბიუჯეტიანი რეისები იმიტომ რომ ევროპელი ტურისტი და ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქე განებივრებულია ამ ალტერნატივებით რაც მათ გააჩნიათ და იმისაც რომ საქართველოს კონკურენტუნარიანი იყოს ამ შეთავაზების დროს მნიშვნელოვანია რომ იყოს ბევრი პირდაპირ რეისი მათ შორის რა თქმა უნდა ბევრი დაბალბიუჯეტიანი აი სტრატეგიის მიხედვით რაოდენობის პირდაპირ ავიამიმოსვლა უნდა განხორციელდეს ევროპის მიმართულებით იმისთვის რომ მიზანს მიაღწიოთ და ითქვათ რომ აი ქუთაისი უკვე რეგიონალური ჰაბია თქვენ თუ დახედავთ რუკას რა ქალაქებს მოიცავს ეს 40 მიმართულება საკმაოდ კარგად არის ათვისებული უკვე ევროპის მიმართულებები ეს 40 მიმართულება და ეს 40 სხვადასხვა პირდაპირ ევროკავშირის რეისი უკვე ძალიან ახლოს არის თბილისის მთლიან რეისების რაოდენობასთან ამიტომ შეგვიძლია თამამად თქვათ რომ ქუთაისი უკვე ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს და ითამაშებს მომავალშიც ტურისტების შემოსვლის მიმართულებით, თუმცა ეს არ არის ლიმიტი, ჩვენ გვაქვს უფრო ამბიციური გეგმა, რომ ქუთაისი კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ფუნქციის მატარებელი გახდეს ამ კუთხით და დავამატოთ მან როგორც სხვადასხვა ავიაკომპანიები, ასევე სხვადასხვა რეისები არსებულ პარტნიორთან ერთად და ვიზერთან წლევანდელი წელი მართლაც განსხვავებული და გამორჩეულია. თქვენ იცით, ცოტა ხნის წინ ჩვენ დავაანონსეთ მესამე ბაზა და უკვე ორი ახალი ბაზა, ანუ ვიზი არის საქართველოს ჯამურად 5 ბაზით იქნება წარმოდგენილი, რაც ნიშნავს ბაზა, ეს არის ბაზირებული საჰაერო ხომალდი, რომელიც საქართველოსდან იწყებს მოგზაურობას და თითოეული ბაზირებული თვითმფრინავი წარმოადგენს დამატებით სამუშაო ადგილების შექმნის შესაძლებლობასაც. ამიტომ როგორც გითხარით, 5-მდე იზრდება 2020 წლის ჩათვლით საჰაერო ბაზირებული ხომალდების რაოდენობა, აქედან 2 2019 წელს დაემატება და 1 2020 წლის ივლისში. აი ამ ხომალდებზე მინდა გკითხოთ, თქვენ წინა კვირას ჩვენთან საუბარში აღნიშნეთ, რომ დაანონსებული აქვს მიმართულება, რომელიც აგვისტოდან უნდა დაიწყოთ ფრენები, სექტემბრამდე გადავადდა. გუშინ გამოაცხადეთ, რომ 12 ახალი მიმართულება ემატება. რამდენად ჯდება ვადებში და ესწრება თუ არა მიზეზი იყო საჰაერო ხომალდების დაგვიანება ავიაკომპანიისთვის. არის თუ არა მოსალოდნელი, რომ ეს დაანონსებული თარიღები გადავადდეს იმის გამო რომ რაღაც ხომალდების პრობლემები შეექმნას. დღევანდელი მდგომარეობით არა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ავიაკომპანიები ზერმა გაითვალისწინა ის გამოცდილებაც რომელიც მათ შეექმნათ. შევახსენებ ტელემაყურებელს რომ აქ არის საუბარი იმაზე რომ აგვისტოს დასაწყისიდან უნდა მომხდარიყო მესამე რეისის ბაზირება და ეს ყველაფერი გადაიწია 5 კვირით. დაახლოებით 10 სექტემბრიდან მოხდება ის რეისების შესრულება რომელიც ვიზიარმა დაანონსა აგვისტოში. ამის მიზეზი კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ არის ერთადერთი საჰაერო ხომალდების წარმოებელმა Airbus-მა ოდნავ შეყოვნება მიაწოდა საჰაერო ბორტები ვიზიართ და შესაბამისად მათ არ ჰქონდათ სათათარიგო თვითმფრინავი არა მარტო ჩვენთვის ზოგადად თვითმფრინავები რომ შეესრულებათ ეს რეისები. და სწორედ ამ გამოცდილების გათვალისწინებით მათ შემოგთავაზეს თარიღი და ეს თარიღი ჯერ კიდევ 2019 წელს იქნება 7 რეისი, ახალი 7 რეისი და უკვე შემდეგი რეისები 2020 წლის ივლისიდან შესრულდება. რა ეტაპზეა დღევანდელი მდგომარეობით ქუთაისის აეროპორტიდან მიმდებარე ტერიტორიაზე სამუშაოები დაჩქარდება თუ არა აი ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ფონზე და ახალი მიმართულებების შედეგად? ძალიან აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს გაფართოების პროცესი. მოგეხსენებათ, რომ გაფართოების პროცესის საშუალებას მოუცემს, რომ ქუთაისის აეროპორტი არა მარტო უფრო კომფორტულად ვაქციოთ მგზავრებისათვის, არამედ ამავდროულად გავზარდოთ მგზავრთნაკადის რაოდენობა, ერთდროულად გატარების საშუალება. 4-ჯერ იზრდება და თუ დღეს 300 ადამიანის ერთდროულად მომსახურების საშუალება აქვს ტერმინალს და აეროპორტს ეს ციფრი 1200-მდე გაიზრდება. ზოგადად 1 წლის განმავლობაში ქუთაისის აეროპორტი 2 მილიონზე მეტ მგზავრის
გატარების საშუალებას მოგცემს და რა თქმა უნდა ახალი აეროპორტი, ახალი ტერმინალი კიდევ უფრო მეტი არგუმენტი იქნება სხვა ავიაკომპანიებთან სასაუბროთ, რომ მათ დაიწყონ პირდაპირ რეისები საქართველოს მიმართულებით. რუსულ ემბარგოზეც მინდა გკითხოთ, როგორც ვიცი, ორი ავიაკომპანია ფუნქციონირებს ქუთაისის აეროპორტში, რომელიც მოსკოვის მიმართულებით დაფრინავს. რა ხდება, ანუ შეწყვიტავს თუ არა ფრენებს, მიიღო თუ არა ოფიციალური წერილი ავიაციოსგან და რა ზარალზე არის საუბარი? ყველა რუსული ავიაკომპანია, რომელიც საქართველოში ოპერირებდა 8 ივლისიდან წყვიტავს ოპერირებას. ჩვენ და სამწუხაროდ ამის გაგრძელება იყო, რომ ქართულ ავიაკომპანიებსაც შეეზღუდებათ რუსეთში ფრენები. ეს გარკვეულწილად ქვეყნის ეკონომიკისთვის გამოწვევა იქნება, თუმცა ჩვენ გვაქვს სტრატეგია, თუ როგორ უნდა მოხდეს ერთის მხრივ ბაზრების დივერსიფიცირება და სხვა ქვეყნებიდან ტურისტების შემოყვანა და ამავდროულად ჩვენ არ გვინდა დავკარგოთ ის რუსი ტურისტი, რომელსაც საქართველოს საკმაოდ შეუყვარდა და დღეს თუ დააკვირდებით რა ხდება სოციალურ მედიაში რუსეთში, ის ადამიანები, ვინც საქართველოში ნამყოფია, გარკვეულ ტიპის პროტესტს გამოხატავენ თავიანთი ხელმძღვანელობის მიმართ, ესე ვთქვათ, და ეს განსაკუთრებით აღსანიშნავია ისეთ რთულ პოლიტიკურ სისტემაში, როგორც რუსეთში ხდება, თუმცა ეს ადამიანების განწყობა დაახლოებით ესეთია, რომ რატო თქვენ მარტო საქართველოს კი არჩით ამით, ჩვენს ხშირთ რომ გვიგზავნავთ ან გვიზღუდავთ შესაძლებლობას საქართველოში მოგზაურობისაგან. ზოგადად ტურიზმი მშვიდობიანი სფეროა და ტურიზმი ზოგადად არის ხალხებს შორის და ქვეყნებს შორის მეგობრობის გაღვივების ნაწილი და სწორედ ამიტომ ვაკეთებთ განსაკუთრებულ აქცენტებს ჩვენ ევროპასთან, რომ არა მარტო ეკონომიკურ სარგებელს ველოდებით ევროპელი მაღალგადახდისუნარიანი ტურისტებისგან, რაც უფრო ახლოს იქნება ევროპა საქართველოსთან და პირიქით საქართველო ევროპასთან, ეს ჩვენ პოლიტიკურ მიზნებსაც შეუწყობს ხელს. უშუალო ზარალზე მაინტერესებს რაოდენობა არის, ანუ რამდენად იყო მგზავრთნაკადი რუსულ ავიაკომპანიებზე და მოთხოვნა იყო თუ არა მოსკოვის მიმართულებით ქუთაისის აეროპორტიდან. მოთხოვნა ზოგადად საქართველოსა და რუსეთს შორის იყო საჰაერო მიმოსვლაზე, ამას ადასტურებდა ის რეისების რაოდენობა და ამ რეისების დატვირთულობა, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ უდიდესი წილი მაინც რუსეთიდან შემოსული ტურისტები შემოდიოდა სახმელეთო საზღვრიდან, ვარსის პუნქტიდან, შესაბამისად ჩვენ არ ველოდებით, რომ ეს ციფრი საერთოდ განულდება. ეს ციფრი, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად შემცირდება, თუმცა ამავდროულად პირიქით აი ამ საპროტესტო განწყობამ შეიძლება პირიქით მეტი ინტერესი გამოიწვიოს საქართველოში მოგზაურობასთან დაკავშირებით, როგორც რუსეთის მოქალაქეებს შორის, ასევე იმ სხვადასხვა ქვეყანას შორის, რომელიც ჩვენ პოლიტიკურ და მეგობრულ მხარდაჭერას გვიცხადებს. თქვენ გუშინ ეკონომიკის მინისტრთან ერთად შეხვდით იერასტანას წარმომადგენლებს და ხელმძღვანელებს, მაინტერესებს ყაზახური ავიაკომპანიის გეგმები, თუ შეგიძლიათ რომ დაანონსოთ და რა მდგომარეობა არის ბაზარზე. ერასტანა საკმაოდ კარგად არის საქართველოში წარმოდგენილი, ისინი უკვე ტრადიციულად ასრულებენ რეისებს ყაზახეთსა და საქართველოს შორის, მათ შორის როგორც ალმა-ატადან, ასევე ასტანადან, ახლა უკვე ნურ-სულტანიდან, თქვენ იცით შეეცვალა დედაქალაქის სახელი, მათ გააჩნიათ ძალიან საინტერესო გეგმები, თუ როგორ უნდა გავზარდოთ მგზავრთნაკადი და ჩვენ რა თქმა უნდა სახელმწიფო მხრიდან მაქსიმალურ მხარდაჭერას აღვქვავთ, რამე თუ ყაზახეთი ერთ-ერთი საინტერესო ბაზარი არის ჩვენთვის ტურიზმის მიმართულებითაც. ყაზახეთში ძალიან კარგია ცნობადობა საქართველოს შესახებ, მათ იციან ყველაფერი ჩვენი ქვეყნის შესახებ, მათ შორის სად დაისვენონ, რა მიირთვან საკვების ნაწილში, ცნობადობის ქონა უკვე ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯია სხვა ქვეყნებთან შედარებით და შესაბამისად ჩვენ ყაზახეთის მიმართულებით როგორც ავიაციის კუთხით, ასევე ტურიზმის კუთხით ძალიან დიდ განვითარებას ველოდებით. თქვენ გუშინ ახსენეთ ასევე რომ 2020 წლისთვის 40 ევროპული მიმართულება იქნება ქუთაისის აეროპორტიდან. არის თუ არა მოსალოდნელი რომ კიდევ გაიზარდოს ეს რიცხვი დამატებითი ავიაკომპანიების ან ავიაფრენების მიმართულებით? რა თქმა უნდა, ჩვენ 2020 წელს ახალი ტერმინალით და ახალი ენერგიით
შევხვდებით რეალობას, რომელიც გულისხმობს, რომ იმ სტრატეგიის განხორციელებისათვის, რაც ჩვენ დავისახეთ, რომ საქართველოს იყოს რეგიონის ცენტრი, მათ შორის ავიაციის მიმართულებით და ქუთაისი იყოს კონკრეტულად დაბალბიუჯეტიანი შეთავაზების ნაწილში რეგიონის ცენტრი, ამ სტრატეგიას რა თქმა უნდა განავითარებთ. ორი გზა არსებობს, ერთი რომ შემოვიყვანოთ ახალი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები და ამავდროულად გავაღრმავოთ ურთიერთობა არსებულ პარტნიორთან, ძალიან კარგ პარტნიორთან, რომელმაც ძალიან კარგი წარმატების ისტორია გაიარა საქართველოში. 2012 წელს ვიზიარმა დაიწყო ერთი რეისით და როგორც მოგეხსენებათ 2020 წლისთვის მათ 40 რეისი ექნებათ ევროკავშირის მიმართულებით, რაც ძალიან გვახარებს და აღსანიშნავია და ამ მიმართულებით, ანუ როგორც ახალი ავიაკომპანიების მოზიდვის კუთხით, ასევე არსებულ პარტნიორთან ურთიერთობის გაღრმავების კუთხით ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს შევხსენებ, რომ გიორგი ჩოკვაძე საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელს მასპინძლობდით და ვსაუბრობდით 12 ახალ მიმართულებაზე, საიდანაც 7 მიმდინარე წლის ბოლოდან ამოქმედება და დაიწყებს ფრენებს, 2020 წლიდან კი დამატებით კიდევ 5 ევროპული მიმართულება დაემატება საქართველოსთან პირდაპირ რეისით. დღეს ბათუმში სხვათა შორის პირველი რეისი უნდა შესრულდეს ტალინი-ბათუმის მიმართულებით. ცოტა მოგვიანებით ამაზეც ვისაუბრებთ. აჭარის ტურიზმის ხელმძღვანელი შემოგვიერთდება რეკლამის შემდეგ Skype-ის დახმარებით და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო ამბებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. სიახლე ლუდის სამყაროში ინოვაციების და ტრადიციების მიქსი ლუდი კალნაპილისი ოქროს მედლის მფლობელი გამორჩეული პრემიუმ ხარისხის ლუდი კალნაპილისი უნიკალური გემო ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო სარემონტო მასალები ერთ სივრცეში სრული ასორტიმენტი ავეჯის შპალერის საღებავების სველი წერტილების ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღით იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი ბრენდი, რომელსაც ვენდობი. შეუძლია აკვეთ ყოველ ნაბიჯში, დისკრით შეუძლია. მისი მოქნილი დიზაინის და კომფორტის დამსახურებით არაფერს გრძნობს სისუფთავის გარდა. საოცარი სისუფთავი შეგრძნება. დისკრეტი. აქცია Nova-ში მეტალოგრამიტის და პროფილირებული ფენილის სახურავი ხაოიანი ზედაპირით 9.90-დან, ლამინირებული იატაკი 12.90-დან, კერამიკული ფილა 9.90-დან, სამზარეულო სონგანი 18 ლარიდან, პოლიეთილენის 100 ლიტრიანი ავზი 69 ლარიდან. Nova იყიდე პირველისგან. რას ფიქრობთ ახალი მეთოდის გამოყენებაზე, რომელიც დაგიზოგავთ დროს? ნუ დახარჯავთ დროს მტკივნეულ და უსიამოვნო ვაქსინგზე. ვენუს ბრიზი მომრგვალებული თავითა და გელის ინტეგრირებული ზოლებით მარტივად სრიალებს სილგვალეებზე. გუვიკანი უმტკივნეულოდ ძლიერი ქიმიკატების გარეშე. ჯილეთ ვენუსი. გიორგი, არ შეეხო. გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობებისგან პლუსზე. ასილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის.
20 წლის სტატისტიკის მიხედვით, მან 100 მეტ ნომინაციაში გაიმარჯვა და დღეს ყველაზე გაყიდვადი ავტომობილია. 2019 წლის Honda CR-V. უკვე შეგიძლიათ შეიძინოთ. ახალი დიზაინი, ინოვაციური 2.55-10-50. Honda, the power of dreams. დღეს მე მაიას ვეწვევი. შეხედეთ, როგორ გულმოდგინედ ამზადებს ოჯახურ სადილს. საძილი დასრულდა და ჭურჭლის რეცვა იწყება. სულ ცოტა ფეირი აშორებს ცხიმს. დიდხანს ყოფნის და რეცხავს მეც და უფრო მეც და მეც. ფეირი ისეთი ეკონომიურია, თითქოს არადა არ მთავრდება. Mini Coca-Cola, grandiozuli. ინარჩუნებს სიგრილეს და არომატს ყოველ წვეთში. კარგი სარეცხი მანქანა არაფერია კარგი სარეცხი ფხვნილის გარეშე. საქართველოს ერთ-ერთი წამყვანი სარეცხი მანქანა კი უბრალოდ წარმოუდგენელია ევროპის ნომერ პირველი სარეცხი საშუალების გარეშე. შეიძინეთ ბეკოს სარეცხი მანქანა ბეკოს ნებისმიერ მაღაზიაში და მიიღეთ არიელი საჩუქრად. არიელი და ბეკო ხარისხის კომბინაცია. დეველოპერული კომპანია 7 წლიანი გამოცდილებით საქართველოს მასშტაბით გთავაზობთ. კერძო და კომერციული ფართების მშენებლობას უმაღლესი ხარისხით, უმოკლეს დროში. საიმედო სახლი მშვიდი ცხოვრებისთვის. ბლენდამედი წარმოგიდგენთ. მსმენია რომ ჩემი საყვარელი საკვები კბილებს აღვიძლებს. როგორ გავითეთროთ კბილები ემალის დაზიანების გარეშე? კარგი ამბავი ის არის, რომ აქ ბლენდამედის ინსტიტუტში ჩვენ ეს შევქმნით. გააძლიერეს შენი კბილები ყოველდღიურად. აშორებს 100%-მდე ლაქებს და ყოველდღიურად აძლიერებს თქვენს კბილებს. ახლა მე ჯანმრთელი და შესანიშნავი ღიმილი მაქვს. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. რეჟისორი ფიქრობდა, რომ ეს კადრები შავ-თეთრი უკეთესი იქნებოდა. ხელოვნებაო, ამიტომაც ამ კლიპს რეჟისორი არ ყავს. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. პოლიციელები მივიდნენ ახლოს. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. რამდენიმე დღის წინ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელად თინათინ ზოიძე დაინიშნა მისი წინამორბედი სულხან ღლონტი ფინანსთა მინისტრის მოადგილის თანამდებობაზე გადავიდა. წარმატებები მინდა უსურვოთ სულხანს ამ ახალი მიმართულებითაც. სულხან ღლონტის შემცველი თინათინ ზოიძე კი ამ სფეროში კარგად შეხედული კადრია, ის დეპარტამენტის ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელობდა. საკმაოდ რთულ პერიოდში მოუწევს მას ამ ზაფხულის ტურისტულ სეზონზე მუშაობის დაწყება და როგორი გეგმით აპირებს რუსული ტურისტული ემბარგოს პოტენციური ზარალის დაბალანსებას აჭარის ტურიზმის სააგენტო. ამაზე მასთან აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა იქამდე იმ მიზეზებზე უნდა ვიკითხოთ, რის გამოც ქალბატონი თინათინი ბათუმის აეროპორტიდან უნდა შემოგვიერთდეს. ახლა სავარაუდოდ პირდაპირ ეთერში, ან შეიძლება მოასწრო კიდეც ოფისში გადანაცვლა. მოგესალმებით ქალბატონი თინათინი, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. როგორ შესრულდა პირველი რეისი ბათუმი-ტალინის მიმართულებით? დილამშვიდობის მოგესალმებით. ჩვენ მოვასწარით, რა თქმა უნდა, დაბრუნება ოფისში და აქედან ჩაგერთვებით. დღეს პირველად შესრულდა ჩარტერული რეისი ესტონეთიდან, ესტონეთის დედაქალაქიდან ტალინიდან. ჩარტერული რეისები ზოგადად ევროპული მიმართულებიდან გვემატება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში. დღეს ერთ-ერთი მათგანი იყო ტალინის მიმართულებიდან, რომელიც კვირაში მთელი სეზონის განმავლობაში ერთხელ შეასრულებს რეისს. 180 მგზავრი ჩამოყვა ამ შემთხვევაში ჩარტერულ რეისს. ჩვენ შევეცადეთ რომ მაქსიმალურად დასამახსოვრებელი ყოფილიყო მათთვის ჩვენს ქვეყანაში შემოსვლა, ამიტომ ფოლკლორ შოუთი და შესაბამისად ჩვენი ტრადიციული ქართული ღვინით გაუმასპინძლით, ძალიან მოტივირებული იყო სტუმრები, ყველას აინტერესებდა ჩვენი კულტურა, ტრადიციები, ბევრი კითხვა სვამდნენ უკვე აეროპორტშივე. ჩვენ რა თქმა უნდა მათ საინფორმაციო ცენტრის თანამშრომლებთან ერთად მივაწოდეთ მაქსიმალურად დეტალური ინფორმაცია ჩვენი რეგიონის შესახებ. დღევანდელი ჩარტერულ რეისებს სეზონის განმავლობაში კიდევ ვილნიუსიდან შეემატება ევროპული მიმართულებიდან ფრენა და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად იმ მოცემულობაში რომელიც ახლა ჩვენ გვაქვს ევროპული მიმართულებები, ბაზრების დივერსიფიკაცია და გაფართოება და სწორედ ამ მიმართულებით აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთად აქტიურად იმუშავებს ახალი ბაზრების მიმართულებით. ჩვენ ძალიან აქტიურად ვახორციელებდით 2018 წლიდან 18 წელსაც ბაზრებზე სარეკლამო კამპანიებს ისეთ მედია პლატფორმებზე როგორიც არის BBC, Euronews, Deutsche Welle. წელს 2019 წელს უკვე აქტიურად ჰქონდა PR კამპანიები, ასევე დამატებით გარეკლამის და ონლაინ სოციალური მედიის მეშვეობით, ისეთ თითქმის ყველა სამიზნე ქვეყანაში და რა თქმა უნდა ჩვენ კიდევ ვამატებთ ისეთ პლატფორმებს და გვექნება სტატიები და რეკლამები ისეთ არხებზე, როგორც არის National Geographic Travel Channel-ი, მაქსიმალურად მოვახდენთ აქტიურად ჩვენი ქვეყნის. ეს გეგმა გაწერილი იყო, ამაზე აქტიურად მუშაობს აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი. თქვენც ჩართული ყავით, ამაში მივხვდათ, რომ სხვა თანამდებობაზე ბრძანდებოდით, მაგრამ იმ რეალობიდან გამომდინარე, მინდა გკითხოთ, რაც დღეს გვაქვს მოცემულობა, ვიდრე თქვენ სტრატეგიაზე ვისაუბრებთ ზოგადად. შევიდა თუ არა რაიმე სახის კორექცია გეგმაში, რომელიც აჭარის ტურიზმის დეპარტამენტს და აჭარის მთავრობას ტურისტული მიმართულებით ჰქონდა ამ დღეების განმავლობაში. იყო ეკონომიკის მინისტრი ჩამოსული, იყო შეხვედრები სხვადასხვა რეგიონში. რა მიმართულებით ფიქრობთ, რომ შეიძლება გააქტიურება გახდეს საჭირო და რა მიმართულებით შეიძლება რომ იგივე ჩარტერული რეისების ნაწილში ამ ზაფხულის განმავლობაში თქვათ რომელიმე ქალაქის მიმართულებით დაიწყოთ მუშაობა, რომ თუნდაც აგვისტოში მოესწროს დამატებითი რეისების შესრულება. რა თქმა უნდა ჩვენ უნდა ისეთივე პრინციპულები უნდა ვიყოთ იმ ნაწილშიც, რომ ის გამოწვევა, რომელიც ახლა ჩვენ ტურიზმის სექტორს აქვს, ერთობლივი ძალისხმევით, კერძო სექტორთან აქტიური თანამშრომლობით და ერთად დგომით მოვაგვაროთ ის გამოწვევა, რომელიც გვაქვს და განვახორციელოთ ისეთი ნაბიჯები, რომლებიც მინიმუმამდე დაიყვანს და შეარბილებს იმ ზარალს, რომელიც შესაძლებელია კერძო სექტორს და ტურიზმის სფეროს მიადგეს კონკრეტულად ამ მიმდინარე სეზონზე. ჩვენ ამ კვირის განმავლობაში გქონდა საქართველოს ეკონომიკის მინისტრი იმყოფებოდა ბათუმში, ასევე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად შევხვდით კერძო სექტორს, მოვისმინეთ მათგან ინიციატივები და ის გზები, თუ რას ფიქრობდნენ ისინი, რა იყო ამ კონკრეტული მოცემულობაში მათი აზრით გამოცემული. რა გზებზე და რა გამოსავლებზეა საუბარი?
გეტყვით ეხლავე ჩვენ ამ ინიციატივებს, რომლებიც წამოვიდა კერძო სექტორიდან, რა თქმა უნდა ვამუშავებთ და რა თქმა უნდა გამოიკვეთა რამოდენიმე საკითხი, რომელზეც აქტიურად ვიმუშავებთ. პირველი ეს გახლავთ ზოგადად გააქტიურება PR და სარეკლამო კამპანიების ისევ იმ სამიზნე ქვეყნებში, რომელთაგანაც ჩვენ გვაქვს ფრენები და რა თქმა უნდა არის სამიზნე ქვეყნები ზოგადად ტურისტული თვალსაზრისით. ამ შემთხვევაში ჩვენ აქტიურად გავაგრძელებთ სარეკლამო და PR კამპანიებს ევროპული მიმართულებით და რა თქმა უნდა მოვახდენთ შიდა ტურიზმის სტიმულირებას. ასევე გამოიკვეთა შეხვედრისას, როდესაც კერძო სექტორიდან მოდიოდა ინიციატივები, ისეთი საკითხები, როგორიც არის მაგალითად ხაზგასმა ყველა სამიზნე ქვეყანაში იმ ფაქტის, რომ ჩვენს ქვეყანაში ყველა ტურისტის დავხვდებით და ყველა ტურისტი არის რა თქმა უნდა მივესალმებით ყველა ქვეყნის ტურისტს და რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა მოხდეს პოზიციონირება, რომ ჩვენს ქვეყანაში დასვენება არის უსაფრთხო და ამას მოწმობს ყველა ადასტურებს ყველა ის ტურისტი, რომელიც ახლა ჩვენს რეგიონში იმყოფება. ჩვენ რა თქმა უნდა აქტიურად გავაგრძელებთ ზოგადად ბაზრების დივერსიფიკაციაზე, ზოგადად ბაზრების გაფართოებაზე მუშაობას. ახალი ჩვენ ვიცით დაანონსდა უკვე რომ ვიზი არის 12 ახალ მიმართულებას დაამატებს და გაახანგრძლებს ამ შემთხვევაში შეასრულებს ფრენებს ქუთაისის მიმართულებით, რომ ასევე ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში წელს დაემატა ბაქოს მიმართულება. ჩვენ მალე დაგვემატება ფრენები ჩარტერული რეისები ვილნიუსის მიმართულებიდან. ჩვენ რა თქმა უნდა აქტიურად ვახორციელებთ. რა მასშტაბის შესაძლო ზიანზე შეიძლება დღეს ვისაუბროთ? თუ იყო მაგალითად ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლების მხრიდან უკვე რაიმე ფორმით კონკრეტულ ფაქტებზე საუბარი, იმიტომ რომ ბევრი რადიკალური შეფასებაც მოვისმინეთ, ბევრი ზედმეტად ოპტიმისტური შეფასებაც მოვისმინეთ. იყო ბიზნესებისგან ისეთი მესეჯებიც, რომელიც ცოტა რთული წარმოსადგენია სიმართლე შესაბამებოდეს, რომ მაგალითად 2 დღეში ბარებში აღარ იყვნენ საერთოდ ტურისტები ან რაღაცა მსგავსი, მაგრამ რეალობა მინდა რომ თქვენ გვაჩვენოთ და დაგონახოთ რა მოცულობის თქვა ჯავშნები მოდიოდა მაინც და მაინც საჰაერო გზით შემავალ რუს ტურისტებზე და ამან რამდენად იმოქმედა ჯავშნებზე. გულისხმობ რა თქმა უნდა ვლადიმერ პუტინის განკარგულებას. ზოგადად უნდა აღინიშნოთ, რომ 2018 წლის მონაცემს თუ ავიღებთ, დაახლოებით ბათუმის საზღვრებზე, აქ იგულისხმება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი, პორტი და საფის საბაჟო გამშვები პუნქტი, საერთაშორისო ზოგადად ვიზიტებში რუსეთის მოქალაქეების ვიზიტის წილი შეადგენდა 7.71%. რაც შეეხება 5 თვის მონაცემებს 2019 წლის შემოსული ვიზიტების რაოდენობაში რუსეთის მოქალაქეების და რუსი ტურისტების ვიზიტების წილი გახლავთ 5.4%. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა აღვიქვათ სწორად ის რეალობა, რომელიც გვაქვს, ზოგადად ფრენების გაუქმება, რომელიც დაანონსებულია 8 ივლისიდან. რა თქმა უნდა, მას გავლენა ექნება და შესაბამისად უნდა მოვემზადოთ და ერთობლივი ძალისხმევით გამოვნახოთ გამოსავალი, რომ ისევე ძალიან კალბატონთიათი რა ნაწილს შეექნება უფრო მეტი გავლენა თქვენ ვისაც ესაუბრებით თქვა იყო შეფასებაც რა ვთქვა 50000 ლარის ჯავშანი გაუქმდა თქვენ ადგილზე ხართ ბათუმში აი კონცენტრაცია როგორია რუსი ტურისტების მე რამდენიმე დღის წინ ვიყავი და საკმაოდ მაღალი იყო ჩემი ასე ვთქვა შეფასებით რაც მე ვნახე ყოველ შემთხვევაში იმ ტერიტორიაზე სადაც ვიმოძრავი კონცენტრაცია რუსი ტურისტების ამიტომ მინდა კითხოთ ძირითადად რომელ სეგმენტს შეიძლება შეეხოს და დათვლადი ახლა თუ არის ზარაი რომელიც შეიძლება მიიღონ წინასწარ ანუ ეს არის ბინების გაქირეება ეს არის საოჯახო ტიპის სასტუმროები თუ პრემიუმ კლასის სასტუმროები ძირითადად მაინც ამ შემთხვევაში თუ რა თქმა უნდა არის ჯავშნები არის სასტუმროები რომლებსაც ჯავშნები გაუქმდათ ან დროებით გაუჩერდათ ზოგადად სტუმრები რომლებსაც დაგეგმილი ჰქონდათ ვიზიტი ეხა მაგალითად ამ შემთხვევაში 8 ივლისამდე და ამ პერიოდში რა თქმა უნდა რეისები სრულდება და შესაბამისად სტუმრები ჩამოდიან მოყვებიან რეისებს რა თქმა უნდა ჯავშნების გარკვეული რაოდენობა გაუქმდა არის სასტუმროები რომლებიც თქვა სეგმენტირებული იყო მხოლოდ რუსულ ბაზარზე და რა თქმა უნდა მათ უფრო მეტი ჯავშანი გაუქმდათ თუმცა მაგალითად ძირითადად მაინც ჯავშნები და პრობლემატური არის უფრო ამ შემთხვევაში 50-60 ადგილიანი სასტუმროები და უფრო ამ შემთხვევაში საოჯახო ტიპის სასტუმროები რაც შეეხება დიდ სასტუმროებს ბრენდულ სასტუმროებს მათი ვიზიტორები ისედაც სეგმენტირებული იყო ამიტომ ამ კუთხით ძირითადად მაინც არის
სამიზნე ამ შემთხვევაში ჯგუფი, რომელზეც ჩვენ აქტიურად ვიმუშავებთ, რომ მაქსიმალურად ჩავერთოთ და მათთან ერთად ავეხმაროთ კერძო სექტორს ამ გამოწვევის დაძლევაში. ეს არის უფრო პატარა სასტუმროები, 50 ადგილიანი საოჯახო სასტუმრო სახლები, კერძო ბინები ამ შემთხვევაში. ალბათ კიდევ ერთი საკითხი რაც დგას და გამოწვევა, რადგან თქვა ტურიზმის სექტორით საუბრობს, ეს არის ხარისხი და ამ ხარისხის შეთავაზება შედარებით ესე ვთქვათ ნაკლები ყურადღება კერძო სექტორის მხრიდან მათ შორის რომ ეს ხარისხი იყოს მაღალი და ამით მოიზდონ ტურისტები, ესეც შეიძლება ასე ვთქვათ გამოწვეული იყოს იმით რომ სეგმენტურად არ არის ასე ვთქვათ მოთხოვნა ამ ხარისხზე. არის თუ არა ეს გამოწვევა თქვენთვის ხედავთ თუ არა ამაში პრობლემას რეალურად აჭარის რეგიონში და თუ აპირებთ რა კუთხით ამაზე მუშაობს? ზოგადად სერვისის დონე, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ჩვენს რეგიონში, ზოგადად საქართველოში ერთ-ერთ გამოწვევად ითვლება, რომელზეც სახელმწიფო აქტიურად მუშაობს. ეხლა იგეგმება და ხორციელდება ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ამ მიმართულებით. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტს უკვე წლებია აქვს და ძალიან აქტიურად ახორციელებს სხვადასხვა ტიპის საგანმანათლებლო და სერვისის ასამაღლებელ აქტივობებს, რომელშიც იგულისხმება ტრენინგები, მუდმივი ტრენინგები და გადამზადების კურსები, საოჯახო ტიპის სასტუმროების. ჩართულობა როგორია ამ ტრენინგებში? ჩართულობა ძალიან მაღალია. ჩვენ გავახანგრძლივეთ ტრენინგები, დავამატეთ ტრენინგები უცხო ენებში, მაგალითად ორთვიანი კურსები ეხლა დასრულდა მაღალმთიან აჭარაში საოჯახო ტიპის სასტუმროებისთვის, კერძო მეწარმეებისთვის. ჯამში ბოლო წლების განმავლობაში თუ ავიღებთ ბოლო 3 წლის მონაცემებს 3000-ზე მეტი ადამიანი გადამზადდა. ჩვენ ასევე დავამატეთ ისეთი საკითხები ტრენინგებში და ვორქშოპებში, როგორიც არის მაგალითად ტექნიკური უსაფრთხოების საკითხები, ასევე გამოვეცით ცალკე სახელმძღვანელოებად და ვიდეო სახელმძღვანელოებად გიდების სახელმძღვანელო, ღვინის ტურიზმი, ზოგადად სახანძრო უსაფრთხოების შესახებ ტრენინგები. ჩვენ რა თქმა უნდა ამ კუთხით აქტიურ მუშაობას ვაგრძელებთ და შესაბამისად მაქსიმალურად ვახდენთ ყველა ტიპის ღონისძიებით, რომელიც სერვისის ამაღლების კუთხით შეიძლება რეგიონში დაეხმაროს ჩვენს კერძო სექტორს, რომ მოახდინონ თავიანთი სერვისების გაუმჯობესება, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ამ კუთხით მათ გვერდში დავუდგეთ და შევთავაზოთ ის ინფორმაცია, რომელიც მათ დაეხმარება გაუმჯობესონ სერვისი. გავდეთეთ იყო ასეთი ინფორმაცია, რომ მას შემდეგ რაც ფრენები შეიზღუდა, მოთხოვნა სოჭიდან საბორნე მიმართულებით მგზავრობაზე კვირაში ერთჯერადი რეისი სრულდებოდა გაორმაგდა. ამაზე თუ გაქვთ ინფორმაცია და რა მიმოსვლაზე არის საუბარი? სიმართლე გითხრათ, სოჭასთან დაკავშირებით მე პირადად არ მაქვს ინფორმაცია, ამას გადავამოწმებთ და ვფიქრობ, რომ ზოგადად სხვა მიმართულებებიდანაც მაგალითად არის ქალაქები, რომლებიც აღსრულებდა ვთქვათ მოთხოვნა ზოგადად სხვადასხვა მიმართულებიდან, რა თქმა უნდა, დინამიკა ტურისტების და ვიზიტორების მზარდია ჩვენს რეგიონში. ეს უნდა აღინიშნოს, რომ 2018 წლის სტატისტიკით 2.104.800 ვიზიტორი სტუმრობდა ჩვენ საერთაშორისო ვიზიტ დაფიქსირდა ჩვენს რეგიონში და მზარდი დინამიკა ნარჩუნდება ისეთი ქვეყნებიდან, როგორც არის მაგალითად ესტონეთი 88%, დიდი ბრიტანეთი 33%, პოლონეთი 33%-იანი ზრდა გვაქვს. მხოლოდ აეროპორტის მონაცემებს თუ ავიღებთ 2019 წლის მონაცემებს 36%-ით არის ზოგადად საერთაშორისო ვიზიტების მატება და ასევე სასიხარულო და აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ზოგადად ძალიან ბევრი სიახლით ხდება რეგიონი ტურიზმს ზაფხულის სეზონზე. ჩვენ მზარდი სტატისტიკა გვაქვს მაღალმთიან აჭარაშიც, გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო ტურისტული მარშრუტები, რომლებზეც 2018 წელს 124%-ით მეტი ვიზიტორი მოგზაურობდა. ჩვენი რეგიონი ძალიან გააქტიურებულია ამ სეზონზე. გვაქვს ბევრი ახალი ტურისტული პროდუქტი, ისეთ ძირითად მიმართულებებზე, როგორც არის მაგალითად ბათუმის ბოტანიკური ბაღი, რომელმაც საერთოდ ახალი პარკი დაამატა, ასევე მტირალოს ეროვნული პარკი, სადაც თოკების პარკი და ატრაქციები შეიქმნა. ბათუმის ბულვარი, რომელმაც გაუმჯობესა ინფრასტრუქტურა, საპლაჟო ინფრასტრუქტურა დაამატა, ადაპტირებული გადასასვლელები და ინფრასტრუქტურა ბულვარში. ასევე კერძო სექტორს აქვს ძალიან ბევრი სიახლე ტურისტებისთვის. გვაქვს ძალიან ბევრი და საინტერესო ფესტივალი, რომლითაც გავანებივრებთ სტუმრებს, რომლებიც ბათუმში ჩამოვლენ. გვაქვს ისეთი ფესტივალები, რომელიც არის ელექტრონული მუსიკის ფესტივალი, ბათუმის შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი და ისეთი ტრადიციული ფესტივალები, რომლებსაც მაღალმთიან აჭარაში ვატარებთ თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში და ტურისტებისთვის ეს ძალიან მიმზიდველია. ასე რომ ვფიქრობთ, რომ წელს ძალიან ბევრი სიახლე ბათუმის ბულვარში შეზღუდვამ ელექტრომანქანებით, მოტოციკლებით გადაადგილების შეზღუდვამ თუ გაამართლა, შემცირდა თუ არა რაოდენობა ინციდენტების ან ავარიების, რაღაც ნაწილია ხო შეზღუდული და რაღაც ნაწილობრივ შეუძლიათ მოძრაობა, როგორც ვიცით, შეიზღუდა რაოდენობა
რაოდენობა იმ თავად ელექტრომოწყობილობების, რომელიც გადაადგილება შეიძლება და მათი აღრიცხვაც მოხდა. გაამართლა თუ არა აი ამ რეფორმამ? ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია და მისასალმებელია ის ფაქტი, რომ როგორც ადგილობრივები, ასევე ტურისტები, რა თქმა უნდა, დადებითად აფასებენ რეკრეაციულ ზონაში, ძველი ბულვარის ტერიტორიაზე, მათ აქვს საშუალება უფრო დაისვენონ, ამ შემთხვევაში რეკრეაციული ზონის სტატუსი აქვს ძველი ბათუმის ტერიტორიას და რა თქმა უნდა, იმ ადამიანებს, ვისაც ვთქვათ, ელექტრომობილებით გადაადგილება ან სპორტული აქტივობებით დაკავება უნდა, უკვე ამისთვის ახალი ბულვარის ტერიტორია არის შეთავაზებული. ვფიქრობთ, ამ ეტაპისთვის ძალიან დაბალანსებული სიტუაციაა და ამ შემთხვევაში უკვე ის მისასალმებელია ის, რომ თვითონ ელექტრომობილების მეპატრონეებიც გამოთქვამენ ინიციატივას, რომ მაქსიმალურად მოხდეს იმ რეგულაციების და რეკომენდაციების გათვალისწინება, რომელიც მათთვის ბულვარის ადმინისტრაციას ჰქონდა. ჩვენ ასევე უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ზოგადად ვიზიტორთა რაოდენობა გაზრდილია და მზარდი დინამიკიდან გამომდინარე, ჩვენს რეგიონში საინფორმაციო ცენტრები ძალიან აქტიურად მუშაობს, უკვე რეგიონს წელს მოემსახურება 2-24 საათიანი საინფორმაციო ცენტრი, ეს არის საბაგიროს მიმდებარე და ბულვარის აეროპორტის ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში იმუშავებს 24 საათიანი საინფორმაციო ცენტრები და ზოგადად დაინტერესება საინფორმაციო ცენტრებშიც მზარდია, 5 თვის მონაცემებს თუ ავიღებთ, 16%-ით მეტი ვიზიტორი სტუმრობს საინფორმაციო ცენტრებს და ინტერესდება იმ ტურისტული პროდუქტებით, რომელიც ჩვენ რეგიონში გვაქვს. და კაპიტანი, ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ იმ გუნდის წევრი იყავით, რომელმაც 3 წლის და მომავალ წლის სტრატეგია დაგეგმა და გარკვეულწილად ის უკვე მოქმედებაში არის მოსული. გეგმავთ თუ არა რაიმე კორექტირების შეტანას აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის მუშაობაში, სტრატეგიულ ნაწილში და გეგმავთ თუ არა ამ ყველა ფრის გათვალისწინებით, რაც დღეს ხდება, რაიმე სიახლესთან მუშაობას? ზოგადად მე ამ დეპარტამენტის გუნდთან ერთად და ბატონ სულხანთან ერთად მუშაობდი ბოლო წლების განმავლობაში. ყველა ის წარმატება, ყველა ის პროექტი, რომელიც ტურიზმის დეპარტამენტს ჰქონდა, რა თქმა უნდა, ჩართული ვიყავით მაქსიმალურად და უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ბოლო წლების ბოლო პერიოდის ერთ-ერთი განსაკუთრებული სიახლე, რომელიც თქვენც იცით, ბათუმმა მიიღო ჯილდო ბათუმი როგორც ყველაზე სწრაფად მზარდი ევროპული მიმართულება. ჩვენ რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ ძალიან აქტიურად მუშაობას და ძალიან ბევრი სიახლე გვექნება, რომელსაც ტურიზმის სფეროში განვახორციელებთ, გვექნება მასშტაბური პროექტები ტურისტული პროდუქტების მიმართულებით მაღალმთიან აჭარაში და ძალიან მალე მოვახდენთ ამ პროექტების პრეზენტაციას. რა თქმა უნდა, ჩვენ აქტიურად ვიმუშავებთ სერვისების გაუმჯობესების კუთხით რეგიონში და რა თქმა უნდა, მოვახდენთ მაქსიმალურად ჩვენი ქვეყნის, რეგიონის, ქალაქის პოზიციონირებას და გაცნობას უფრო მეტი აუდიტორიისათვის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. განსაკუთრებით აქტიურად ვიმუშავებთ სამიზნე ქვეყნებზე და იმ გამოწვევაზე, რომელიც ამ კონკრეტულ სეზონზე გვაქვს. რაც შეეხება ზოგადად სიახლეებს, ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი გვექნება, რომლის პრეზენტაციასაც ეტაპობრივად მოვახერხებთ. დიდი სიამოვნებით გაუზიარებთ მას საქმიანი დილის მაყურებლებს თქვენი დახმარებით. მადლობა. წარმატებას გისურვებთ. თინათინ ზოიძე, აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარე გვერდთებოდა საქმიანი დილის ეთერში. წარმატებები აჭარის ტურიზმს განსაკუთრებით ჭირდება ეს ამზაფხულს, თუმცა დაერწმუნებია, რომ ყველა პრობლემა, რომელიც შეიძლება არსებობს, გადალახვადი იქნება. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება, იქამდე ამინდის გრძელვადიან პროგნოზს გადავხედოთ, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მაშინ როცა აჭარაბეთზე მობილური თამაშობს სამაგიდო თამაშებს, შენ შეგიძლია მოიგო 40 ავტომობილიდან ერთ-ერთი. შექმენი შენი ზაფხულის მობილური ისტორია. acarabet.com ენერგია ნებისმიერი მოძრაობის საწყისი. იმისთვის რომ წინ წახვიდე, მეც მიაღწია. აუცილებელია ენერგიის სწორად განაწილება. უნდა იცოდე როგორ დააზოგო, დააგროვო და როდის გამოიყენო. საუკეთესო შედეგს რომ მიაღწია. განახლებული ენერგი ბარათი. მართე ენერგია. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის აკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენგელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. პირდაპირ რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლი ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. თუ მას არ შეუძლია აკვეთ ყოველ ნაბიჯში, დისკრით შეუძლია. მისი მოქნილი დიზაინის და კომფორტის დამსახურებით არაფერს გრძნობს სისუფთავის გარდა. საოცარი სისუფთავი შეგრძნება. დისკრეტი. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი, კაიროს ქუჩა 42. მონტერეი, ახლა უკვე ქუთაისშიც. გიორგი, არ შეეხო. გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობების გამკლეუსზე. ასილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის. ახალი რექსონა, ახლა უკვე ანტიოქსიდანტური ტექნოლოგიით. უფრო დიდხანს ინარჩუნებს სუფთა სურნელს. შენ ისეთი სუფთა და დაცული ხარ, როგორც არასდროს. რექსონა არასოდეს გიღალატებს. მიუხედავად იმისა, რომ შენ გსურს ყოველდღიურ ცხოვრებაში ყველაფერი ისე იყოს, როგორც შენ მინდა, ზოგჯერ არჩევანის გაკეთება გიწევს. Always Platinum-ის ახალი თაობის საფენი გამოირჩევა დაუჯერებელი სირბილით და სრულყოფილი დაცვით გაჟონვისგან. 1000-მდე მიკრობალიში ორივე მხარეს. ნომერ პირველი Always-ი, დაცვა და სირბილე. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. წარმოიდგინეთ, მაცოცხლებელი შავი ჩაის
უგემრიელესი ხილის და დამამშვიდებელი მცენარეების გემო და იდეალური შერწყმა. ეს არის ფიუს ჩაი. ეს გასაოცარი ნაზავი, გაგრილებისა და განახლების საუკეთესო კომბინაციაა. ეს არის ამაღელვებელი შეხება შენი გრძნობების გამოსახვეწებლად. დააგემოვნე ფიუს ჩაის საამური მიქსი. კარგი სარეცხი მანქანა არაფერია კარგი სარეცხი ფხვნილის გარეშე. საქართველოს ერთ-ერთი წამყვანი სარეცხი მანქანა კი უბრალოდ წარმოუდგენელია ევროპის ნომერ პირველი სარეცხი საშუალების გარეშე. შეიძინეთ ბეკოს სარეცხი მანქანა ბეკოს ნებისმიერ მაღაზიაში და მიიღეთ არიელი საჩუქრად. არიელი და ბეკო ხარისხის კომბინაცია. გარემოს საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურება კანონით ისჭება. თუ კი ფოთლებსა და ბაღის ნარჩენებს დავწოვთ, 200 ლარით დავჯარიმდებით. 5 ან მეტი საბურავით გარემოს დანაგვიანების შემთხვევაში კი 500 ლარით. ხოლო თუ ნარჩენებს ავტომობილიდან გადავაგდებთ, 120 ლარის გადახდა მოგვიწევს. ჯარიმების შესახებ დამატებით ინფორმაციას შეგიძლიათ გაეცნოთ ნარჩენების მართვის კოდექსში. თუ გინდა ზრუნვა, აქვეა ურნა. ახალი Head & Shoulders-ი Derma & Pure ფორმულა არ შეიცავს პარაბინებს, ებრძვის ქავილს, ხიმიანობას და სიმშრალეს. Head & Shoulders-ი 100%-მდე დაცვა ქერტლისგან. დივსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. Property Georgia დღეს მორიგ თბილისში მდებარე ბიზნეს ცენტრების საოფისე ფართების საწყისი ფასების მიმოხილვას გთავაზობთ ბოლოს ივლისისთვის მდგომარეობით. აღსანიშნავია, რომ მხოლოდ 2 ბიზნეს ცენტრში შეენიშნება ფასების კლება. მიმდინარე თვეში ყველაზე ძვირადღირებულ ბიზნეს ცენტრებს შორის პირველი ადგილი კვლავ უსვლელად უკავია ქორთიალ მარიოტში მდებარე GMT Plaza, სადაც კვადრატული ფასი წინა თვესთან შედარებით არის 31%-ით გაზრდილი, 35-დან 46 დოლარამდე დღეს გარეშე. ბიზნეს ცენტრების ფასების რეიტინგში მეორე ადგილს იკავებს კომპანია Redix-ის ჭავჭავაძის ბიზნეს ცენტრი. ფასები უცვლელია ბიზნეს Redix-ის სტაბიძე 1-ის ბიზნეს ცენტრში, სადაც 1 კვადრატული მეტრი 30 დოლარს შეადგენს. ფასი ასევე აქსის საუერსა და მწვანე შენობაში, სადაც ფასები შესაბამისად 25 დოლარია. რუსთაველზე მდებარე სავაჭრო საოფისე ცენტრ მერანში კი მიმდინარე თვეში 1 კვადრატული მეტრის საოფისე ფართის ქირაობა 25 დოლარი დაგიჯდებათ, რაც 25%-ით მეტია გასული თვის მაჩვენებელს თუ დავადარებთ მონაცემს. საოფისე ფართის იჯარა კვლავ 23 დოლარი დაგიჯდებათ King David-ის ბიზნეს ცენტრში. სიას ფასების კლების მიხედვით თუ დავალაგებთ, შემდეგი მაშინ Maidan Palace უნდა იყოს 20 ამერიკული დოლარით საოფისე ფართის 1 კვადრატულის ქირაობის შემთხვევაში, Pixel-ში და Belinskis ბიზნეს ცენტრში. ვაჟებშაველის ბიზნეს ცენტრში კი კვადრატული მეტრის ფასი კვლავ 18 დოლარიდან იწყება და შედარებით განსხვავებული ფასები არის მდებარეობიდან გამომდინარე. ბიუჯეტური შემოთავაზებები არის Basic-ის, Mosaic-ასა და Panorama-s ბიზნეს ცენტრებში, სადაც კვადრატული საოფისე ფართის ქირის ღირებულება 15 დოლარია. კიდევ უფრო ხელმისაწვდომია ფასები ქარვასლაში, მეგალაინსა და საბურთალოს ბიზნეს ცენტრებში, სადაც 1 კვადრატულის დაქირავება 8-დან 10 დოლარამდე ფასით შეგიძლიათ. უფრო დეტალურად ფასები გრაფიკულ გამოსახულებაზე შეგიძლიათ რომ მოიკითხოთ, რომელსაც ახლა ეკრანზე ხედავთ. ბიზნეს ცენტრების ფასების რეიტინგი რომ შევაჯამოთ, როგორ გამოიყურება. 1 კვადრატული მეტრი ოფისის იჯარის მაქსიმალური ფასი ამ თვის მდგომარეობით არის 46
$10, საშუალო ფასი კი $20-დან იწყება, მინიმალური ფასი $8. აქვე ისიც უნდა დავამატოთ, რომ Property Georgia ამ თვეშიც მოიკვლია საერთო სარგებლობის სამუშაო სივრცის პირობები, გასულ თვესთან შედარებით ფასები არ არის შეცვლილი და ერთი სამუშაო ადგილის ფასი $250-დან $550 მერყეობს. ასეთი არის დღევანდელი მიმოხილვა, რომელიც Property Georgia მოამზადა და რომლის წარდგენით კომპანია Dreamland Oasis ჩაქვია პირველი მასშტაბური პრემიუმ კლასის საცხოვრებელი და დასასვენებელი კომპლექსი შავი ზღვის სანაპიროზე. რუბრიკის სპონსორია Dreamland Oasis ჩაქვი. სამშენებლო სექტორში დასაქმებელთა საშუალო ხელფასი 20.4%-ით შემცირდა 2019 წლის იანვარ-მარტში სამშენებლო მასალებზე ფასები კი 2.3%-ით არის გაზრდილი. საქსტატის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინა კვარტალთან შედარებით 6.6%-ით კლებას აჩვენებს. ნახოთ სიუჟეტი და დაგიბრუნდებით ძალიან მალე. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. 2019 წლის პირველ კვარტალში მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინა კვარტალთან შედარებით 6.6%-ით შემცირდა. აღნიშნული ცვლილება ძირითადად სამეწარმეო სფეროში მშენებლობის დარგში და ქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ხელფასის 20.4%-იანი კლებით იყო განპირობებული, რამაც მთლიან ინდექსზე -6.24%-ული პუნქტით მოახდინა ზეგავლენა. ამასთან წინა წლის შესაბამის კვარტალთან შედარებით მშენებლობის ღირებულების ინდექსი გაიზარდა 1.5%-ით. ინდექსის ზრდა სამშენებლო მასალებზე ფასების 2.3%-იან ზრდამ განაპირობა, რაც მთლიანი ინდექსის ცვლილებაზე 1.38%-ული პუნქტით აისახა. აღსანიშნავია, რომ 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით მიმდინარე წლის პირველ კვარტალში მშენებლობის ღირებულების ინდექსი 1.59%-ით არის გაზრდილი. კლება 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მხოლოდ ხელფასების ნაწილში ფიქსირდება. სამშენებლო სექტორზე უნდა გავაგზავნოთ ახლა საუბარი. თათია ჭაფიჩაძე გვერდება სტუმრებთან ერთად პირდაპირ ეთერში. თათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. კიდევ ერთხელ სანამ სტუმრებთან გადავალ, გეტყვით, რომ როგორც ცნობილი ხდება ეროვნული ბანკის სამშენებლო კომპანიებისთვის იპოთეკური სასხების გაცემის ნაწილში დაწესებული რეგულაციების შერბილებაზე მუშაობს. ოფიციალური დეტალები ამ ეტაპზე არ ხმოვანდება, თუმცა ჩვენთვის ცნობილია, რომ კვირის ბოლოს ბანკებთან შეხვედრა უკვე შედგა და სები გადაწყვეტილებას უახლოეს მომავალში გაახმაურებს. რეგულაციების შერბილების მიზეზი კი სავარაუდოდ ის ეკონომიკური ეფექტია, რაც მან უკვე გამოიწვია. სამშენებლო სექტორი აქტიურად საუბრობს დარგში გაყიდვების თითქმის განახევრებაზე, რამაც თავის მხრივ ამ სექტორზე მიბმული უამრავი ბიზნესი დააზარალა. ამის პარალელურად ეკონომიკის შემცირების კიდევ ერთი და სერიოზული მიზეზი სავარაუდოდ გახდება ვლადიმერ პუტინის სახელობის ეგრეთ წოდებული ტურისტული ემბარგო, დაახლოებით ზარალი 750 მილიონი ამერიკული დოლარია. ამ ზარალის დაკომპენსირებაზე საუბრისას კი TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილემ გიორგი შაგიძემ გადაცემა Forbes-ის კვირაში ორი საკითხი გამოყო. ერთი ფისკალური სტიმულის გააქტიურება დაასახელა და მეორე სწორედ იპოთეკური და ბიზნეს სესხების მიმართულებით. შაგიძე ფიქრობს, რომ შედეგად ამ ნეგატიური ეფექტის შემცირება 1%-მდე არის შესაძლებელი, ჯამურად კი ეკონომიკა 4%-ით გაიზრდება. ვაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს უკვე სტუმრებთან ერთად. ირაკლი როსტომაშვილი, მენეჯმენტთა ასოციაციის ხელმძღვანელი და ბესო თავბერიძე, სამშენებლო კომპანია ბალავარი იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ბევრჯერ ვისაუბრეთ ამ სტუდიაშიც, მათ შორის რეგულაციების ამოქმედებიდან დღემდე ყველა თვეში მიმოვიხილეთ რა შედეგი იყო. მოდით კიდევ ერთხელ ვთქვათ, ნახევარი წელი გავიდა და რა აჩვენა რეგულაციებმა, ბატონო ირაკლი, თქვენგან დავიწყოთ. რა არის დამდგარი შედეგი უკვე? დამდგარი შედეგი, რასაც სამწუხაროდ პირველ თებერვალს საუბრობდით მენეჯმენტთა ასოციაცია, ეს არის 35-40% შემცირებული გაყიდვები. ამას ადასტურებს თვითონ საბანკო სექტორიც, საბანკო სექტორში ზუსტად ანალოგიურად არის შემცირებული სესხების გაცემა, იპოთეკური სესხების გაცემა. და თუ თქვათ შეიძლება იყო რომ მენეჯმენტთა ასოციაციაში ჩვენი თქვათ ექსპერტების და ჩვენი სპეციალისტების გათვლებით რაღაცა პროგნოზი გაუკეთებინა, რატო არ იყო შეიძლება ეროვნულ ბანკში ჩემთვის დღემდე გაუგებარია. და იცით, ჩემთვის აი მთელი შეგნებული ცხოვრება ვაკვირდები აი 30 წლის განმავლობაში ჩვენი ქვეყნის თქვათ ეკონომიკის განვითარებას და მე არ მახსოვს, იცით, არავინ
არც მინისტრი, არც ეროვნული ბანკი, სუდად და ცუდად არის საქმე, ხო? ვიღაცას ეთქვა რომ მე შემეშალა. არ შეიძლება ეგეთი რაღაცა მოვისმინოთ თუ სხვა განვითარებულ ქვეყნებში. ადამიანი გამოდის და იტყვის რომ მე კარგი მინდოდა, შეგნებულად კი შეეშალა. კარგი მინდოდა, მაგრამ ნუ აი ვერ გავთვალე, ვერ გავთვალე. ყველა ჯიუტად გვიმტკიცებენ რომ თურმე არის ძალიან კარგი. გრძელვადიან შედეგებს გრძელვადიან შედეგებზე იქნებოდა დადებითი ეფექტი. რომ ცურავი კურსი არის ოღონდ ერთი მიმართულებით რო იცით ცურვამდე, მან, რა ქვია? ვარმა? არ შეიძლება, იმიტომ რომ უკვე საშაყირო თემაც აღარ არის, ხო? იმიტომ რომ ეს აისახა უამრავი, რა ქვია, 2/3 საქართველოს მოქალაქის იმაზე, ხო, ზურგზე მართლა. ბატონ ბესო, თქვენ შემთხვევაში როგორია სიტუაცია 6 თვის თავზე? გრძელვადიან, აი ცოტა რთულია კიდე გრძელვადიანზე საუბარი ალბათ 6 თვის შემდეგ, თუმცა პირველადი 3 თვის შემდეგ თუ შეინიშნება მცირედით მაინც სიტუაციის გაუმჯობესება და რა შედეგის წინაშე დადებით ამ 6 თვის თავზე? თუ მოგიწიათ კადრების შემცირება, თქვა, არ ვიცი, რა არის ის დამდგარი შედეგი, რაც მიიღო ეკონომიკა? დამდგარი შედეგი, როგორც ვარაუდობდი, კატასტროფამდე მისულია. თქო, კატასტროფული ჯერ არ არის, მაგრამ კატასტროფამდე მისულია იმ კუთხით, რომ პროექტი, რომელიც ბოლოში გადიოდა, თითქმის 80-90% გაყიდული იყო. შესაბამისად, თანხების აკუმულირება ხდებოდა, შემდეგი პროექტის დაგეგმვა ხდებოდა, ეს შემოსული თანხის ინვესტირება ხდებოდა შემდეგ პროექტში, ამითი სამუშაო ადგილი იქნებოდა, ამითი განვითარება ხდებოდა და ესეთი იყო დაგეგმარება, როგორც ჩვენ მქონდა ნებისმიერი პროექტის გეგმა. ეხლა 10%-იც 15%-ია რეალიზებული. ანუ იმ მეორე განვითარებისთვის ხო, რაც 2 წელიწადში უნდა გამიკეთებინა, ეხლა 4 წელი ჭირდება. შესაბამისად, სამუშაო ადგილები, შესაბამისად, ინვესტიციები, ეს ყველაფერი ფაქტიურად გაიწერა, ანუ აქ დადებითზე შედეგზე ერთსახად ცალსახად შეუძლებელია, რომ კაი რამე იყოს. ხო და გაშირა განმეორებებზე საუბრობდით, გეგმავდით წინა ეთერის დროს მახსოვს, რომ კონკრეტულად რაღაცა სქემა შეიმუშავეთ, თუ იმუშავა ამ ყველაფერმა და გაქვთ რაიმე პოზიცია. იცით რა არის, სამშენებლო სექტორი ბანკის ფუნქციას ვერაფრით ვერ აიღებს რა, ვერანაირად ვერ აიღებს. მე ხარ როგორი ძლიერი უნდა ვიყო, რომ ბანკის ფუნქცია შევითავსო და ის პირობა წაუყენო ადამიანს, რომელსაც ბინის ყიდვა უნდა, ეს არ არის თქვა რაღაცა პირველადი მოხმარების საგანე, ანუ ადამიანს, რომელსაც ბინის ყიდვა უნდა და შეუზღუდეს ფაქტიურად, იმიტომ რომ ახალგაზრდა ოჯახებთან ჩემი ცოტა ისეთი სეგმენტი არის, იაფი სეგმენტი, ხო? ახალგაზრდა ოჯახებია ვითარდებიან, მაგრამ უბრალოდ ფული აღარ მიცეს, რომ ბინა ეყიდათ რა. იყო შეხვედრა მათ შორის თბილისის მერთანაც, როცა ამ დუმილის შემდეგ და ამ პირველადი განცხადებების შემდეგ, რაც ყოშტყოშ თემას უკავშირდებოდა, კახაკალაძემ თქვა სამშენებლო სექტორის დეველოპერული სექტორის წარმომადგენელთა შეხვედრის შემდეგ, რომ იპოთეკის ნაწილში შეიძლება გადახედვა მოხდეს. ამაზე ცოტა მოგვიანებით შემდეგ იგივე ივანე მაჭაორიანმაც თქვა, რომ ის თავიდანვე იყო რიგ შემთხვევებში რიგ საკითხებზე წინააღმდეგი, მაგრამ საერთო კონცეფციას ეთანხმებოდა. რაიმე კომუნიკაცია ხომ არ ყოფილა, რამე სიახლე ხომ არ არის ამ მიმართულებით, რომ ნათქვამი დღეს თქვათ, რომ აი მოქმედებაში შეიძლება გადავიდეს უახლოეს მომავალში. იცით, აი თქვენ ჩამოთვალეთ კახაკალაძე და ივანე მაჭაორიანი, ჩემი აზრით, მათ აბსოლუტურად სწორედ გაიგეს საკითხის არსი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს აკრძალვები მე ცალსახად შემიძლია გითხრათ, რომ გარკვეულ სეგმენტებში აბსოლუტურად გამართლებული იყო, მაგრამ ჩვენთვის და აი მათ შორის კახაკალაძეს და მაჭაორიანს გვეთანხმებოდა, რომ ჩვენ სექტორში რატო იყო შემოღებული აბსოლუტურად გაუგებარი, იმიტომ რომ არ იყო ამ პრობლემა. ბოლო წლების განმავლობაში, ესე იგი, ბანკები ადასტურებენ ამას, ჩვენი კვლევა კი არის, ბანკების კვლევა არის. ბანკების მონაცემებით არ იყო გაფუჭებული სესხები, 0,98% იყო. ანუ აი დაახლოებით 2008-2010 წლის ეკონომიკური კრიზისის შემდეგ და მაშინ ძალიან ცუდი მოვლენები იყო ხო ამ სექტორში. ბანკებმა ძალიან ფრთხილად მოკიდეს ხელი ამ სესხების გაცემა და შესაბამისად ადეკვატურად ემუშავებოდნენ, ასე ვთქვათ, დეველოპერულ სექტორს. ანუ პრობლემა არ იყო და რატო გახდა ეს აუცილებელია ჩემთვის მაგალითად, როცა ადამიანი ხა ბესომ აბსოლუტურად სწორად თქვა, ხა ეს ბინის ყიდვა არ არის, თქვათ, მობილური ყიდვა, ან თქვათ რაღაც ტელევიზორის ყიდვა, ხო? ოჯახი რაღაცა წლის განმავლობაში, რაღაცა პერიოდის განმავლობაში გარკვეულ თანხას აგროვებს, ან რაღაცა ძველ ბინას ყიდის, ეძებს, თქვენ რომ პროცესი ნახოთ ბინის ყიდვა როგორი არის მოქალაქისთვის, ხო არ არის ყოველდღიური
აქტიური ისა, ხო? ჯერ ერთი ოჯახის წევრი მოდის, მერე მეუღლეს მოიყვანს, მერე შვილებს, მერე ახლობლებს. ანუ ერთი ადამიანი ბინის საყიდლად ეხლა მე ვიძახი, ჩემ კომპანიაში თუ სხვა კომპანიები, ერთი ოჯახი თქვა, ბევრ კომპანიებში დადის, ადგილს ნახულობს, პირობებს ნახულობს. ბინა არის შენაძენი. არ არის ერთი რაღაცა და არის ხო ეს პრობლემა და რატო გახდა ეხლა? პასუხისგებლიანი დაკრეტება ეს თუ საუბრობ, პასუხისგებლიანი ბანკი ამ ნაწილში იყო, იმიტომ რომ თავის ინტერესს ეხლა როგორ შეიძლება დაკრეტო არასუსგებლობით. ეს კვლევა ხო ბანკებმა ეხლა TBC კაპიტალის კვლევა იყო და იქ პირდაპირ ითქვა ესწრებოდა ეროვნული ბანკიც და ყველა და მაშინ კითხვაც დაუსვია, აი თქვენი კვლევაა, ჩვენი ხო არ არის. ბანკები ზუსტად იგივე ანალოგიურ მდგომარეობაში ჩავარდნენ. თუ გქონიათ ბოლო პერიოდში შეხვედრა, იგივე ბატონბესი თქვენ თქვით რომ გასულ კვირის ბოლოს იყო რა ინფორმაციას ფუთ, რა ტიპის შერბილობაზე მუშაობს ამ ეტაპზე სები და ეს თუ დაგეხმარება დღესდღეობით უკვე 6 თვის თავზე რა შედეგი? ამ 6 თვის თავზე მგონი პირველად გავიგე ცოტა დადებითი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. ჩემი ინფორმაციით ვერ დავდები ძალიან ზუსტაზე, მაგრამ დიდი ალბათობით ბანკებთან იყო შეხვედრა ეროვნული ბანკის და დაახლოებით ეგეთი ის გამოვიდა რომ თუ პროექტი ბანკის მიერ ფინანსდება, მაშინ ისევ ძველ იმას პირობებს უბრუნდება ეს რეგულაციები და 20%-იანი თანამონაწილეობის შემთხვევაში იმის რა ქვია შემოსავლების დადასტურების გარეშე გაიცემა სესხი. რაც ეგეთი ინფორმაცია არის. რამდენად და თუ ეს ინფორმაცია გამართლდა, ну, ჩემი აზრით ძალიან დიდი ნაბიჯი. აქ სიახლე არის, რომ ისედაც იყო შესაძლებელი თანამონაწილეობა, ანუ პირველი შენატანის 20% თქვა თუ გქონდა ბინის ყიდვის მსურველს, რომ მას იპოთეკური სესხი გაეკეთებინა, ანუ ზედაზღვარი იცვლება, თქვა სესხიზე მისამართი თანხმობს თუ მან შემოსავლების დადასტურება არის თავარი მომენტი, რომ შემოსავლების დადასტურების გარეშე თუ გაიცა სესხი, ეს უკვე ხელს მისცემს ძალიან დიდ რაოდენობას მასას, რომ სესხი აიღოს და ბინა შეიცვალოს. შედეგების ნაწილში თუ შეგვიძლია ამ ნაწილში მოვაქციოთ ისიც, რომ საქსტატმა გამოქვეყნა დასაქმებულთა რაოდენობა, ხო, რომელიც არის შემცირებული. პირდაპირ უკავშირდება თუ არა ეს რეგულაციებს. ცხადია, იცით, აი წარმოიდგინეთ, ბინის შეძენა და მე ვთქვათ, ვთხოვდი საქსტატს, რომ ეს ანალიზში აუცილებლად შეიტანოს, იმიტომ რომ ვაჭრობა, როგორც თქვა, სექტორი ცალკე არის და ერთ-ერთი ყველაზე დიდი სექტორი არის, ხო? ამ ვაჭრობაში თუ ცალკე გავაკეთებთ, რომელიც პირდაპირ მშენებლობაზე არის, მიბული ჩემი ვარაუდით ეს მინიმუმ 50% იქნება. ანუ ბინის რეალიზაცია ეს არის, აი ბინის გაყიდვით იწყება ახალი ეტაპი იმის არემონტო და მოსაპირკეთებელი სამუშაოები. ანუ უამრავი თქვათ, იგივე ის რომ თქვათ, მარტივად ელიავას ბაზრობიდან დაწყებული, თქვათ უზარმაზარი საშენი მასალების მარკეტები რაც გაჩნდა საქართველოში, ხო? იმათი რეალიზაციის შედეგები ძალიან აისახა ეკონომიკაზე. და ეს თქვათ იგივე თუ არ გაიყიდება კერამიკული ფილები, ხო, არ დასაქმდება ეგრეთ წოდებული კაფელშიკი, ხო, მარტივად რომ ვთქვათ. ან ელექტროსაქონელი თუ არ გაიყიდა, ელექტრიკოსი არ დასაქმდება და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი წარმოიდგინეთ, თუ 35% შემცირდა ბინების რეალიზაცია, ეს როგორც მინიმუმ ნიშნავს იმას, რომ 35%-ით შემცირებული არის სარემონტო სამუშაოები, ეს მინიმუმი ციფრია, იმიტომ რომ უფრო მეტად შემცირდა. 35% შემცირებული სამუშაოები ნიშნავს, რომ თუ იყო ამ სექტორში 10,000 ადამიანი დასაქმებული, ვისაც უნდა იმას აი ციფრებით და ამის სპეციალისტები და ექსპერტები უხვად ყავს საქართველოში, მოვიდნენ დავთვალოთ. დღეს რა არის გამოსავალი, რა უნდა შეიცვალოს, რომ თქვათ ეს იცით რა გადაწყვეტილების პასუხისმგებლობით მიიღება რა, ხა მე ძალიან მომეწონა იმის, რა ქვია, თემურ ჭყონიამ ისაუბრა ამას ინახე წავიკითხე, რომ ეს რა ქვია, არის ხოლმე შეცდომა, მაგრამ რუსეთის პრეზიდენტამ რომ მივა, ის შეცდომა აღარ არის დანაშაულია, ხო? ეხლა როცა ეს შეცდომა არის, მაშინ ნებისმიერ რაღაცა ომის დაწყებად შეცდომა იყო და ნუ არ არის რა, როცა ამხელა რაღაცა შედეგი მოყვა და რამდენიმე ასეული მილიონით და 1%-ით შემცირდა, თქვა, ეკონომიკური ზრდა ქვეყანაში, შეცდომა არის, რა? მაშინ ყველაფერი შეცდომა დავარქვათ რა. ეს არის დანაშაული ჩემი აზრით. რომ დანაშაული თუ არის შეგნებულად გაკეთებული, ამას უკვე სხვა მუხლი იმაშვება, სხვა მუხლით იდევნება, თუ არის უცოდინრობით ან სიჯიუტით ან რაღაცით სხვა მუხლით. ჩემი ვარაში მდგომარეობს, ახლა რა უნდა იყოს, რა გადაწყვეტილება უნდა იქნას შეთავაზებული და არ ვიყავით ბინაში ამ პერიოდში და მე როგორც ჩემი კოლეგებისგან გავიგე, აი ამ თემაზე არის საუბარი. მე ამას ვერ დავაზუსტებ, მაგრამ ეს ერთგვარი გამოსავალია და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ბესო მაგნიშნა, ეს არის შიდა განმეორებაზე თქვენ კითხვაზე პასუხი.
ჩვენი პოზიცია მენაჟერთა ასოციაციის ყოველთვის იყო, რომ არაპროფილური ბიზნესების წინააღმდეგ ბოლო 10 წელი ჩვენ თქვათ მომავალს აუბრობდით, ხო? ჩემი აზრით არა აქვს მნიშვნელობა რახან ჩვენ გვაწყობს ის არ არის, არა, ესეც არაპროფილურია. ანუ დეველოპერმა უნდა აკეთოს თავის საქმე, აშენოს და გააკეთოს თავისი პროდუქციის რეალიზაცია. ბანკმა უნდა მოიზიდოს თანხები და დააკრედიტოს ეკონომიკა, ხო? არ შეიძლება რომ ბანკმა აშენოს, რასაც ჩვენ ვაპროტესტებთ თუნდაც და არ შეიძლება დეველოპერმა აიღოს სესხი. ანუ იმას შიდა განმადებას გავარკვევთ თუ რას, ხო? ეს არის იგივე თქვათ გრძელვადიანი რაღაცა პერიოდის მიცემა, რომ ადამიანმა ნელ-ნელა გაისტუმროს. ამას თუ თქვათ ლოგიკურად მივყვებით, ამასაც იგივე რეგულირება ჭირდება, ხო? თუ ბანკს ვერ მოიმსახურება ის რა ქვია, სუდი გადაფრთელი დეველოპერს თუ დეველოპერი თქვათ ბანკი თუ გამოასახლეს პოლიციის ზარი, დეველოპერი აჩუქებს. ანუ ლოგიკა არ არის ეგეთ რაღაცებში რა. ხანმეც ერთ-ერთი ერთგვარი გამოსავლის არ არის გამოსავლის, არის არასწორი და ტექნიკის მაღაზიებში ძალიან ტექნობუმით ცდილობთ ტექნიკის მაღაზიებზე მე ძალიან მიხარია რომ ჩვენ ასოციაციაში ესეთი დამოკიდებულება ძალიან სწორი და ყველას აი რა ვიცი ბატონო, თქვენ სამმავლო, ანუ ამ 6 თვიანი შედეგებიდან გამომდინარე, კონკრეტულ რიცხვებში თუ შეგიძლიათ თქვათ და იგივე დასაქმებულების თვალსაზრისით, რა სიტუაცია შეგექმნათ გეგმებთან დაკავშირებით, რამდენად დაპაუზდა, ასე ვთქვათ, თავის მშენებლობები და რა თუ გეგმავდით თქვათ უახლოეს 2 წლის პერიოდში რა ვადებზე გადაიწია, რაც შეჯამებასავით რომ გავაკეთოთ და თუ ასე გაგრძელდება პოლიტიკა, რა იქნება, თქვათ, კიდევ ჩვენ მოვალთ ამ ეთერში დარწმუნებული ვარ კიდევ 3 თვის 1 წლის შემდეგ რა შედეგი გვექნება, რაზეც სასაუბრო იქნება. პირველ რიგში იმას მივახსენებთ, რომ ის პროექტი, რომელიც 2 წლის, ანუ ეხლა უნდა დამეწყო ფაქტიურად, გადაიწია ალბათ 1 წელიწად ნახევრით. თუ ამ ტემპით გაგრძელდა ის რეალიზაცია და ის რეგულაციები საბანკო თუ ამ ტემპით გაგრძელდა წელიწად ნახევრით 2 წლით გადაიწევს ის პროექტი, რომელიც დაგეგმილი მქონდა ეხლა სექტემბერში მიწის შექმნებულებზე რამდენი თაისახა ეს ყოველთვის დასაქმებულები მე ვთქვათ აი გეტყვით რა პირდაპირ ციფრებს გეტყვით რომ სადღაც 2015-16 წლებში 500 კაცზე მქონდა ხელშეკრულება გაფორმებული 4 ობიექტი მქონდა ხელფას ვისაც ვაძლევდი პატარა კომპანია ბალავრი 500 კაცს აძლევდა ხელფას 500 ოჯახი ეს 500 ოჯახი 1500 მოქალაქე 500 ოჯახს მოვითხოვე ის და მომიტანეს ხელშეკრულებები მაინტერესებდა რაღაც სტატისტიკის 500 დღეს ალბათ 150 კაცი მყავს დასაქმებული რა. მაგ 2 ობიექტი, მქონდა 4 ობიექტი, 5. ანუ მშენებლობის სეგმენტი რა არის? იცით ახლა ბენზინი სიტყვაზე. შემოიტანა იყიდა, გაყიდა 2, ერთი ბუღალტერია, ერთი ისა რა ქვია, დირექტორია. ჩვენთან მარტო სტაფი ოფისში არის ალბათ ერთი 30 კაცი, თავისი არქიტექტორებით, თავისი აი სმეტის ხარჯთა რიცხვი, არქიტექტორი, ფინანსისტები, ისე მერე იქიდან ობიექტზე გადავიხარ, ზედამხედველობა, უსაფრთხოება და ძალიან ბევრი იმას მოიცავს. რა თვითონ მშენებლობა მინიმუმ 150 კაცს ასაქმებს. და ნუ ცალკე სასაუბრო თემა და ბევრჯერ ვისაუბრეთ, მე შეიძლება საქმე უნდაც ქონა გამოთხოვილი ინფორმაცია ჩვენს მოგრობას ალბათ ახსოვს. იმიტომ რომ აი ბესო თქვათ რა სეგმენტსაც მოიცავს, სწორედ ესეთი იყო, ხა მე რომ 35% არის კომპანია, რომელიც 100% გაუჩერდა ჩვენებლობა. ანუ პირობითად ვაკეში და ელიტარულ სეგმენტზე ვინც მუშაობს და თქვათ 2500 ხა მაპატია დოლარში ვეთქვი თქვათ გასაყიდი ფასი თუ არის 2500 იმ კატეგორიის მყიდველს ბანკი აქეთ ეხვეწება რომ მოდის ეს მოგცემ ანუ იქის კატეგორია და იმას ფულიც აქვს და აქ ძირითადად პრობლემა არის სწორედ ის რომელსაც აი და იცით ეს მარტო იმითი კი არა ისახა თქვა ეკონომიკაში ურბანული სერიოზული პრობლემა აქვს იმიტომ რომ პერიფერიებზე ეს ორგანიზაციები რომლებიც დეველოპმენტს აკეთებდნენ ტერიტორიებს ამვითარებდნენ პერიფერიებზე გადიოდნენ ეხლა პირიქით რაც ჩვენ პირიქით გვინდა რომ ცენტრი განტვირთოთ ხო ეხლა პირიქით მოხდება აი ამ გადაწყვეტილების მერე არა მარტო ეკონომიკური ურბანული პრობლემა სეგმენტურად დაიწყება იმიტომ რომ ვაკეში იყიდება და თქვათ მაშინ ნავთლუღში არ იყიდება სადაც ამვითარებ მე ნავთლუღში ანუ იქ იწევოდა ფასი ხო იქ შესაბამისად იქ მოსახლეობა რო იმაშობა იქ ვაჭრობა ვითარდება ტრანსპორტი ვითარდება იქ ბევრი მანქანა რო არის ვიღაცა გააკეთებს ავტოგასამართ სადგურს და ასე შემდეგ
უამრავი რაღაცა არის ხოლმე, მომხოლი არის ხოლმე ეგეთ რაღაცაზე და ეხლა ესენი აი ამ გადაწყვეტილებით და აი ამ ესეთი ჩემი აზრით არ გათვლილი გადაწყვეტილებით ხო? მარტო ეკონომიკას ნუ შევხედავთ რა ურბანული განვითარება ქალაქის ძალიან მნიშვნელოვანია და ეხლა ყველაფერი ის ცენტრში გადმოიწევს. ფაქტია რაღაც შედეგები დამდგარია უკვე ნახოთ რა გადაწყვეტილება როგორ რა შედეგებს მაინც არაფერი შელებია იდეაში ვიღა დაუკარგეთ 1% დაუკარგეთ იმაში ხო თუმცა თუ დროულად იქნება კიდევ რეაგირება და ეს ყველაფერი არ გაგრძელდება რა თქმა უნდა უფრო უარესისგან ასე ვთქვათ შედარებით შემცირებული ზიანით ჩემს ახალგაზრდობაში ეგეთი ის იყო რომ საბჭოთა კავშირი ახლა რუსულად იყო ანდაზა კი რაღაც გამოთქმა რომ საბჭოთა კავშირი არის ქვეყანაა რომელიც ქმნისო პრობლემებსა და მე გმირულად წვითავს ამ საკითხებს ჩვენ რაღაცა პრობლემები შევქმნით და ახლა გმირულად დათმირები, გადაცემები, რაღაცები მიუძღვენებთ და გადავწყვეტეთ ოღონდ აი სწორ გზაზე რა. ხო, ნახოთ როგორი ვინ აიღებს პასუხისმგებლობას ამ ყველაფერზე ან აიღებს თუ არა ვინმეს ფაქტია რომ ასეთი შედეგია და შედეგი მხოლოდ დეველოპერულ ბიზნესს არ აქვს ტექნიკის მაღაზიები კიდევ 60%-იან პრობლემებზე საუბრობდნენ იგივე ავეჯის წარმოებლები ჩვენ გვახსოვს ცოტა ხნის წინ საბაში ქონდა ზუსტად რეპორტაჟი და ფაქტობრივად გამყიდველები უფრო მეტი იყვნენ ადგილზე შედეგს გადაწყვეტა მით უკეთესი მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად ირაკლი როსტომაშვილის მენეჯმენტ ასოციაციის ხელმძღვანელი და ბესო თავბერიძის ბალავარის დამფუძნებლის მასპინძლობის საქმე ენტიდის ეთერში. სანამ დაგემშვიდობებით გადაცემას დავასრულებდეთ, გეტყვით კიდევ ერთ ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე მთავრობის საქმიანობის ყოველწლიური ანგარიშის დღევანდელ პლენარულ სხდომაზე აღარ გამოვა, რა ოფიციალური ინფორმაციით აღნიშნული გადაწყვეტილება მიმდინარე პროცესებს უკავშირდება. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ამ დროისთვის არსებობს მამუკა ბახტაძე, როგორც მოგეხსენებათ, დღეს უნდა მისულიყო პარლამენტში და ყოველწლიური ანგარიში წარადგინა საქართველოს მთავრობის საქმიანობის. მოკეთ ასეთი ამბები არის ჩვენ კი აუცილებლად დღის განმავლობაში ყველა სიახლეს შემოგთავაზებთ საქმის კურსის ეთერებს უნდა უყუროთ აუცილებლად ტელეპიროზე BMG-ზე გაიცნოთ სიახლეებს ხვალ დილით შეხვდებით ერთმანეთს ზუსტად 8-ზე გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით.